დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობისა საქმიანად ვიწყებ დილას TV პირველის მაყურებლებისათვის BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს ბიზნესის კეთების სიმარტივით მსოფლიოში მე-6 ადგილი უჭირავს. ეს არის იმის საფუძველი, რომ თქვათ ყველაფერი კარგად არის. ყველაფერი კარგად არ არის, ძალიან ბევრი რამ გვაქვს გასაუმჯობესებელი, მაგრამ შედეგი სახეზეა. ასე უპასუხანი კორწმინდაში BMG ლანჩის მონაწილე დიპლომატების არადიპლომატიურ შეფასებებს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. წინასწარი შეფასებით 2019 წლის აპრილში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 5.1% შეადგინა, ხოლო 2019 წლის პირველი 4 თვის საშუალო რეალური ზრდა 4.8% იყო. შატილში ჰესის მშენებლობისათვის საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდმა პირველი უშედეგო ტენდერის შემდეგ მეორედ გამოაცხადა ტენდერი. საუბარია 200 კილოვატის სიმძლავრის ბიტეხი 1-ის ჰიდროელექტროსადგურზე. $350,000 ინვესტიცია ამბროლაურში პრემიერი რაჭული ლორის საწარმოში იმყოფებოდა. საწარმოში 40% სახელმწიფო გრანტი, 50% შეღავათიანი აგროკრედიტი და 10% კერძო ინვესტიციაა ჩადებული. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის 2018 წლის ანგარიშის მიხედვით მობილური ინტერნეტის მომხმარებლების რაოდენობა ყოველ წელს მნიშვნელოვნად იზრდება და გასულ წელს მაგალითად აბონენტებმა 63,000 ტერაბაიტზე მეტი მობილური ინტერნეტი მოიხმარეს. თამბაქოზე დამოკიდებულების სამკურნალო სამედიცინო მიზნებისათვის განკუთვნილი საქონლის მიწოდება და იმპორტი DGG-საგან და ასევე იმპორტის გადასახადისაგან გათავისუფლდება. TBC კაპიტალის დირექტორმა ირაკლი ელაშვილმა თანამდებობა დატოვა TBC კაპიტალში. ის ამ პოსტს 2017 წლიდან იკავებდა, მის ადგილს კი გიორგი თხელიძე დაიკავებს, რომელიც TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილეა და საინვესტიციო და საბროკერო ბიზნესს კურირებს. თხელიძე TBC-ს გუნდს 2014 წლიდან შეუერთდა. უსაფრთხოების ზღვების გამოუყენებლობაზე ჯარიმებიდან ბიუჯეტში $4 მილიონ მეტია შესული მძღოლის ან მის გვერდით მჯდომი მგზავრის მიერ. უსაფრთხოების ზღვების გამოუყენებლობისათვის გასულ წელს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ჯამში 102,968 პირი დააჯარიმა. მართვის უფლების მისაღები გამოცდის საფასური იზრდება. ამის მიზეზი მართვის უფლების მისაღები პრაქტიკული გამოცდის 2 ეტაპიანად გარდაქმნა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დაგეგმილი პროფილაქტიკურ სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო რიკოთის გვირაბში საავტომობილო მოძრაობა 7 ივნის დილის 8 საათამდე აკრძალულია. პრემიერი თავს და საკუთარ გუნდს ყოველწლიურად მინიმუმ 50,000 სამუშაო ადგილის შექმნის მიზანს უსახავს. ასე ჟღერდა საკანონმდებლო ორგანოში ინტერპელაციის წესით კითხვაზე პასუხისათვის მისული ბახტაძის პასუხი უმუშევრობაზე დასმულ კითხვაზე. მიწების სისტემური და სპორადული წესით რეგისტრაციის პროცესი 2020 წლის 1 იანვრამდე გაგრძელდება. დილამშვიდობისა, უქმეები ნამდვილად მხიარულად გავატარეთ. ჯერ იყო ძალიან კარგი იდეა, რომელიც კარგად და ადეკვატური ადამიანების თუ ადეკვატურ რეალობაში დაგეგმილი პილიგრიმული ტურიზმისათვის ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ რეალობა გვართობდა, რომელიც არც ისე დიდი ნიჭიერებით შესრულდა და არც თვალად ადეკვატური მთავარი როლის შემსრულებლის მხრიდან იყო საზოგადოების ყურადღების ცენტრი და შემდეგ იყო არგო, რომელმაც ექსპედიცია სამწუხაროდ შუა გზაში შეწყვიტა. მაგრამ აქ საინტერესო დასაწყისი იყო უდაოდ, რომელსაც საქმიანი დილის მოყურებელს ვერ გამოვატოვებინებდით. არ გონავდებო, ჩვენ გადმოვლახეთ ეგეოსის ზღვა, ჰელესპონდი, პროპონტი და მარმარილოს ზღვა, ბოსფორის სრუტე,
შავი ზღვა 1000 ძნელე გამოვლახეთ. გამოვიარეთ სიმბლიკადები. სილა და ხარიბდას გადაურჩით, თუ მძიმე იყო დანაკლისი. დღეს ჩვენ ყოხთა მიწაზე დავადგით ფეხი. მე ბეაიეთ, მოვსულ ვართ რათა დავიბრუნოთ ოქროს საწმისი. მერთმა დაგლოცო. სტუმარი ღვთისა. დღეს ჩვენ ვაცოცხლებთ ისტორიას. აი ეს არის ჩვენი ძირითადი დანიშნულება. შევახსენებთ ქართველებს და არა ქართველებსაც, რომელიც ჩვენი ისტორია და მას გაფრთხილება სჭირდება, კიდევ უფრო გახმოვანება სჭირდება, რადგანაც არიან ერები, რომელთაც ისტორია არ აქვს და იგონებენ და ჩვენ არ გვჭირდება მოგონება. ჩვენ მრავალათასწლიანი არაჩვეულებრივი ისტორია გვაქვს. სწორედ ეს არის ჩვენი დანიშნულება. დღეს რომ შევახსენოთ, გავაცოცხლოთ ისტორია ჩვენი აიეტით, მედიათი, იაზონით და ასე შემდეგ. აი ამას ვაკეთებ. არგონავტების მოგზაურობა ფოთიდან ვანამდე გართულდა. როგორც იდეის ავტორმა პროფესორმა ომარ ნიშნიანიძემ თქვა, ეკიპაჟის წევრებს გემის მართვა მდინარის გაუწმენდავი კალაპოტის გამო გაუჭირდათ. გუშინ დაახლოებით 5 საათი ვიცურეთ, მაგრამ ძალიან გაგვიჭირდა, ამიტომ შევისვენეთ ბავშვებს რას ვერჩი, ცოდვები არიანო. მოგზაურობა გაართულა მდინარის კალაპოტის გაუწმენდაობამ, ჩასილულია ნაპირები და ართულებს გემის გაცურვას. 2 კატერი გვეხმარებოდა და აბაშაში ვართ გაჩერებულები, ამბობს ომარ ნიშნიანიძე. მისი თქმით, არ არის გამორიცხული გემი გარკვეული მონაკვეთი ტრანსპორტითაც წაიყვანო. შესაძლოა გარკვეული მონაკვეთი ტრანსპორტით წავიყვან, რადგან რთულია და ბავშვები მეცოდებიან, ეს ხომ არ იყო ექსპედიცია, პერფორმანსი იყო, რომელიც გამოვიდა, თავისი მისია შეასრულა, ვანში ჩაუშვებთ ისევ მდინარეში და გარკვეულ მონაკვეთს გავცურავთ. რაც შეეხება დაგეგმილ ღონისძიებებს, გაიმართება ვანში და მას არ ჩავშლით. ჩვენ ისტორია გავაცოცხლეთ და პოპულარიზაცია გავუწიეთ, ესეც ომარ ნიშნიანიძის განცხადება. მისი თქმით, მიდის მოლაპარაკება სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, რომ გაიწმინდოს მდინარის კალაპოტი და ამ მონაკვეთზე ტურისტული მარშრუტები განხორციელდეს. მოგზაურობა 2 ივნის ვანში უნდა დასრულებულიყო, თუმცა ყველაფერი გეგმის მიხედვით ფლად არ გამოდის. არა და არგოს მშენებლობისათვის 20,000 ლარია დახარჯული. ხარჯების ნაწილი თავად იდეის ავტორმა, ნაწილი კი ბანელმა ბიზნესმენებმა გაიღეს. წარმატებები ამ ადამიანებს, როცა იდეის ერთგულება არსებობს, რატომაც არა. არ ვიცი, არგონავტების გაცურვა იყო მიზეზი თუ სხვა, მაგრამ ცხელ დღეებში მწვადით მოლხენა რუსთაველებმა ისეთი მონდომებით გადაწყვიტეს, რომ 112-ის თანამშრომლების ადგილზე მისვლა გახდა საჭირო. ოღონდ ესეთ შემთხვევით. მთელი ეს ამბავი კი რუსთავში კოსტავას გამზირზე მოხდა, სადაც მეზობლებმა 112-ში დარეკეს და თქვეს, რომ მესამე სართულის აივანზე ხანძარი და კვამლი შეენიშნებოდა. ადგილზე მისულ სამაშველო სამსახურს კი შეკრებილი მეგობრები და აივანზე მწვადისთვის მაღალი დახვდათ. მსგავსი ფაქტები, როგორც 112-ში ამბობენ, არც თბილისშია იშვიათობა და არც რუსთავში. აგერ დასტურიც მაგალითად. რო გითხრათ რა ინფორმაცია აქვს, რაზე გამოიძახეს ანუ ეს სახანძრო და ეკიპაჟები ზოგადად. მწვადს წვავენ და მაგით. ანუ ეგონათ ხანძარი და აღმოჩნდა რომ მწვადს წვავდნენ ანუ. კარგი. ინფორმაცია. ის რამდენიმე თვის წინ იყო. კიდევ ერთი, როცა ძლიერი დაკომპლიანების გამო მეზობლებმა ხანძრისგან თავდასაცავად 112-ში დარეკეს და აქაც შამფურზე მოშიშხინე მწვადი დახვდათ. მოკლედ ფაქტია, ამ უქმეებზე ნაკლებად მოვიწყნეთ, მაგრამ საქმეც არ უნდა დაგვაუწყდეს, მათ შორის მწვადისთვის კარგი ხორცის შერჩევაც. ალბათ ფლად ამ გამოძახებების მიზეზით არ უნდა ყოფილიყო პრემიერი რაჭაში ჩასული, რომელმაც ქართული რაჭული ლორის საწარმო დაათვალიერა და მას მასპინძლობა სულ რამდენიმე დღის წინ პარლამენტში დეპუტატების წინაშე მომხსენებელი დავით საგანელიძე უწევდა. ამბროლაურში ჩასულ პრემიელს ადგილზე, როგორც ამბობენ, დაახოდრეს ინფორმაცია სახელმწიფოს თანამონაწილეობით შექმნილ საწარმოზე, რომელიც ჯამში 350,000 დოლარის ოდენობის ინვესტიციით არის გაკეთებული და აქედან 40% იყო სახელმწიფოს გრანტი, 50% ისევ სახელმწიფო შეღავათიანი აგროკრედიტი და 10% კერძო ინვესტიცია. საწარმოს ხელმძღვანელი პირები განმარტავენ, რომ გემოვნური თვისებებით გამორჩეული რაჭული ლორის წარმოების ტრადიციული გლეხური მეთოდი თანამედროვე წარმოებაში სრულად გადაიტანეს. საწარმოში სხვადასხვა ფუნქციის სივრცეებია გამოყოფილი, მათ შორის არის მაცივრები, საშრობები, ლაბორატორია და ასე შემდეგ. პროდუქტი საბაზრო სახეს კი ადგილზე იღებს და ვაკუუმური მეთოდით იფუთება. ტრადიციული რაჭული ლორის გარდა საწარმო მომხმარებელს ასევე აღმოჩნდა, რომ ძეხულსაც თავაზობს, საწარმოში სულ 12 ადგილობრივია დასაქმებული.
მამუკა ბახტაძე მარტო აქ არ ყოფილა. მტკნარი წყლის საწარმოში ვიზიტის შემდეგ პრემიერმა ისტორიულ-კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ამბროლაურის მუნიციპალიტეტის სოფელ გოგოლაც ეროვნული კატეგორიის სტატუსიც მიანიჭა და მთავრობის გადაწყვეტილებით სოფელში მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოებიც დაანონსა. ისე რომ სოფელი პირვანდელ იერსახეს შეინარჩუნებს, ამბობს პრემიერი. ჩვენ დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება და ამ სოფელს მივანიჭებთ ეროვნულ კატეგორიას და ჩვენ დავიწყებთ აქ მასშტაბურ სარეაბილიტაციო სამუშაოებს, ისე რომ სოფელი შეინარჩუნებს თავის პირვანდელ სახეს. ეს არის ჩვენი ვალდებულება, რომ ეს უნიკალური კულტურა, ტრადიციები, არქიტექტურა შევინახოთ არა მხოლოდ ჩვენს მომავალ თაობებს, არამედ შევინახოთ შემდეგი საუკუნეების განმავლობაში. ამ სილამაზეს, რასაც თქვენ უყურებთ, მას აქვს რამდენიმე საუკუნის ისტორია. ჩვენი ვალდებულებაა ის შეუნარჩუნოთ მომავალ თაობებს. დარწმუნებული ვარ, რომ სოფელი გოგოლათი გახდება ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ტურისტული ატრაქცია არა მხოლოდ რაჭაში, არამედ საქართველოში. მთავრობის მეთაურმა რეგიონში განხორციელებულ და მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც ისაუბრა და თქვა, რომ ეს ყველაფერი ხელს შეუწყობს რეგიონის გაცოცხლებას და მოსახლეობას მშობლიურ კუთხეში დაბრუნების мотивაციას გაუჩენს. ადგილობრივ მოსახლეობას, მათ შორის მოსახლეობას, რომელიც იძულებული იყო დაეტოვებინა თავისი მამაპაპისეული სახლები, შეუქმნათ შესაძლებლობები, რომ დაბრუნდნენ თავიანთ ულამაზეს კუთხეში. ძალიან კარგია, რომ სწრაფი ტემპებით მიმდინარეობს იმერეთი რაჭის დამაკავშირებელი გზის მშენებლობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც გააცოცხლებს ამ რეგიონს. ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები ფაქტობრივად უკვე დასრულდა. მოკლედ რაჭაში დიდი გეგმებია განსახორციელებელი და არა მხოლოდ ჩვენ ველოდებით ამ დაანონსებული გეგმების შესრულებას და თვალსაც მივადევნებთ და ყველაფრის სწორად წარმართვასაც გავაკონტროლებთ. სხვათა შორის რაჭაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ კიდევ რაჭის ადგილობრივი თვითმმართველობიდან ჩაგვერთვებიან გადაცემის ცოტა შემდეგ ნაწილში. დასავლეთისკენ გეზი კი ამ შაბათ-კვირას ფაქტია, რომ აქტუალური იყო ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროსთვისაც მაგალითად ნათია თურნავა წალენჯიხასა და ჩხოროწყუს სტუმრობდა და იქ მიმდინარე გაზიფიკაციის სამუშაოებს გაეცნო. შემდეგი წლის გაზაფხულზე ჩხოროწყუში 1600 ოჯახზე მეც უკვე ექნება ბუნებრივი აირი და მთლიანად სამწლიანი გაზიფიცირების პროგრამის ფარგლებში 10000 ოჯახამდე დაიფარება. იგივე შეიძლება ითქვას წალენჯიხაზე. იქ გაიცათ შემოდგომამდე უკვე 3000 ოჯახამდე იზეიმებს გაზის შემოყვანას და მთლიანობაში ამ პროგრამის ფარგლებში 10000 ოჯახამდე. ნათია თურნავას უდაოდ აქტიური შაბათ-კვირა ჰქონდა. მედიის წარმომადგენლების თანდასწრებით გამართული შეხვედრების გარდა მინისტრმა როგორც ჩანს მოსახლეობასთან კომუნიკაციაზე დრო ბევრი დახარჯა. ბევრის კითხვასაც უპასუხა და ინფორმაციაც მიიღო. ეს კარგია. კომუნიკაცია ნამდვილად კარგია და მით უკეთესი თუ ყველა მიმართულებით ასე იმუშაობენ მოსახლეობასთანაც და ინვესტორებთანაც იმისთვის რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანი და საჭირო პროექტები მაინც შედგეს. მაგალითად შატილში ჰესის მშენებლობისათვის საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდმა პირველი უშედეგო ტენდერის შემდეგ უკვე მეორედ გამოაცხადა ტენდერი. საუბარია 200 კილოვატის სიმძლავრის ბიტეხი 1-ის ჰიდროელექტროსადგურზე, როგორც ფონდის ხელმძღვანელი ამბობს BMG-სთან. პირველი ტენდერი უშედეგოდ იმიტომ დასრულდა, რომ ჰესის მშენებლობით დაინტერესებულმა კომპანიებმა სამუშაოებისათვის მეტი დრო მოითხოვეს, ვიდრე ეს ტექნიკურ დავალებაში იყო გათვალისწინებული. ინვესტორებს დროსთან დაკავშირებით ჰქონდათ შენიშვნა, ითხოვეს დროის გადადებაც. ჩვენ გვინდოდა, რომ წლის ბოლომდე დამთავრებულიყო ამ ჰესის დაინსტალირება და ექსპლუატაციაში გაშვება, თუმცა ინვესტორებმა რისკები დაინახეს. ახლა ტენდერს თავიდან ვაცხადებთ და რამდენიმე თვეს დავუმატებთ, მაგრამ წელს აუცილებლად დაიწყება ამ ჰესის მშენებლობა. ამ ობიექტის ინვესტორი სახელმწიფოა და ჰეს ჩუქნის შატილის მოსახლეობას, ამბობს გიორგი ჩიქოვანი. ტენდერის მიხედვით კი ჰესის დეტალური პროექტის მომზადება და სამშენებლო სამუშაოები 3.99 ლარი უნდა დაჯდეს. მომსახურების მიწოდებისათვის გამარჯვებულ კომპანიას კი ვადა 2020 წლის სექტემბრამდე ექნება და აუცილებლად უნდა ჰქონდეს მათ შორის ამ ულამაზესი მხარის ტურისტულად გასავითარებლად გეგმები. კარგით, ვიდრე ახლა შემდეგ თემაზე გადავიდოდეთ და ძალიან საინტერესო ბიზნეს სიახლეებს წარმოგიდგენდეთ. უკვე დრო არის, რომ ლევან თაღიაშვილის შემოგვიერთდეს საქმიანი დილის ეთერში, რომელიც გაგვაცნობს ნავთობის ბაზრის მიმოხილვას. დილამშვიდობისა ლევან, რა ხდებოდა გასული კვირის განმავლობაში სანავთობე ბაზარზე? დონალდ ტრამპის დამსახურებით ახლა უკვე რამდენიმე საოჭრო ომი გვაქვს მსოფლიოში, რის გაჩენამაც ცხადია უარყოფითი
პროფიტად იმოქმედა ბაზარზე. ნიუ-იორკში ბოლო 1 კვირის განმავლობაში ნედლი ნავთობის ფასი $6 დაეცა და ახლა მისი ფასი $53.9, რაც სხვათა შორის 4 თვის მინიმუმია. ლონდონში, სადაც მაღალი ხარისხის ნავთობი უაჭრება, ვარდნა უფრო მეტი $8 იყო, ამჟამად მისი ფასი $62-მდეა ჩამოსული. ამ ყველაფრის თავი ამერიკისა და მისი საგარეო პოლიტიკის შედეგებია. თავდაპირველად იყო საოჭრო ომის ფაქტორები ჩინეთთან, რომელიც კვლავ გამწვავებულია და ახლა ჩინეთის გააქტიურდა. მაგალითად, მისმა ხელისუფლებამ FedEx უჩივლა იმის გამო, რომ კომპანიამ Huawei-ის კუთვნილი ამანათები არასწორ ადგილას მიიტანა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ბირჟებზე ისედაც ზეწოლა იყო და ამას დაემატა ახალი კონფლიქტი მექსიკასთან, რის შემდეგაც მექსიკური პესოც გაუფასურდა, საფონდო ბირჟების ინდექსები კი დაეცა. ფაქტია, უკვე ბევრ ფრონტზე ერთად იბრძვის დონალდ ტრამპი და მის გარშემო პოლიტიკური ტემპერატურაც იმატებს. რას უნდა ველოდოთ ამ ყველაფრისგან? თუ ამერიკის პრეზიდენტის ხასიათს გავითვალისწინებთ, ის ან ყველაფერს მიიღებს, ან უბრალოდ პოსტიდან წასვლა მოუწევს. ამ ყველაფერს 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნები და მოლოდინები ემატება, რომ მომდევნო ეკონომიკური კრიზისი სწორედ ამ პერიოდში მოხდება. ძალიან საინტერესო მოვლენები ვითარდება და ცხადია, BMG-ს მაყურებელს არაფერს გამოვაპარებთ. და ბოლოს ყველაზე საინტერესო, როგორ გავლენას ახდენს ეს ყველაფერი საქართველოზე. ლარის კურსის ეფექტი ცხადია საკმაოდ დიდია. Bloomberg-ის მიხედვით ზუსტად 1 კვირის წინ $1 $2.78 თეთრი ღირდა და დღეს დილითაც სწორედ ეს მაჩვენებელი გვაქვს. რაც შეეხება ბენზინის ფასებს, ის არც ერთ ნავთობ კომპანიაში არ შეცვლილა. მომავალში თუ ლარის კურსმა ხელი არ შეგვიშალა და საერთაშორისო ფასებიც ასეთ ზონაზე დარჩა, იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ ბენზინი გაიაფდება. თუმცა ნამდვილად რთულია პროგნოზის გაკეთება, როგორც ჩანს გასული კვირის პერიოდში ნაყიდი მარაგები ჯერ არ ამოწურულა და სწორედ ამიტომ ფასებიც არ შეცვლილა. Oil News-ის ინფორმაციით ყველაზე იაფად პრემიუმის ტიპის საწვავის შეძენა გალფში შეგიძლიათ $2 და 46 თეთრად, ევრო რეგულარის კი სოკარში $2 და 38 თეთრად. მადლობა ლევან, ახლა დრო არის უკვე სხვა ბიზნეს სიახლეებზე გადავიდეთ და მოდით დავიწყოთ. ლევანს კიდევ დაუბრუნდებით. ჯანდაცვის მინისტრის დავით სერგეენკოს განცხადებით, ჯანდაცვის სამინისტრო კლინიკების კონტროლს რამდენიმე ეტაპზე ახორციელებს, მათ შორის ეს კონტროლი ეხება კერძო სამედიცინო დაწესებულებებში დაზღვევის თანხების ეფექტურ ათვისებას. საკანონმდებლო ჩანაწერამდე საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის ინიციატივით სასკოლო ექსკურსიებთან დაკავშირებით ორგანიზატორებისათვის რეგულაციები გამკაცრდა და ინდივიდუალური ადმინისტრაციული აქტით დარეგულირდა ექსკურსიებში მონაწილე მხარეების უფლება-მოვალეობები და პასუხისმგებლობები. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მიმდინარე სასწავლო წელს საჯარო და კერძო სკოლების ბუფეტები მთელი ქვეყნის მასშტაბით გადაამოწმა, შემოწმების პარალელურად კი ბიზნეს ოპერატორებს მიეცათ რეკომენდაციები, რომ სამუშაოები ჩაატარონ არდადეგების პერიოდში სურსათის უვნებლობის მოთხოვნების უზრუნველყოფის მიზნით, რათა მომავალში სასწავლო წლის დაწყებას ისინი მომზადებულები შეხვდნენ. წინასწარი შეფასებით 2019 წლის აპრილში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 5.1% შეადგინა და 2019 წლის პირველი 4 თვის საშუალო რეალური ზრდა იყო 4.8%. საქსტატის ინფორმაციით 2019 წლის აპრილში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდა იყო ვაჭრობაში, ტრანსპორტში, საფინანსო საქმიანობაში, უძრავი ქონებით ოპერირებისა და მომხმარებელთათვის სხვა მომსახურების გაწევის დარგში. კლება დაფიქსირდა კვლავ მშენებლობის მიმართულებით. საქონლის ექსპორტი 2019 წლის იანვარ-აპრილში 18%-ით გაიზარდა და $1.133 მილიონი შეადგინა. ეს საქსტატის ხელმძღვანელმა გოგიტა თოდრაძემ თქვა, ის ამბობს, რომ იმპორტის მაჩვენებელი კვლავ შემცირების ტენდენციით ხასიათდება, ამ შემთხვევაში 3.1%-ით, თუმცა ექსპორტის მაჩვენებელს ის დაახლოებით 4-ჯერ მაინც აღემატება. გოგიტა თოდრაძის განცხადებით 2019 წლის აპრილში დარეგისტრირდა 4300 ახალი საწარმო, რაც 6.6%-ით მეტია წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას გამოყენებული დღეს გადამხდელთა ბრუნვის მოცულობა $6.2 მილიონი და გაზრდილი არის ის 12.2%-ით. წინასწარი შეფასებით 2019 წლის აპრილში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 5.1% შეადგინა და როგორც გითხარით, ბოლო 4 თვის საშუალო ზრდის მაჩვენებელი იყო 4.8%.
აპრილში ვადაგადაცილებული სესხები 7.100.000 ლარით გაიზარდა და 493.700.000 ლარს გაუტოლდა. ეს უკვე ეროვნული ბანკის მონაცემები არის 2019 წლის აპრილისთვის მიმოხილვაში. ეროვნული ბანკის ინფორმაციით მათი წილი კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელში იყო 1.8%. ამასთან ვადაგადაცილებული სესხების 43.6% ეროვნული ვალუტით არის დენომინირებული. რაც შეეხება მთლიანი საკრედიტო პორტფელის დოლარიზაციის მაჩვენებელს, ამავე პერიოდში ის 6% პუნქტით შემცირდა და 55.9% შეადგინა. თამბაქოზე დამოკიდებულების სამკურნალო სამედიცინო მიზნებისათვის განკუთვნილი საქონლის მიწოდება და იმპორტი დღგ-საგან და ასევე იმპორტის გადასახადისაგან გათავისუფლდება. ამ მიმართულებით საგადასახადო კანონმდებლობაში დაგეგმილი ცვლილებების პროექტი პარლამენტის ბიუროს დღევანდელ სხდომაზე უნდა იყოს წარდგენილი. კანონპროექტის ავტორები განმარტავენ, რომ მათი მიზანია თამბაქოზე დამოკიდებულების სამკურნალო სამედიცინო საშუალებებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა, რაც ხელს შეუწყობს ქვეყანაში მწერლების ეპიდემიის დაძლევას. სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების მისაღები გამოცდის პრაქტიკული ნაწილი ორ ეტაპიანი ხდება. პირველი ეტაპი დახურულ საგამოცდო მოედანზე ჩატარდება, როგორც ეს ამჟამად ხდება ხოლმე, ხოლო მისი წარმატების ჩაბარების შემთხვევაში აპლიკანტი მეორე ეტაპზე გადადის, რაც რეალური საგზაო მოძრაობის პირობებში წინასწარ შერჩეულ და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დამტკიცებულ მარშრუტებზე ჩატარდება. ამ მიმართულებით რამდენიმე კანონში დაგეგმილი ცვლილებების პროექტი შინაგან საქმეთა სამინისტრო მოამზადა და მთავრობამ პარლამენტს უკვე წარუდგინა. უწყება განმარტავს, რომ გამოცდების რეალური საგზაო მოძრაობის პირობებში ჩატარება, როგორც ევრო დირექტივის იმპლემენტაციისაკენ გადადგმული ნაბიჯი, ასევე საგზაო უსაფრთხოების უზრუნველყოფის ერთ-ერთ პრევენციულ ინსტრუმენტს წარმოადგენს, რათა საგზაო სატრანსპორტო შემთხვევები შემცირდეს და საგზაო უსაფრთხოების ცოდნის დონე ამაღლდეს. ორ ეტაპიანად გამოცდის გარდაქმნამ გამოიწვია ასევე მართვის მოწმობისათვის საჭირო თანხის ოდენობის ზრდაც. 2018 წელს მობილური ოპერატორების საცალო შემოსავალმა 491 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 2017 წელს მიღებულ საცალო შემოსავალზე 7.3%-ით მეტი, ანუ 32.700.000 ლარით. ამის შესახებ კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის 2018 წლის ანგარიშში არის მონაცემები ასახული საცალო შემოსავლების თვალსაზრისით, მაგალითად, მაქტიკომის საბაზრო წილი არის 46.9%, სილქნეტი ჯეოსელის 36.7% და ვიონი საქართველოს წილმა 16.4% შეადგინა. 2018 წელს მობილური შემოსავლების 74%, ანუ 356 მილიონი ფიზიკური პირების სეგმენტზე მოდიოდა 26%, ანუ 125 მილიონი იურიდიული პირების სეგმენტმა დააგენერირა. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის 2018 წლის ანგარიშის თანახმადვე მობილური ინტერნეტის მომხმარებლების რაოდენობა ყოველ წელს მნიშვნელოვნად მზარდია. 2013 წლიდან 2018 წლის ბოლომდე საშუალოდ მობილური ინტერნეტ მომხმარებლების რაოდენობის ზრდა იყო 6%-იანი. მაგალითად, გასული წლის ბოლო კვარტალში ინტერნეტ მომსახურებით მობილური ქსელის აბონენტების 55.2% სარგებლობდა. მობილური ინტერნეტის მომხმარებელთა სიმკვეთრის მაჩვენებელი კი საქართველოს მოსახლეობასთან მიმართებით კიდევ უფრო მაღალია და 2018 წლის ბოლოსთვის ის 79% შეადგენდა. 2018 წლის ბოლოსთვის ყველაზე მეტი მობილური ინტერნეტ მომხმარებელი სილქნეტი ჯეოსელის აბონენტებს ყავდა 1.136.000, მას მაქტიკომი მოსდევდა 966.000 მომხმარებლით და ვიონი საქართველოს შემთხვევაში 836.000 მომხმარებელი ფიქსირდებოდა, თუმცა აბონენტთა საერთო რაოდენობაში მობილური ინტერნეტ მომხმარებლების წილის მაჩვენებელი მაინც განსხვავებულია. პირველ ადგილზე არის ვიონი საქართველო, მობილური ინტერნეტის კომპანიის აბონენტების 66% მოიხმარს, ასეთი მაღალი მაჩვენებელი მობილური ინტერნეტზე შეთავაზებული ტარიფებით და მომხმარებელთა სეგმენტით არის განპირობებული, აღნიშნავს კომისია. ამავე მონაცემებით მეორე ადგილს იკავებს სილქნეტი 59%-ით და მესამეს მაქტიკომი 45%-ით.
საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე სოფელ სადმელში გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხარდაჭერით შექმნილ კომპანია შატრო ველის ღვინის საწარმოში იმყოფებოდა, რომლის ჯამური ინვესტიციაც 1.850.000 ლარია. პრემიერმა ახალი დანადგარებით, ლაბორატორიებით და ჩამოსასხმელი ხაზით აღჭურვილ საწარმომ დაათვალიერა და კომპანიის ხელმძღვანელისაგან მოისმინა ინფორმაცია წარმოების პროცესის შესახებ. მათი განმარტებით კი საწარმო, რომელიც სეზონურად 60 ტონამდე ყურძნის გადამუშავებას ახერხებს, ამ ეტაპზე 3 ტიპის ღვინოს აწარმოებს. ესენი არის ხვანჭკარა წითელი, ნახევრადკბილი, ოჯალეში წითელი, ნახევრადკბილი, ალექსანდროული, წითელი მშრალი. საწარმოს მშენებლობისა და აღჭურვილისათვის კი კომპანიამ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროსგან 600.000 ლარის ოდენობის სახელმწიფო გრანტი და 800.000 ლარის შეღავათიანი აგროკრედიტი მიიღო, ხოლო ღირებულების დანარჩენი ნაწილი კერძო ინვესტიციას წარმოადგენს. პრემიერის პრესსამსახური განმარტავს, რომ საწარმოში სეზონზე დასაქმებულია 10 ადამიანი, მუდმივად დასაქმებულთა შორის კი 2 მშობლიურ კუთხეს დედაქალაქიდან დაუბრუნდა, აღნიშნავენ მამუკა ბახტაძის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენლები. პრემიერი რაჭაში იწის წყლის მტკნარი წყლის საწარმოშიც იმყოფებოდა, რომელიც სახელმწიფო პროგრამის საწარმოო საქართველოში ფარგლებში აშენებული. ქარხანა დაათვალიერა მამუკა ბახტაძემ და აქაც საწარმოო პროცესს ეცნობოდა, რომელიც წყლის მოპოვებით იწყება და პროდუქტისათვის საბოლოო სახის მიცემით სრულდება. საწარმოს ხელმძღვანელობამ პრემიერს ინფორმაციაც მიაწოდა იმასთან დაკავშირებით, რომ საწარმოში დასაქმებულია 15 ადამიანი, რომელთაგანაც 2 ასევე თბილისიდან არის დაბრუნებული. ცენტრპოინტ ჯგუფის მიერ 3 ქართულ ინვესტორ კომპანიასთან კონტრაქტი ივნისში გაფორმდება. ამას ამბობს კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გუკარჩეულიშვილი BMG-სთან და აღნიშნავს, რომ კონტრაქტის გაფორმების შემდეგ დაწყებული მშენებლობები დასრულდება და დაზარალებულები სრულად იქნებიან დაკმაყოფილებულები. ჯამში საუბარია 9 ადგილზე არსებულ პროექტზე. პირველ რიგში ჩვენ ვალდებულებები დაზარალებულებთან გვაქვს. ინვესტორები ზოგადად ვალდებულებების ნაწილში შემოდიან. ჩვენი ვალდებულებების დასასრულებლად კი კომპანია თანხის მაგივრად მიწის აქტივებს იხდის და სწორედ ისინი იღებენ ამ მიწის აქტივებს და კაპიტალიზაციას უკეთებენ. ეს უკვე მათი პრეროგატივაა, ჩვენ რეალურად აქტივებს უყიდით და პასივებს ვაბალანსებთ, ამბობს რჩეულიშვილი და მისივე განმარტებით კონტრაქტორ კომპანიებს შორის M-კვადრატი არ შედის და სხვა კომპანიების დასახელებისაგან ის ჯერჯერობით თავს იკავებს. HR Hub-მა 2019 წლის ბიზნეს სამიტს უმასპინძლა, რომელიც მთელი საქართველოდან ადამიანური რესურსების მართვის სპეციალისტების შეკრებით იყო დაგურგუნებული და სპიკერებთან ერთად ისეთ საკითხებზე შედგა მსჯელობა, როგორიც არის კორპორატიული კულტურა, კვალიფიციური კადრების პრობლემა და ასე შემდეგ. ლევან თაღიაშვილი ესწრებოდა ფორუმს და დეტალებს ახლა მისი სიუჟეტიდან შევიტყობთ. Kingdewich HR Hub-ის ორგანიზებით HR Business Summit 2019 გაიმართა, სადაც 10-ობით კომპანია და 500-მდე ადამიანი იღებდა მონაწილეობას. ინოვაციები, იდეები, ადამიანების აღმოჩენა. სწორედ ეს იყო HR მენეჯერების უმსხვილესი ფორუმის მიზანიც. HR Business Summit-ი წელს უკვე მეორედ ტარდება, შარშად ჩატარდა პირველად, თუმცა წელს ბევრად უფრო მასშტაბურია, რადგან ღონისძიებას 500-მდე HR სფეროთი დაინტერესებული ადამიანი ესწრება. ჩვენი წლევანდელი ღონისძიების სლოგანი აღმოაჩინე და მიზნად ვისახავ სწორედ იმას, რომ აქედან წასული თითოეული მონაწილე მინიმუმ მისთვის საინტერესო ერთ აღმოჩენას მაინც გააკეთებს. ეს შეიძლება იყოს ადამიანები, იდეები, ინოვაციები და სხვა. ღონისძიებას წარმოადგენელი იქნება 12 სპიკერი, ასევე იქნება პანელ დისკუსია, სამუშაო შეხვედრები და ნეტვორკინგ აქტივობები. საქართველოში კვალიფიციური მუშახელის ნაკლებობაზე კერძო და საჯარო სექტორი განუწყვეტლივ საუბრობს. ეკონომიკური ზრდიდან გამომდინარე მათი საჭიროება დღითიდღე უფრო იზრდება. როგორ უნდა მოიზიდონ კომპანიებმა ახალი კადრები და გაზარდონ თანამშრომლების ეფექტურობა. სპიკერები პანელ დისკუსიებზე სწორედ ამ კითხვებზე პასუხის გაცემას შეეცადნენ. მგონი ეს ფორუმი ძალიან კარგი წამოწყებაა. ამ ზომის ფორუმი საქართველოში არ მახსოვს. პრობლემას არ ვიტყოდი, რომ არსებობს უბრალოდ შეუთავსებლობა ზრდის ტემპისა და კვალიფიციური კადრების მიწოდების ტემპის. რატო? იმიტომ რომ კომპანიები იზრდებიან, TBC მაგალითად 7000-მდე ადამიანს ასაქმებს, ვარ წარმოდგენილი 3 ბაზარზე და ყოველდღიურად ვზრდით თანამშრომლების რაოდენობას სხვადასხვა თემებში. ძალიან ბევრი ახალი თემაც არის, ისეთი რომელიც მაგალითად რამოდენიმე წლის წინ თვისობრივად არ არსებობდა. იქნება ეს ციფრების ანალიტიკა, იქნება ეს მაგალითად დიჯიტალური ციფრული არხების სპეციალისტები და ასე შემდეგ. ყავს კვალიფიციური კადრები, უბრალოდ რატომღაც მათი უმრავლესობა არის კონცენტრირებული რამდენიმე
საგადასამე სექტორში, ძირითადად ყველა აბარებს უფრო იურიდიული ბიზნესის მიმართულებით და ჩვენი კომპანია ძირითადად რომელიც მუშაობს ენერგოსექტორში, ნავთობის და გაზის სექტორში და ინჟინერიის სექტორში, სადაც გვაქვს ძალიან დიდი პრობლემა, ანუ კადრის ნაკლებობა გვაქვს. არადა სამუშაო არის, კვალიფიციური კადრის მოთხოვნა არის, უბრალოდ საქართველოში კადრის ნაკლებობა არსებობს, ამიტომაც ბევრი პროექტისთვის გვიწევს საერთაშორისო კადრების ჩამოყვანა საქართველოში. HR Business Summit-ი უკვე მეორე წელია ტარდება და დროთა განმავლობაში უფრო და უფრო მეტ დაინტერესებულ ადამიანს იზიდავს. ადამიანური რესურსების მართვა საქართველოში სწორედ ახლა იკიდებს ფეხს. ეს კი ის ადამიანები არიან, ვინც საქართველოსთვის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე გამოწვევა. კვალიფიციური მუშახელის პრობლემა უნდა მოაგვაროს. რა გარიგებები დაიდო ქართული კომპანიების ფასიან ქაღალდებზე გასულ კვირას საქართველოსა და ლონდონში, ამაზეც ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს საქმიანი დილის დღევანდელ ეთერში. ტრადიციულად ლევან, როგორც ვიცი, ბირჟა დიდად არ იყო აქტიურობით გამორჩეული და არც ეს არ არის განსხვავებული და ახალი, მაგრამ მაინც რა ხდებოდა? ნამდვილად ასეა, ანა, რომ არა იმ კვადრატი და მისი გარიგებები საერთოდ არ გვექნებოდა აქტიურობა ბირჟაზე. თუმცა დადებითი სიახლეებიც გვაქვს TBC კაპიტალის კვლევაში, რომელიც საქმიან დილაშიც აქტიურად განვიხილეთ და სადაც ნათქვამია, რომ ობლიგაციების ბაზრის ჯამური მოცულობა 11 მილიარდ დოლარამდე გაიზარდა და ბოლო წლებში მისი ზრდა 23% იყო. როგორც წეგან თქვით, მისი ერთ-ერთი მამოძრავებელი ძალა M კვადრატი და მისი გარიგებებია. გასულ კვირას შეპეს M კვადრატი კომერციული ქონებების 200 ობლიგაცია გასხვისდა, რომელიც დოლარში იყო დენომინირებული. გამომდინარე იქიდან, რომ ერთი ობლიგაციის საშუალო შეწონილი ფასი 1041 დოლარი იყო, გარიგების ჯამურმა ღირებულებამ 208,000 დოლარზე მეტი შეადგინა. აქ უნდა ვნახოთ, როგორი იყო სახაზინო ობლიგაციების აუქციონის შედეგები. 30 მაისს 5 წლიანი სახაზინო ობლიგაციების ემისია მოხდა, რომელიც ცხადია სრულად იქნა ათვისებული, რადგან მოთხოვნა მიწოდებას ორჯერ აჭარბებდა. ჯამში მისი ღირებულება 50 მილიონი ლარია, საშუალო შეწონილი პროცენტი კი 7%. გადავიდეთ ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც 4 ქართული კომპანიაა დალისტული. გასულ კვირას ყველაზე მეტი ჯორჯია კაპიტალის 1.327.000-ზე მეტი აქცია გასხვისდა, თითქმის 13 მილიონ ფუნტ სტერლინგად. საქართველოს ბანკის 328,000 აქცია გაიყიდა 5.6 მილიონ ფუნტად, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 43,000-ზე მეტი, TBC ბანკის კი 83,000 ცალი ფასიანი ქაღალდი გაიყიდა და მისი ღირებულება 1.3 მილიონი ფუნტი იყო. რაც შეეხება ქართული კომპანიების საბაზრო კაპიტალიზაციას, ლონდონის საფონდო ბირჟაზე TBC ბანკმა სამწუხაროდ ვერ შეინარჩუნა 900 მილიონიანი ღირებულება და მისი ფასი დაახლოებით 10 მილიონი ფუნტით დაეცა. ამჟამად მისი საბაზრო კაპიტალიზაცია ლონდონის ბირჟაზე 893 მილიონია. საქართველოს ბანკი 806 მილიონი ფუნტი ღირს, ჯორჯია კაპიტალი 355 მილიონი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი, რომელშიც ევექსი და იმედი ელი არიან გაერთიანებული 329 მილიონი. დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი JSX კვლავ 140 პუნქტისგან შედგება. შეგახსენებთ, რომ მან 2 ერთეულით ზუსტად 2 კვირის წინ მოიმატა. რაც შეეხება საბაზრო კაპიტალიზაციას, დღეს უკვე ალბათ გვეცოდინება ახალი რიცხვი. 31 მაისის მონაცემებით კი ეს რიცხვი 1 მილიარდ 951 მილიონი ლარია. მადლობა ლევან, ახლა დრო არის უკვე გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციას და შესაბამისად ამიტის პროგნოზს გავეცნოთ, რომელიც როგორც ამბობენ, განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად მოსაუძნელი არის დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დღის მეორე ნახევრიდან ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით. აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლოა იყოს სიტყვაც და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ასევე წვიმა ელჭექით და მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსი დაფიქსირდება. საღამოს იწვიმებს ბათუმშიც და შესაძლოა იყოს ელჭექით, მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსია მოსაუძნელი, ისევე როგორც ქობულეთში, თუმცა აქ უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე. ქუთაისშიც უმეტესად უნალექო დღე არის მოსაუძნელი და მაქსიმუმ 32 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ზუგდიდში დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 30 გრადუსი დაფიქსირდება. ანაკლიაში უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე და 28 გრადუსია ნავარაუდები, ოზურგეთში 32 გრადუსი იქნება, ოულში დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 31 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. გორსა და ცხინვალში უმეტესად უნალექო დღე არის ნავარაუდები და 34 გრადუსამდე გათბება ჰაერი, მარნეულში საღამოს საათებში შეიძლება წვიმა იყოს და 33 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, რუსთავში 35 გრადუსს მიაღწევს სიცხე, საღამოს საათებში კი შესაძლოა იყოს წვიმაც. ახალციხეში და ბორჯომში იქნება დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმა 30 და 29 გრადუსის შესაბამისად. ბაკურიანში ასევე საღამოს შეიძლება წვიმა იყოს ელჭექის
ფონზე, ისევე როგორც ახალქალაქში და ბაკურიაში 23 გრადუსი, ახალქალაქში კი 24 გრადუსი იქნება, ისევე როგორც სტეფანწმინდაში. თელავში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ელოდებიან და მაქსიმუმ 32 გრადუსი დაფიქსირდება, რაც შეეხება დედაქალაქს თბილისში დრო გამოშვებით. ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევრიდან იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი, მაქსიმალური ტემპერატურა კი 34 გრადუსი დაფიქსირდება თბილისში. აი ასეთი არის უკვე ზაფხულის პირველი ორშაბათი. ივნისის 3 დადგა და რა თქმა უნდა, ესეც საქმიანი იქნება BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. პირველ დღევანდელ საქმიან სტუმარს სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ. გადაცემის სპონსორია Nova, ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. ოჯახურ შეკრებებს მიზეზი არ სჭირდება. Silk Plus-ი მთელი ოჯახისთვის. Silk TV-ის ყველა არხი, უსასრულო სასაუბრო დრო, SMS-ები და 5 გიგაბაიტი უსწრაფესი მობილური ინტერნეტი Geocell-ის 5 ნომერზე. Silk.net. ყველაფერი კავშირშია. სიახლე გალფში. განახლებული ეკომეგობრული საწვავი G-Force Green Booster-ის დანამატით. მისი უნიკალური ფორმულა მნიშვნელოვნად ამცირებს მავნე ნივთიერებების გამოყოფას ჰაერში. ჩვეულებრივი საწვავისგან განსხვავებით G-Force ზრდის განვლილ მანძილს. შესაბამისად ამცირებს ხარჯს საწვავზე. ეფექტურად ასუფთავებს ძრავს ნადებისგან და ამცირებს წვეთას. გადადი G-Force-ზე, მხოლოდ გალფის ქსელში. ავერსი გთავაზობთ განსაკუთრებულ ფასებს საბავშვო პროდუქციაზე. ამპერსის საფენი 25 ლარი და 90 თეთრი. კამბებე საფენი 11 ლარი და 95 თეთრი. ჰაგისის საფენი ელიტ სორტი 34 ლარი და 90 თეთრი. აგრეთვე ბიბესტის, პიკოლას და ჩიკოვიტა საფენები 20%-იანი ფასდაკლებით, ხოლო კომილის და ლიბერო საფენები 25%-იანი ფასდაკლებით. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. Inkco, შექმენი სამყარო შენივე ხელით. დღეს მე მაიას ვეწვევი. შეხედეთ, როგორ გულმოდგინედ ამზადებს ოჯახურ სადილს. საძილი დასრულდა და ჭურჭლის რეცვა იწყება. სულ ცოტა ფეირი აშორებს ცხიმს. დიდხანს ყოფნის და რეცხავს მეც და უფრო მეც და მეც. ფეირი ისეთი ეკონომიურია, თითქოს არადა არ მთავრდება. სლოტ კლუბების ქსელი 3/7-იანი გთავაზობთ საუკეთესო აპარატებს. ყველაზე მაღალ 20%-იან cashback-ს კლუბის VIP წევრებისთვის. ყოველ სამშაბათს და პარასკევს იმართება 7-იანების ტურნირი. ყოველ 4 შაბათს თამაშდება ფულადი პრიზები, 7 ახალი ავტომობილი და სუპერ პრიზი Toyota Prado. სრული საპრიზო ფონდი შეადგენს 1,221,000 ლარს. სლოტ კლუბების ქსელი 3/7-იანი. ამ ზაფხულს ჩემთვის ყველაფერი საუკეთესო მინდა. დავიყენებ პანტენის მკვებავი კოქტეილი სერიაც, რომ ზაფხულს ძლიერად შევხვდე. პანტენი მკვებავი კოქტეილი პროვინაზავით, ანტიოქსიდანტებით და ლიპიდებით აღწევს თქვენს თმაში. 100%-ით უფრო ძლიერი თმა.
აღმოაჩინე შენი თმის ძალა პანტენის მკვებავი კოქტეილით. 11 ივნისი ოპერისა და ბალეტის თეატრი რადიო ჰოლდინგი ფორტუნა წარმოგიდგენთ წლის მთავარ მუსიკალურ მოვლენას ოქროს ტალღა სპეციალური სტუმარი მარკ მარტელი ეძღვნება Queens ბილეთები იყიდება TKG-ზე და თეატრის სალაროში. იმოგზაურეთ სიყვარულით Love Travel-თან ერთად. This is no Valhalla. It's Sakatwello. Как ви марчус? Ragnar, Royal Viking Beer. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი, ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი. უნიკალური, დაუვიწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა. ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. მხოლოდ ბარამბოსგან. ამის ყურება მთელი დღე შემიძლია. სამწუხაროდ ეს რეკლამა მთელი დღე ვერ იქნება, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, 10 წამიც კი საკმარისია. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიური ლუდი გინესისგან. კარდიოქირურგი ავთანდილ ცინცაძე, მე-11 ქართველი მთამსვლელი, რომელსაც დედამიწის უმაღლეს მწვერვალზე, ევერესტზე, 8848 მეტრის სიმაღლეზე დადგა ფეხი. მთამსვლელთა გაერთიანებული ფედერაციის ექიმი პრეზიდენტის მწვერვალებისკენ მიმავალი მიზნები ჩვენს ექსკლუზიურ ინტერვიუში. რაგბი ბავშვობიდან. როგორ სწავლობენ შერკინებას და რას ნიშნავს პატარა მორაგბეებისთვის ქართველების საამაყო სპორტი. რაგბი არის ბრძოლა, ძმობა, გუნდურობა, ერთგულება, ერთი ოჯახი. წიგნი, რომელიც ერთიანად გიპყრობს. გერმანიაში მოღვაწე ავტორის რომანი მერვე სიცოცხლე ბრილკას უკვე ქართველი მკითხველისთვისაც ხელმისაწვდომია. პირველამდე ნინო ხარატიშვილი ჩვენს კითხვებს ჰამბურგიდან პასუხობს. ახალი სია. ძველი კითხვის ნიშნებით სავსე წარსულის მქონე პირებიდან სიაში აღარ არის ორი. მიხეილ ჩინჩალაძე, დიმიტრი გრიტიშვილი. რა შეიცვალა ამით? დიდი იმედი მაქვს, რომ კეთილგონიერება ეყოფა იუსტიციის საბჭოს და პარლამენტს მეორედ არ დააყენებს ისეთი მძიმე პოლიტიკური და მორალური არჩევანის წინაშე, რომელმაც პრაქტიკულად მართველი პარტია თითქმის მიიყვანა დაშლის პირა. არის რიგი სახელი და გვარი ამ სიაში, რომელიც თავისთავად პროცესს საინტერესოს ხდის, მაგრამ არ ვფიქრობ, რომ ეს ხდის პროცესს საინტერესოს ზოგადად მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის თვალსაზრისით. რა შეიძლება იყოს ხელისუფლების გეგმა B? ვინ ჩანს 154 კაციან სიაში მიმზიდველად ქართული ოცნებისთვის? ულუდნელი იყო მოქმედი გენერალური პროკურორის ნახვა ამ სიაში. რა პროცესი მიდის? შეიძლება თუ არა ხელისუფლებამ უარი თქვას სასამართლოს კონტროლზე? ნებისმიერ მსურველს, მათ შორის შავად ადუმაძეს აქვს უფლება მიიღოს მონაწილეობა, მაგრამ მთავარია რომ საზოგადოებამ დაინახოს, რომ ნებისმიერი ადამიანის შერჩევა ასეთ მნიშვნელოვან პოსტზე ხდება გამჭვირვალედ. ხალხის პოლიტიკაში დღეს. უზენაესი სასამართლოს უბადო მოსამართლეების თემა. ქართული დემოკრატიის უბადო დილემა. დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი.
ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. დღეს საქართველოში 14 სახელმწიფო ნაკრძალი, 11 ეროვნული პარკი, 19 აღკვეთილი, 41 ბუნების ძეგლი და 2 დაცული ლანდშაფტია. ამ ჩამონათვალს უახლოეს მომავალში კიდევ 3 დაცული ტერიტორია უნდა დაემატოს. ესენია ფარავნის, საღამოსა და აბულის ტბები. შესაბამისი ცვლილებები პარლამენტს უკვე წარედგინა. გარდა ამისა, სიახლეა ისიც, რომ საქართველოში დაცულ ტერიტორიებზე ბილეთის ფასი 10-დან 15%-ით არის გაზრდილი. თუმცა ფაქტს უარყოფითად შეხვდა კერძო სექტორი და ამბობენ, რომ ფასის ზრდა ორმაგად დიდ პრობლემას ქმნის მათთვის, რადგან წინასწარ ბილეთებზე ის აისახა. როგორც აფასებს თავად დაცული ტერიტორიების სააგენტო ამ ყველაფერს და როგორი არის მიმდინარე წლის ზაფხულის ტურისტულ სეზონზე გეგმები და მოლოდინები, მარიამ ადამიანს სტუმართან ერთად გააგრძელებს ამ თემაზე საუბარს. მარიამ, დილამშვიდობის. ანა, კერძო სექტორის წარმომადგენლები BMG-თან საუბრობენ, რომ ოკაცეს კანიონი, სათაფლია, პრომეთეს მღვიმე და მარტოლის კანიონი ეს ის ტურისტული ადგილებია, სადაც მომსახურების სერვისთან და ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით სიტუაცია გამოსასწორებელია. მაგალითად, პრობლემაა ის, რომ ყველა დაცულ ტერიტორიაზე უნდა იყოს გამოკრული, რომ Wi-Fi ხელმისაწვდომია და ის უფასოა, ხოლო თუ ფასიანია, ინფორმაცია ამის შესახებაც უნდა იყოს მითითებული. აუცილებელია, რომ ამ ლოკაციებზე ვიზიტორებისათვის უკაბელო ინტერნეტი ხელმისაწვდომი იყოს, რადგან თითოეულ ადგილზე გადაღებული და ატვირთული ფოტო ქვეყნისთვის ერთგვარი რეკლამა. პრობლემაა ისიც, რომ კინჩხას ჩანჩქერი შარშან მაისში უნდა გახსნილიყო, თუმცა ჯერ არ არის გახსნილი, ასევე წყალტუბოში მღვიმე თეთრა, რომელიც ასთმით დაავადებული ადამიანების სამკურნალოდ კარგი საშუალებაა, ასევე არ არის გახსნილი. რას გეგმავს დაცული ტერიტორიების სააგენტო და რა სიახლეებით ხდება ზაფხულის დეტალებს დაცული ტერიტორიების სააგენტოს მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსთან ნიკო თევდორაშვილთან ერთად გავარკვევთ. დილამშვიდობისა. მადლობა რომ თქვენ მაყურებლებს. ჩვენ მე ახლა პროლოგში ვახსენე რომ გახსნილი არ არის, თუმცა დაცული ტერიტორიების სააგენტო გვეუბნება რომ გახსნილი არის ეს დაცული ტერიტორიები, თუმცა კერძო სექტორი ამბობს რომ ჯერ ტერიტორიაზე ვერ გადაადგილდებიან და 6 მაისიდან ფუნქციონირებს ოკაცის ჩანჩქერი სოფელ კინჩხაში. შეუძლია დამთვალიერებლების სტატისტიკაც ამაქვს. სადღაც დღეში 100-ზე მეტი ვიზიტორი ყავს უკვე. ჩვეულებრივად ფუნქციონირებს 6 მაისს შეგიძლიათ თქვენ ეთერშიც საინფორმაციოშიც ნახოთ ეს პრემიერიც იყო გახსნაზე, გაიხსნა ობიექტი, შესაბამისად იმის შემდეგ ფუნქციონირებს. ყოველთვის ხელმისაწვდომია ტერიტორიაზე გადაადგილება. ბილეთს ვინც იყიდის, ანუ ვინ შევა, შეუძლია შევიდეს, დანარჩენებს შეუძლიათ, ასე ვთქვათ, გარე ტერიტორიებიდან დაათვალიერონ ოკაცის ჩანჩქერის მხოლოდ ასე ვთქვათ 10% არის შემოსაზღვრული და ფასიანი ბილეთი, დანარჩენ ტერიტორიაზე იქ არის უმამრავი სხვა პატარა ჩანჩქერი თუ ტბა, შეუძლია თავისუფლად გადაადგილდნენ უფასოდ. ოთ მოუწოდებ რომ არ დაანაგვიანო. დიახ, რა თქმა უნდა. დავიწყოთ ჯერ პრობლემებზე საუბრით და მერე კარგ ამბებზეც გადავიდეთ. რა პრობლემების წინაშე არიან ტურისტები, როდესაც დაცულ ტერიტორიებზე შედიან, ანუ გულისხმობ სერვისის კუთხით და ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით რა არის გამოსასწორებელი ამ ეტაპზე? კარგი. პირველი დავიწყებ კრიტიკიდან, რომელიც თქვენ თქვით, Wi-Fi-ის უფასოობა ან Wi-Fi-ის არსებობა. მოდით ავიღოთ დაცული ტერიტორიები, ეს არ არის 5 ვარსკვლავიანი, 4 ვარსკვლავიანი ან 3 ვარსკვლავიანი სასტუმრო. ანუ ჩვენ ვართ ჩვენ ასე ვთქვათ ვთავაზობთ ვიზიტორებს ბუნებას. დიახ. თუ გინდათ გადაცემის შემდეგ ერთად მოვძებნოთ გრანდ კანიონის ან იელოუსტონის ან სხვა ობიექტების აღწერილობები, რაც თავაზობენ ტურისტებს. მათ უნახავთ უფასო Wi-Fi-ს. მე გამიხარდება რომ მიყოს უახლოეს მომავალში კი არა, უფრო შორს. მაგრამ ბუნებაში ბევრ ადგილზე, მაგალითად სათაფლიაზე, პრომეთეზე, ოკაცეზე, სადაც ფიზიკურად მობილური არ იჭერს. ავქნათ გავჩეხოთ ტყე, ანძა ჩავდგათ. თუ რა, სადაც იჭერს მობილური, მე მგონი 4G სერვისები და 4+4.5G სერვისები ხელმისაწვდომია, იქ ჩვეულებრივად იჭერს მოხმარებელი ინტერნეტს, ოღონდ ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვაწვდით და ჩვენ არ ვყიდით, ასე ვთქვათ, 5 ვარსკვლავიან სერვისებს, ჩვენ ვყიდით ულევარსკვლავებს ცაში. დაგვუნებას, ანუ ამ შემთხვევაში ეს ჩვენი სერვისის ნაწილი არ არის და ვერ დავეთანხმები იმ კრიტიკას, რომ Wi-Fi ეს არის ჩვენი აუცილებელი, ის აუცილებელი რაც შეიძლება ბუნების, რავი, თუ შეც ან რომელიმე ობიექტს უნდა კონდეს. ასევე საუბარი არის მაღალ საფასო პოლიტიკაზე. თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს, ანუ კერძო სექტორის პრობლემები მინდა რომ ახლა გაგაცნოთ, რაც მათ საუბრეს. რა თქმა უნდა, ისინი არიან ბიზნეს წარმოქმნები, მათ ჩვენად ნაკლებით ახარჯონ, მეტი მოიგონ, მაგრამ ჩვენ ვართ ორგანიზაცია, რომელიც მოწადინებული ვართ, რომ საქართველოში არ არსებობდეს მარტო 4 წერტილი, ან 6 წერტილი, სადაც ვიზიტორი მოვა და ასე ვთქვათ, დაათვალიერებს. ეხლა მე აქ წამღებული მაქვს არასრული ნუსხა იმ ობიექტების და ინფრასტრუქტურის სამუშაოების, რასაც მარტო წელს ვაკეთებთ. მაგალითად, წელს არის 53 ინფრასტრუქტურული პროექტი, რომლის ჯამური ღირებულება 7 მილიონს ხდება.
არის მაგალითად 2018-ში 5 მილიონს გაცდა ეს საინვესტიციო. ეს ყველაფერი საჭიროებს რა თქმა უნდა ამოღებას. დიახ. ამოღებას ამ შემთხვევაში იმ სერვისებიდან, რასაც ვეწევით, იმიტომ რომ ისევ ჩაიდოს ბუნების დაცვაში, ისევ ჩაიდოს ახალი ობიექტების განვითარებაში. ეს ახალი ობიექტები ის ჰაერიდან არ განვითარდება. თავისთავადად ამ პროცესში იქნება რომელიღაც კომპანიები, რომლებიც შეძლებენ მომსახურება, ასე ვთქვათ, მიაწოდონ თავის კლიენტებს, მომხმარებლებს და არიან რომლებიც ვერ შეძლებენ და ჩვეულებრივად ბაზრის კანონია რომ ვიღაცა გადარჩება და გაძლიერდება, ვიღაცა ვერა. ხო, რაც შეეხება ახლა ვიზიტორებს, ამდენად აისახა იგივე წუწუნი თუ რავი საყვედური რომ ფასი გაიზარდა მარტო მაისის თვეში 22% არის ვიზიტორების რაოდენობა გაზრდილი ეს ტემპი გაგრძელდება დარწმუნებული ვარ უბრალოდ შეიძლება ეს ტემპი ცოტათი შემცირდეს იმიტომ რომ ისე იმ პერიოდში ვიმყოფებით რომელიც არ იყო პიკური სეზონები მაგალითად ივლისი აგვისტო სექტემბერი შარშანაც კი ისეთი პიკური იყო რომ ხშირად გვიწევდა 2-3 საათის 2-3 საათზე მოსული ვიზიტორის უკან გაბრუნება იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ გავატარებდით ისეთი რაოდენობის რიგები შეამცირა სავარაუდოდ ელექტრონულად გაყიდვა თავისთავად ნელ-ნელა გამოიღებს შედეგს გამოიღებს იმ თვალსაზრისით რომ როგორც თქვა თავიდან ფეხბურთზე ან კინოზე თქვა ადგილზე მაინც ადგილზე არსებობდა ყიდვის ჩვევა ნელ-ნელა ეს მომხმარებლები გადავლენ ონლაინ შეძენაზე რაც უფრო დაზღვეული იქნება განსაკუთრებით სეზონზე როდესაც თქვა პრომეთეში სადაც ძირითადად სეანსები სადაც აგვაქვს და პრობლემაა ხოლმე ბილეთების რაოდენობა იქ განსაკუთრებით დარწმუნებული რომ ნელ-ნელა ეს უფრო და უფრო დაინტერესდება თუმცა საუბარი არის იმაზე რომ როდესაც ფასი მოუმატეთ ეს არ იყო წინასწარ ინფორმირებული არ იყო კერძო სექტორი ამის შესახებ და სწორედ ამან გამოიწვია პროტესტი არის თუ არა რაიმე გარკვეული შეღავათები მათთვის ვინც წინასწარ ქონდათ გაყიდული ვისაც ეს ბილეთები ფასების სხვაობა არის შეადგენს 2-3 ლარს არ ვფიქრობთ რომ რამე რომელიმე ბიზნესმენს ეს დააწვება განსაკუთრებით იმ შემთხვევაში როდესაც თუნდაც ახლა გადაცემის შემდეგ შევიძლიათ Google-ში მოვძებნოთ ინგლისურ და რუსულად ტურები და ვნახავთ რა ფასებში იყიდება თქვა ერთი ადამიანი მაგალითად მარტვილში 3 ობიექტის მონახულება ჯდება ერთი ადამიანი $90 და იყიდება მინიმუმ 7 ადამიანზე ანუ 7 კაციანი ჯგუფი თუ არ შედგა არა შესაბამისად ახლა $90-ად როდესაც იყიდება ტურის რომლის თვითღირებულება შეიძლება ბევრად ნაკლები იყოს ახლა 3 ლარზე ან 2 ლარზე 25-ით შეიცვალა მარტვილის ფასეული და 25-ით თქვაში არ ამგონია სერიოზული. ეხლა რაც შეეხება კიდე პლუსებს, რაც თქვა სიახლეები ელოდებათ, პირველად თამამჩემლი რომ პირველად საქართველოს ისტორიაში მოხდა ის რომ ინვესტორი დაინტერესდა, მაგალითად თავად ჩაედო ინვესტიცია, რაც ჩვენ ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ სახელმწიფოს ნელ-ნელა გაათავისუფლებს ინვესტიციებისაგან ტერიტორიებზე და ბიზნესი შევა ნელ-ნელა ამის მართვაში. ეს არის მაგალითად დაშბაშის კანიონზე, რომელზეც ჰქონდა აუქციონი გამოცხადებული და სახელმწიფომ მზად იყო რომ 2 მილიონი ვარე ყოფილიყო ინვესტიცია, შემთხვევაში ინვესტორი მზადა რომ რამდენიმე 10 მილიონი ჩადოს, მოაწყოს ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა და წალკაში, რომელშიც რავი, არც ბიზნეს ინფრასტრუქტურა არსებობდა და არც სხვა რაღაცა, უკვე გამოჩნდება ახალი შესაძლებლობები განვითარების, ახალი, ასე ვთქვათ, მიზიდულობის ცენტრი გაჩნდება, ახალი ინვესტიციების. ეს რა საუბარი როდისთვის იქნება სავარაუდოდ? უკვე პროექტი მიმდინარეობს, ჩვეულებრივად, ასე ვთქვათ, პროექტირების პროცესი მიმდინარეობს და 2020 წლის ბოლოსთვის უკვე რა გარკვეული სამუშაოები უკვე უნდა იყოს დასრულებული. ასე ვფიქრებ, ბოლოში გავალთ, აი ხა მაგალითად უკვე ჩამოთვლილ თემებთან ერთად ჩვენ მაყურებელმა მოგწერა ასეთი შინაარსი რომ ძვირია გარდა ანუ იგივე თემატიკაზე ძვირი ბილეთები 17 ლარი იქნებ განიხილონ ფასის კლება და ასევე მიუთითებს რომ ხშირ შემთხვევაში ლომინას ტბაზე არის და ოკაცეს კანიონი მგონი მითითებული სადაც მდინარის სანაპიროზე ეკალბარდები არის და გადაადგილება არის პრობლემური ანუ რამდენად არის თვითონ შიგნით რეალურად ტერიტორია მოწყობილი ისე რომ ამ ხრივ პრობლემა არ არსებობს. ხო, ეხლა რაც შეეხება ტურიზმს ასე ვთქვათ, ველურ ბუნებაში, თუ ჩვენ მანდ მოვიკითხავ მე თუ გვაქვს მანდ ბილიკი გაკეთებული, რატო არ არის გაწმენდილი, რაც შეეხება ბილიკები გვაქვს ზოგიერთ შემთხვევაში მარკირებული, ანუ ბილიკის
გაკეთებას რა ჭირდება ველურ ბუნებაში ჭირდება მარკირება რუკის შედგენა იმისათვის რომ არსებობდეს სახელმწიფო დოკუმენტები შესაბამისად კატეგორიის მინიჭება რთულია საშუალოა თუ მარტივი ბილიკი და ამის შემდეგ უკვე ადგილობრივ ადმინისტრაციამ უნდა მიხედოს მე გავარკვე რამდენად გვაქვს ეგ ბილიკი მარკირებული რამდენად გვაქვს შეტანილი უბრალოდ არ მახსოვს ეს ფიზიკურად იმდენ ბილიკებია რომ ის კონკრეტული რამდენად არის ჩავნიშნო ლომნეს თქოს ეხლა რაც შეეხება ფას უკვე მე ვთქვი რამდენი ასე ვთქვათ სამუშაოები გაიწია წელს და ეს არ არის საკმარისი საჭიროა ორმაგი და სამაგი ინვესტიციები რომ დაცულმა ტერიტორიებმა ის არ იფუნქციონირონ სრულად, გამართულად და კარგად, რომ ამაში იგულისხმება როგორც თავისი პირველადი ამოცანა შეასრულოს დავიცვათ საქართველოს ბუნება, ასევე მეორე რომ შევქმნათ მოგონები ვიზიტორების. ამიტომ ჩვენ უფრო მომართული ვართ რომ გავზარდოთ ხარისხი, გავზარდოთ ახალი ობიექტების რაოდენობა, რომლებიც იქნება მისაწვდომი, რაც შეეხება პირველადი მოხმარების პროდუქტს არ განეკუთვნება, ასე ვთქვათ, დაცული ტერიტორიები და შესაბამისად ახლა ბოდიშ მუხტით გარკვეული რაოდენობა ვიზიტორები შეძლებს მოსვლას, გარკვეული რაოდენობა ვერა. მეორე რაც შეეხება სტატისტიკას, დაახლოებით განული წლებში რომ შევაჯამოთ, ალბათ 1.5 მილიონზე მეტი საქართველოს მოქალაქე არის ნამყოფი ტერიტორიაზე, რაც უკვე საკმაოდ დიდი ნაწილია, შესაბამისად დიდ რაოდენობებს საქართველოს მოქალაქეებისგან არ ველი ხარ, ამდენჯერ უნდა შეიძლება მიხვიდე სათაფლიაზე, მარტულზე. თუმცა განახლებული ატრაქციები ხშირ შემთხვევაში კი, ატრაქციების განახლებას ამიტომ მუშაობთ, რომ განახლდეს ატრაქციები, გაუჩინოთ ახალი სურვილები და ახალი, თქვათ, მიზეზები, რატო შეიძლება მოვიდეს ადამიანი ჩვენ ტერიტორიაზე. ისევ სიახლეებს რომ დაუბრუნდეთ, როდისთვის იგეგმება სამი ახალი დაცული ტერიტორიის რომელი სამი ახალი? გულისხმობ ფარავანს და კიდევ ორი იყო ახსენე. ამ შემთხვევაში ფარავანზე მიმდინარეობს ჯავახეთის დაცული ტერიტორიების გაფართოების პროცესი, მთავრობაზე უკვე დამტკიცებულია და გადაგზავნილია პარლამენტში და შესაბამისად ეხლა უკვე პარლამენტზეა დამოკიდებული რამდენი როდის განიხილავს, როდის დამტკიცებს და ჩვენ ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროსთან ერთად და სხვა უწყებებთან ერთად ნელ-ნელა ამ პროცესის პარალელურად ვამზადებთ ჩვენ გეგმებს რა შეიძლება იქ განვითარდეს და რა წამოწიოთ წინ. ასე მნიშვნელოვანია აღნიშნო რომ თბილისის ეროვნული პარკი რომელიც აქვე გვაქვს, ეს არის საბადურის ტყეზე და ზენით ესეთი ტერიტორიები, მანდაც ინვესტორები არიან დაინტერესებული და უახლოეს მომავალში განთავსდება არ მახსოვს უბრალოდ უკვე განთავსდა თუ არა, დაახლოებით 20 მილიონზე მეტი ინვესტიცია აქ განსახორციელებელი და ასევე აღნიშნო რომ ეს ყველაფერი ინვესტიცია უნდა განხორციელდეს კანონის დაცვით და იმ პირვანდელი ფუნქციების შენარჩუნებით, რომ ეს ბუნება იყოს მაქსიმალურად ხელუხლებელი. რა ჭაში ეროვნული პარკის მშენებლობაზე, გაშენებაზე იყო საუბარი, რა ეტაპზე, როგორც ვიცი 2019 გაშენებებს ჩვენ არ ვაკეთებთ ამ შემთხვევაში, ბუნებრივად რაც იქნება, მიმდინარეობს მანდაც კვლევა პროცესი. და როდისთვის დასრულებას ნათქვამი იყო 2019 წელი და მოესწრება ამ დროისთვის. ბევრი დაცული ტერიტორიის განახლება, გაფართოება და ახალი შექმნა იგეგმება მიმდინარე წლებში, ანუ წელს მომავალ წელს ეს პროცესი ძირითადად ჩვენ ახალ ტერიტორიებს ვქნით საკანონმდებლო პროცესით, შესაბამისად ეს არის პროცესი, როდესაც ვთქვათ, მთავრობამ, ჩვენ მოუწყებამ უნდა აქტიურად იმუშაოს პარლამენტთან და საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად განეხილონ და ამუშაონ და ესე მივიღოთ საბოლოოდ ეს დაცული ტერიტორიები ახალი. ანუ მიმდინარე წელს სავარაუდოდ ვერ მივიღებთ რაჭაში. გამიხართ მე ზუსტად თავს ვერ დავდებ, მაგრამ რეალურად დამოკიდებულია იმ პროცესებზე, რომ ეს მოეწრება თუ არა კალკულაციებში. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ნიკო თეოდორაშვილი, დაცული ტერიტორიების სააგენტოს მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი იყო ჩვენთან გადაცემაში. სტუმრად საუბრობდით ინფრასტრუქტურულ თუ სერვისის პრობლემებზე, რომლებიც ტურისტებს ხვდებათ დაცულ ტერიტორიებზე. დაცნობილია რომ სიახლეებს არც მომავალში მოგვაკლებენ. ფოტოშორის ისევ მარიამ ადამიანის მიღწეული სიუჟეტით უნდა გავაგრძელოთ ეთერი. მიიღოთ ცხოვრებისაგან მაქსიმუმი და აგროვა ბევრი მოგონება და გახდეთ თავგადასავლების მთავარი გმირი. ეს იმ ადამიანების მთავარი მიზანი და მამოძრავებელი ძალა, რომლებიც მოგზაურობენ იქ, სადაც მათი უსაფრთხოება დაცული არ არის, სადაც აფრთხილებენ, რომ თითოეული ნაბიჯი რისკის შემცველია და სადაც სიკვდილიანობის მაჩვენებლები ყველაზე მაღალია. თუმცა ამის მიუხედავად ეს ადამიანები უკან არ იხევენ, რადგან ეს ის ადგილებია, რომელზეც ამბობენ, რომ სიცოცხლეში ერთხელ აუცილებლად უნდა ნახოთ. თუმცა ეს შეიძლება ცუდი შედეგითაც დასრულდეს. სად არის ეს ადგილები და რა იზიდავთ მძაფრი შეგრძნებების მაძიებელ ტურისტებს? საშიში მოგზაურობის დეტალებს მარიამი მოგ ყობა.
მოგზაურობა ხანმოკლეა. ეს არის ფრაზა, რომელიც ერთგვარი მოტივაცია და საპატიო მიზეზიც კი არის, როდესაც რაიმე განსხვავებული სხვისთვის მიუღებელის ან თუნდაც საშიში გადაწყვეტილების მიღების დრო დგება. ამიტომაც ადამიანები ხშირად არ ამბობენ უარს სიამოვნებაზე, მაშინაც კი თუ კი უსაფრთხოებას ეჭვქვეშ აყენებენ და შედეგად იღებენ ცხოვრებისგან მაქსიმუმს. სხვა ემოციები, დაუვიწყარი შთაბეჭდილებები და თავგადასავლები. ეს სამი ძირითადი ელემენტი არატომაც მოგზაურობთ, თუმცა აქაც ადამიანები ორ კატეგორიად იყოფიან. ანუ არიან ისინი, ვინც სამივე ელემენტს სანაპიროებისა და ღირსშესანიშნაობების დათვალიერებით იღებენ და არიან ისინი, ვინც ამ შეგრძნებებისთვის ზღვის დონიდან 1000-ობით მეტრ სიმაღლეზე ფეხით ადიან, ვიწრო კლდეებზე დადიან და ძაფრი შეგრძნებების გამო სიცოცხლეს საფრთხეში იგდებენ. მაშასე, დავიწყოთ სახიფათო მოგზაურობა. გზას კი პირველი დედამიწის უმაღლეს წერტილთან, ევერესტთან მივყავართ. სიმაღლის მატების პარალელურად აქ მცირდება ჟანგბადი და ატმოსფერული წნევა. რთულდება გზა და იწყება სიკვდილის ზონა. სიმაღლის დაავადებასთან ერთად ევერესტის მთაზე სიკვდილიანობის ყველაზე გავრცელებული მიზეზი ზვავი და მოტეხილობები სახელდება. მძიმე სტატისტიკის თანახმად კი ჯამში 200 ადამიანია დაღუპული, თუმცა ეს რიცხვი ტურისტებისთვის როგორც ჩანს არაფერს ნიშნავს და მძაფრი შეგრძნებებისთვის სიკვდილსაც არ უშინდებიან. მძაფრი შეგრძნების გარდა მოგზაურობის ერთ-ერთი განუყოფელი ნაწილი ფოტოგრაფიაა. სწორედ ამ მიზეზით ეწირება ადამიანები არკანზასის შტატში მდებარე ჰაუქსვილის კლდეს. არიზონას დიდი კანიონის ეროვნულ პარკში კი ყოველწლიურად 12 ადამიანი კვდება. მიზეზი ხრამში გადავარდნა და სიცხით გამოწვეული ჯანმრთელობის პრობლემები სახელდება. გარდა მთებისა, საშიში მოგზაურობა წყალშიც შესაძლებელია. მაგალითად, კოლორადოს მდინარეში, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ტურისტული ღირსშესანიშნაობაა. ზაფხულში ტემპერატურის მატებასთან და თოვლის დნობასთან ერთად კი მდინარე იწყებს სწრაფ დინებას და რაც კი გზადაღობება ყველაფერს ანადგურებს. ამიტომაც ღირსშესანიშნაობა საშიშ ტერიტორიად იქცევა. თუმცა არსებული მსხვერპლის მიუხედავად არიან ადამიანები, რომლებიც ამას არ უშინდებიან. საშიშ ტურისტულ პარკად არის მიჩნეული ასევე იუტაში მდებარე ლაბირინთი, სადაც ტემპერატურა ფარენჰეიტით 100 გრადუსს აჭარბებს. და იმდენად შორია, რომ სასწრაფო დახმარებაც ვერ აღწევს. თავგადასავლების მაძიებელ ტურისტებს კი არც ეს ანაღლებთ და ლაბირინთს ყოველწლიურად 2000 ადამიანი სტუმრობს. გადავინაცვლოთ ფლორიდაში. ეს არის შტატი მსოფლიოში საუკეთესო და ულამაზესი სანაპიროებით, თუმცა აღწერაში ვირსად გაიგონებთ უსაფრთხოს, რადგან აქ ადამიანებთან ერთად ზვიგენებიც ნებივრობენ. განსაკუთრებით საშიში კი ველუსიას რეგიონია. ჩვენი ბოლო გაჩერება კალიფორნიაა. ჰალფდომის კლდე კი ის ადგილია, რომელზეც ამბობენ, რომ სიცოცხლეში ერთხელ აუცილებლად უნდა ნახოთ, თუმცა თუ კი ნახავთ, თქვენ შეიძლება მოკვდეთ. ტურისტებს კი ცხადია, ფრაზის პირველი ნაწილი კარგად ესმით, ხოლო მეორეს ყურადღებას არ აქცევენ, ან ეს არ აშინებთ და ამიტომაც ტერიტორიაზე დამთვალიერებელთა რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. Online shopping-ის სრულყოფილი გამოცდილება მთელი საქართველოს მასშტაბით. ბრენდუ, შენთან სურვილის სისწრაფით. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გვსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარი სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი.
საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყო კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჩი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. რემონტების სეზონი დაიწყო. მოაკითხეთ უმაღლესი ხარისხის სარემონტო მასალებს მოდენაში. კერამიკული ფილები, ბუნებრივი და დეკორატიული ქვები, სააბაზანო ავეჯის ფართო არჩევანი. მოდენა ჯორჯია, მაღალი ხარისხი, მისაღებ ფასად. წარმოიდგინეთ, მაცოცხლებელი შავი ჩაის, უგემრიელესი ხილის და დამამშვიდებელი მცენარეების გემო და იდეალური შეგრძმა. ეს არის ფიუს ჩაი, ეს გასაოცარი ნაზავი, გაგრილებისა და განახლების საუკეთესო კომბინაციაა. ეს არის ამაღელვებელი შეხება, შენი გრძნობების გამოსახვეწებლად. დააგემოვნე ფიუს ჩაის საამური მიქსი. ფასდაკლება კარტოფში, სულგუნი 9 ლარი და 50 თეთრი, სტეიკი 5 ლარი და 95 თეთრი, მაკარონი 2 ლარი და 35 თეთრი, ენერგეტიკული სასმელი 59 თეთრი, ჩემოდანი 49 ლარიდან, ესპატრილი 12 ლარი და 90 თეთრი. გვეწვიეთ კარტფური, ყოველთვის დაბალი ფასები. გაზინჯე ფიუს ჩაის ახალი, უგემრიელესი ნაზავი ჩაისა და დღის გენგრის გემოთი. ახლა ფაღარათი ძალიან მუდროა. მიიღეთ იმოდიუმი. იმოდიუმის სულ 2 კაფსულა ხელს უწყობს ფაღარათის შეწყვეტას. იმოდიუმი სულ 2 კაფსულა ფაღარათის დროს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდით იმოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებელ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. აირჩიე მაგთის ახალი პაკეტი მარტივი 5 და მიიღე სრული მობილური მომსახურება. ულიმიტო საუბარი მაგთის ქსელში, ულიმიტო SMS-ი და 1000 მეგაბაიტი მობილური ინტერნეტი. მარტივი 5, მარტივი კომუნიკაცია. მაგთი ხარისხია. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. კარდიოქირურგი ავთანდილ ცინცაძე, მე-11 ქართველი მთამსვლელი, რომელმაც დედამიწის უმაღლეს მწვერვალზე, ევერესტზე, 8848 მეტრის სიმაღლეზე დადგა ფეხი. მთამსვლელთა გაერთიანებული ფედერაციის ექიმი პრეზიდენტის მწვერვალებისკენ მიმავალი მიზნები ჩვენს ექსკლუზიურ ინტერვიუში. რაგბი ბავშვობიდან. როგორ სწავლობენ შერკინებას და რას ნიშნავს პატარა მორაგბეებისთვის ქართველების საამაყო სპორტი. რაგბი არის ბრძოლა, ძმობა, გუნდურობა, ერთგულება, ერთი ოჯახი. წიგნი, რომელიც ერთიანად გიპყრობს. გერმანიაში მოღვაწე ავტორის რომანი მერვე სიცოცხლე ბრილკას უკვე ქართველი მკითხველისთვისაც ხელმისაწვდომია. პირველამდე ნინო ხარატიშვილი ჩვენს კითხვებს ჰამბურგიდან პასუხობს.
ახალი სია. ძველი კითხვის ნიშნებით სავსე წარსულის მქონე პირებიდან სიაში აღარ არის ორი. მიხეილ ჩინჩალაძე, დიმიტრი გრიტიშვილი. რა შეიცვალა ამით? დიდი იმედი მაქვს, რომ კეთილგონიერება ეყოფა იუსტიციის საბჭოს და პარლამენტს მეორედ არ დააყენებს ისეთი მძიმე პოლიტიკური და მორალური არჩევანის წინაშე, რომელმაც პრაქტიკულად მართველი პარტია თითქმის მიიყვანა დაშლის პირად. არის რიგი სახელი და გვარი ამ სიაში, რომელიც თავისთავად პროცესს საინტერესოს ხდის, მაგრამ არ ვფიქრობ, რომ ეს ხდის პროცესს საინტერესოს ზოგადად მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის თვალსაზრისით. რა შეიძლება იყოს ხელისუფლების გეგმები? ვინ ჩანს 154 კაციან სიაში მიმზიდველად ქართული ოცნებისთვის? ულოდნელი იყო მოქმედი გენერალური პროკურორის ნახვა ამ სიაში. რა პროცესი მიდის? შეიძლება თუ არა ხელისუფლებამ უარი თქვას სასამართლოს კონტროლზე? ნებისმიერ მსურველს, მათ შორის შავა თადუმაძეს აქვს უფლება მიიღოს მონაწილეობა, მაგრამ თავარია რომ საზოგადოებამ დაინახოს, რომ ნებისმიერი ადამიანის შერჩევა ასეთ მნიშვნელოვან პოსტზე ხდება გამჭვირვალედ. ხალხის პოლიტიკაში დღეს. უზენაესი სასამართლოს უვადო მოსამართლეების თემა. ქართული დემოკრატიის უვადო დილემა. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საქართველოს პრემიერ-მინისტრი აღიარებს, რომ საპარტნიორო ფონდის ბიზნეს მოდელი შესაძლებელია, რაზეც მისივე განმარტებით უკვე დაწყებულია მოლაპარაკებები საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან. საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრების ვინაობა უახლოეს მომავალში დასახელდება. ახალი სასწავლო წლიდან მოსწავლეები ფინანსურ განათლებას მიიღებენ სკოლაში. მსოფლიო ბანკმა 2019 წლისათვის ჩინეთის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 6.2%-ზე დატოვა, თუმცა მომავალი წლის მაჩვენებელი 6.1%-მდე შეამცირა, აქამდე არსებულ 6.2%-დან. ნეგატიურ ფაქტორებს შორის სახელდება დაძაბული ურთიერთობა შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის. ვაშინგტონის მხრიდან 10 მაისიდან გაზრდილი საბაჟო ტარიფები მსოფლიო ბანკის ექსპერტების შეფასებით ეკონომიკურ ზრდაზე 2.1%-იან ნეგატიურ გავლენას იქონიებს. ამავდროულად მსოფლიო ბანკი მიანიშნებს, რომ 2019 წლის პირველ კვარტალში არსებულ დადებითი მაჩვენებლებიც არის, რაც შეეხება მომდევნო წლებს 21 წლისათვის ორგანიზაცია ჩინეთში 6%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს. 2018 წლის ჯამში ჩინეთის მთლიანი შიდა პროდუქტი 6.6%-ით გაიზარდა, მაშინ როდესაც პროგნოზირებული იყო 6.8%. ვენესუელას მთავრობამ პირველი სტატისტიკა გამოაქვეყნა, რომელიც ქვეყანაში შექმნილ მწვავე ეკონომიკურ კრიზისს ასახავს. მონაცემები ბოლო 4 წელიწადს მოიცავს. ნავთობით მდიდარი ქვეყნის ეკონომიკამ გასული რამდენიმე წლის განმავლობაში სრული კოლაფსი განიცადა. ვენესუელაში ინსტიტუტები არის მოშლილი, კრიმინალი კი საყოველთაოდ გავრცელებული. ქვეყნის მარეგულირებელი სტატისტიკის მიხედვით, სახელმწიფოს ეკონომიკა 2018 წელს 22.5%-ით შემცირდა, 2017-თან შედარებით ინფლაციის მაჩვენებელმა 130,060%-ს მიაღწია. დოკუმენტის თანახმად 2016 წელს ქვეყანაში ფასების ზრდა იყო 274.4%, ხოლო 2017 წელს 862.6%. ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ 2019 წელს ვენესუელასათვის უმწვავესი შედეგები დადგება. სპეციალისტების წინასწარი პროგნოზით, მიმდინარე წელს ინფლაციის მაჩვენებელი 10 მილიონ %-ს მიაღწევს. უმძიმესი ვითარების გამო კი 2016 წლის შემდეგ ვენესუელა ჯამში 3 მილიონმა ადამიანმა დატოვა.
ამერიკულმა სატრანსპორტო კომპანია Uber-მა მიმდინარე წლის დასაწყისში წაგება განიცადა. კომპანიის წარმომადგენლების მიერ გამართულ ბრიფინგზე ითქვა, რომ ფირმამ წლის პირველ კვარტალში 1 მილიარდი დოლარით იზარალა. წინა წლის იმავე პერიოდში კი Uber-ს 3.8 მილიარდი დოლარის მოგება უფიქსირდებოდა, რაც ძირითადად უცხოური ინვესტიციების გაყიდვიდან შესული თანხები იყო. ამის მიუხედავად Uber-ის დირექტორმა Dara Khosrow-Shahim თქვა, რომ წლევანდელი წელი ინვესტიციების წელი უნდა იყოს და მან იმედი გამოთქვა, რომ კომპანია ბაზარზე პოზიციონირებას განაგრძობს და შედეგებსაც გააუმჯობესებს. ახლა კი საქართველოს, სადაც სააგენტო აწარმოებს საქართველოში და ეკონომიკის სამინისტრო ახალ ინიციატივაზე მუშაობს, რომელიც რეგიონებში სასტუმროების მშენებლობისათვის სახელმწიფო ქონების სიმბოლურ ფასად ერთლარად გადაცემას ეხება. BMG-სთან მიხეილ ხიდურელი აღნიშნავს, რომ ამ მექანიზმით წყალტუბოში მშენებლობით დაინტერესებულ რამდენიმე ინვესტორთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს. წყალტუბო ჩვენს პრიორიტეტად რჩება, ამბობს ის და აღნიშნავს, რომ მაქსიმალურად ცდილობენ ამ პოტენციალის გამოყენებას. ახლა კი მიდის ძალიან კონკრეტული სამუშაოები ეკონომიკის სამინისტროში, რომ რაღაც ახალი ინიციატივებით მოხდეს ძალიან სწრაფად წყალტუბოს განვითარება. მოლაპარაკებები მიდის რამდენიმე ინვესტორთან, რომლებიც დაინტერესებული არიან ბალნეოლოგიური კურორტებით, თუმცა ახალი ინიციატივების შესახებ სწორი იქნება განცხადებები თავად სამინისტრომ გააკეთოს, ამბობს ხიდურელი, რაც შეეხება ქონების ერთლარად გადაცემის საკითხს. სააგენტოს დირექტორი ამაზეც განმარტავს, რომ აქ ინიციატივაზე მუშაობა გრძელდება. თიზების პარალელურად უნდა გახვეს ქვეყნის განვითარებას, ეს თბილისის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის დირექტორმა გიორგი ტაბიძემ თქვა. ის აღნიშნავს, რომ ბოლო წლებში საკანონმდებლო კუთხით განხორციელებულმა ცვლილებებმა თიზს თავისი უპირატესობები გარკვეულწილად დაუკარგა. ტაბიძე იმასაც ამბობს, რომ თიზის კონცეფციიდან გამომდინარე, ხშირად ბანკებს უჭირთ კომპანიებთან თანამშრომლობა. კანონმდებლობა ზოგადად არის მოძველებული 10-12 წლის არის და შესაბამისად ახლა სხვა რეალობაა ელემენტარულად დაბეგვრის კუთხით. ამ ბოლო წლების განმავლობაში ზოგადად საგადასახადო ტვირთი საქართველოში იმდენად შემსუბუქდა, რომ რაღაც კონკრეტულ შემთხვევებში კომპანიისათვის რამდენად მიზანშეწონილია თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში განთავსება, ეს უკვე კითხვის ნიშნებს ბადებს, ამბობს ტაბიძე და აღნიშნავს, რომ თემა გადასახედია. საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრები შერჩეულია და მათი ვინაობა უახლოეს მომავალში დასახელდება. ეს ინფორმაცია საპენსიო სააგენტოს მიერ არის გავრცელებული. სხვათა შორის ინტერპელაციის ფარგლებში პრემიერ-მინისტრის დაგროვებით საპენსიო სქემაზე საუბრის შემდეგ მედიასთან კომენტარი თავად საპენსიო სააგენტოს დირექტორმაც გააკეთა და ლევონ სურგულაძემ აღნიშნა, რომ საინვესტიციო საბჭოს წევრები უკვე შერჩეულები არიან და მათი ვინაობა უახლოეს დღეებში გასამართ ბრიფინგზე დასახელდება. შესარჩევმა კომისიამ დაასრულა პროცედურებზე მუშაობა, 5 კანდიდატი უკვე არსებობს და როგორც პრემიერმა აღნიშნა, ეს არის საფრანგეთი, ფინეთი, დიდი ბრიტანეთი და საქართველო. ეს პროცესი კი უახლოეს მომავალში დაიწყება და დიდი დრო არ დასჭირდება, ამბობს სურგულაძე. გარკვეული პროცედურებია კიდევ, საინვესტიციო ოფიცერი, ასევე იქნება რისკის კონტროლის სტრუქტურა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი კი აუცილებელია იმისთვის, რომ დასავლური სტანდარტების საინვესტიციო პროცესი შეიქმნას, ამბობს საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელი და აღნიშნავს, რომ საინვესტიციო საბჭოს შერჩეული წევრები არიან მაღალი რანგის პროფესიონალები, ხელმძღვანელობენ საპენსიო ფონდებს და აქვთ მაღალი თანამდებობები ევროპის წამყვან ქვეყნებში. 2018 წლის განმავლობაში საქართველოში რუსეთიდან 7.867.900 დოლარის ღირებულების რუსული გაზია შემოსული. ეს ინფორმაცია BMG-მ საქსტატიდან გამოითხოვა. უწყება იმპორტირებული გაზის მოცულობის შესახებ ინფორმაციას არ გასცემს. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით კი 2019 წლის იანვარ-აპრილის პერიოდში რუსეთიდან იმპორტირებული გაზის ღირებულებამ 6.666.100 დოლარი შეადგინა ჯამურად, რაც გასული წლის ანალოგიური პერიოდის მონაცემებს თუ შევადარებთ, გამოდის, რომ დაახლოებით 17%-ით მეტია. ზღოლის ან მის გვერდით მჯდომი მგზავრის მიერ უსაფრთხოების ზღოდის გამოუყენებლობისათვის 2018 წელს შინაგან საქმეთა სამინისტრომ 102.968 პირი დააჯარიმა. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის მიხედვით ზღოლის ან მის გვერდით მჯდომი ადამიანის მიერ usაფრთხოების ზღოდის გამოუყენებლობა ჯამში 40 ლარიან ჯარიმას გულისხმობს. საგზაო მოძრაობის წესების დარღვევისათვის კი 102.968 ადამიანის რიცხვში შეიძლება იყვნენ ისეთებიც, რომელთაც ჯარიმის გადაუხდელობის გამო საურავი
უძრავი დაეკისრათ, მხოლოდ პირველადი ჯარიმის რაოდენობით თუ ვივსჯელებთ, გასულ წელს ბიუჯეტში საჯარიმო სანქციებიდან მინიმუმ 4.118.072 ლარია შესული. ემკვადრატ რენტი კომპანია ემკვადრატ უძრავი ქონების ერთ-ერთი მიმართულებაა, რომელიც მობინადრეებს ემკვადრატში არსებული ბინის გაქირავებას, გაყიდვას და ასევე გაქირავებული და დაკეტილი ბინების მოვლა-პატრონობას და რემონტის შენარჩუნების სერვისს თავაზობს. გარდა საცხოვრებელი სახლებისა, კომპანიისთვის ერთ-ერთ სტრატეგიულ მიმართულებას საოფისე და კომერციული ფართების ათვისება წარმოადგენს. ემკვადრატის შეთავაზებების შესახებ დეტალურად თათია ჩაფიჩაძე და ირაკლი ხიზანიშვილი გაგვარკვევენ. უძრავი ქონება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქტივია, რომელსაც ემკვადრატის კომპლექსში ლიკვიდური აქტივის სტატუსი და დამატებითი საიმედოობის განცდა ახლავს. სწორედ ამიტომ ზოგისთვის აქ შეძენილი ბინა უბრალოდ კაპიტალდაბანდებაა, რომელსაც სურვილის შემთხვევაში აქირავებენ. ამ მიზნით კომპანიას ცალკე სამსახური აქვს შექმნილი. უძრავი ქონების მართვის დეპარტამენტი რამდენიმე მიმართულებას აერთიანებს, რომლის შედეგად იქმნება სტრუქტურა, რომელიც ბინების, კომერციული თუ საოფისე ფართების, საწყობებისა და მიწის ნაკვეთების მოვლა-პატრონობასა და ყიდვა-გაქირავებას უზრუნველყოფს. ამჟამად ემკვადრატ რენტშის ბაზაში 400-ზე მეტი სრულად გარემონტებული და ავეჯით აღჭურვილი სხვადასხვა მოცულობის გასაქირავებელი ბინა ირიცხება. დაწყებული ერთოთახიანი სტანდარტულით დამთავრებული პრემიუმ კლასის მრავალოთახიანი აპარტამენტებით. მას შემდეგ, რაც მობინადრე გამოთქვამს სურვილს, რომ ჩვენთან ითანამშრომლოს, ჩვენი გუნდი იწყებს ამ პროდუქტის შეფუთვას და შეფუთვაში იგულისხმება ფოტოების გადაღება, შესაბამის ვებ-პორტალზე განთავსება, ასევე Facebook გვერდზე შესაბამისი სურათების განთავსება და შემდეგ უკვე იწყება პოტენციური მომხმარებლების მოძიება. პოტენციური მომხმარებლების მოძიება გამომდინარეობს უშუალოდ ბინის სპეციფიკიდან გამომდინარე, ხოლო ჩვენი მომხმარებლები არიან როგორც უცხოელები, რომლებიც ჩამოდიან გრძელვადიანი პერიოდით საქართველოში, ასევე ადგილობრივი მაცხოვრებლები, რომლებსაც სურთ, რომ იცხოვრონ ემკვადრატის კომპლექსებში. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალური კომფორტი შევუქმნათ ჩვენს მობინადრეებს და ასევე პოტენციურ დამქირავებლებს. ინდივიდუალურად განვიხილავთ მათ საჭიროებებს და ვთავაზობთ განსაკუთრებულ შეთავაზებებს მათი მოთხოვნებიდან გამომდინარე. წლების განმავლობაში ემკვადრატმა საქმიანობის არეალი იმდენად გაიფართოვა, რომ ფაქტიურად უძრავი ქონების ბაზრის ყველა საფეხური აითვისა. მიწის მოძიებიდან ბინების კომპლექსების უძრავი ქონების მოვლა-პატრონობით დამთავრებული და სფეროს ლიდერიც გახდა. თუმცა მათ მიზანს მობინადრეებისთვის მხოლოდ საცხოვრებელი სახლების გადაცემა არ წარმოადგენს. კომპანია უკვე წლებია წარმატებით ახორციელებს საცხოვრებელი კომპლექსების პირველ სართულზე არსებული კომერციული ფართების ათვისებას და ამ გზით მაცხოვრებლებისთვის კომფორტული გარემოს შექმნას. საოფისე ფართები განთავსებული არის ძირითადად არასაცხოვრებელ კომპლექსებში და 11,000 კვადრატულამდე საოფისე ფართი ამჟამად სრულად არის გაქირავებული. რაც შეეხება კომერციულ ფართებს, კომერციული ფართები განთავსებული გვაქვს თბილისის ცენტრალურ ქუჩებზე. მოცულობა ამ ეტაპისთვის არის 14,000 კვადრატული მეტრი დაახლოებით და მაღალი მოთხოვნიდან გამომდინარე ეს კომერციული ფართები სრულად არის გაქირავებული. იქიდან გამომდინარე სწორედ რომ ამ ბაზარზე არის საკმაოდ დიდი მოთხოვნა და ჩვენ შესაბამისად გაგვიჩნდა ამბიცია, რომ გავხდეთ ბაზრის ლიდერები, სამომავლოდ გეგმავთ, რომ დავამატოთ კომერციული ფართების მიმართულებით 16,000 კვადრატული მეტრი, ხოლო საოფისე ფართების მიმართულებით 18,000 კვადრატული მეტრი. კომპანია ემკვადრატის ერთ-ერთ გასაქირავებელ აპარტამენტს Skyline Residences კომპლექსში საქმიანი დილის გადამღები ჯგუფით სტუმრობდა. კომპლექსში ცხოვრებისთვის საჭირო ყველა დეტალი თანამედროვე სტანდარტების სრული დაცვით არის შექმნილი. საცხოვრებელი სახლების ყველა აივნიდან კი ძველ თბილისზე ულამაზესი პანორამული ხედები იშლება. მე ახლა დაგათვალიერებინებთ ემკვადრატის პირველი პრემიალური ხაზის პროექტის Skyline Residences ერთ-ერთ აპარტამენტს, რომელიც არის სამსაძინებლიანი. აქეთ განთავსებული არის სამზარეულოს კუთხე, რომელიც სრულად არის აღჭურვილი ტექნიკით, ხოლო მეორეს მხრივ განთავსებული არის საცხოვრებელი ზონა, მისაღები ოთახი, რომელიც არის საკმაოდ ფართე და დაპროექტებული არის ჩვენი დიზაინერების მიერ. ახლა ჩვენ გადავინაცვლებთ საძინებელ ზონაში, სადაც დავათვალიერებინებთ სწორედ საძინებლებს. როგორც ხედავთ, სანამ შევალთ საძინებლებამდე, არის საკმაოდ დიდი სივრცე და განთავსებული არის საკმაოდ ტევადი სათავსოები. მარჯვენა მხარეს გვაქვს ორი საძინებელი, ასევე სველი წერტილი.
ხოლო როგორც პრემიალური ხაზის პროექტის სტანდარტებს შეესაბამება, ამ აპარტამენტშიც გათვალისწინებული არის ერთი მთავარი საძინებელი, რომელიც აღჭურვილი არის გარდერობის ოთახითა და სველი წერტილით, ინდივიდუალური სველი წერტილით. ნებისმიერი ოთახიდან, რომელიც Skyline Residences აპარტამენტებში მდებარეობს, იშლება ულამაზესი ხედი ძველ თბილისზე. საცხოვრებელი სახლების კომერციული და საოფისე ფართების გარდა კომპანიის ბაზაზე ამჟამად 9000 კვადრატული მეტრის სასაწყობო ფართები ირიცხება. აღნიშნული მომსახურების მიღება კი შეუძლიათ როგორც კომპანიებს, ისე ინდივიდუალურ პირებსაც. იცით თუ არა, რა მიზეზით სტუმრობს ავსტრიის ერთ-ერთ ქალაქს ხშირად არნოლდ შვარცენეგერი, რა კავშირი აქვს მას ბიზნესთან და მით უმეტეს ენერგეტიკასთან, ან რა არგუმენტით ამბობს იტალიის ელჩი საქართველოში, რომ ჩვენს ქვეყანაში საშუალო ზომის ჰესების პოტენციალს ხედავს. ძალიან ბევრი საინტერესო თემა გაერთიანდა ერთ დილით საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან, რომლებიც ელენე ჩუმახიძემ შეკრება და BMG-ის ეთერებისათვის ძალიან ვრცელი პასუხებიც მოისმინა მათგან ბევრ საინტერესო კითხვაზე. Dear ambassadors, first of all, პირველ რიგში მადლობა თქვენი დროისთვის და იმისთვის, რომ დრო გამონახეთ ამ ლანჩისთვის. ვიმედოვნებ საინტერესო საუბარი გამოგვივა. მოდით დავიწყოთ ინვესტიციებით და საინვესტიციო კლიმატით საქართველოში. თქვენ რას ფიქრობთ ამ კუთხით დღეს რა ვითარება ქვეყანაში? Try to go deep in this process. First of all, thanks for this. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. სხვათა შორის ღვინო ძალიან სასარგებლო ატრიბუტია დღეს, რადგან ხომ გსმენიათ in vino veritas, ასე რომ ეს ინტერვიუ მხოლოდ სიმართლეზე იქნება დაფუძნებული. რაც შეეხება ეკონომიკას, ვფიქრობ, საქართველოს ეკონომიკა ფუნდამენტური პრინციპების შესაბამისად ვითარდება. კარგი ბიზნეს გარემოა, შემცირებულია საგარეო ვალი, ინფლაციის დონე შემცირებულია. რაც შეეხება სიღარიბეს, ის კვლავ პრობლემად რჩება, თუმცა ბოლო 20 წლის განმავლობაში ამ თვალსაზრისით ცხადია მდგომარეობა გაუმჯობესებულია. საქართველოში ბიზნესის დაწყება ადვილია, მისი გაფართოება რთული. აქვე აღვნიშნავ, რომ ყველაზე პერსპექტიული სექტორი საქართველოში ტურიზმია სხვადასხვა მიზეზების გამო. ამ სექტორში ყველას თანაბარი შანსები აქვს განახორციელოს კონტრიბუცია და მიიღოს შემოსავალი. ტურიზმი საქართველოს ინკლუზიური ზრდის გარანტია. Country is trying, you will agree with me. მეტნაკლებად შეიძლება ითქვას, რომ შესაბამისი უწყებები ცდილობენ განავითარონ აღნიშნული სექტორი, ისევე როგორც თავად მცირე და საშუალო მეწარმეები. კიდევ რომელი მიმართულებაა თქვენი აზრით საინვესტიციო თვალსაზრისით საინტერესო და პოტენციალის მქონე საქართველოში? ავსტრიული კომპანიების მხრიდან საქართველოსი დაინტერესება ძალიან დიდია, თუმცა საბოლოო ნაყოფი ამ ინტერესისა მაინც მცირეა. ერთი მხრივ ჩვენ ვხედავთ, რომ ლოკალურ ავსტრიულ კომპანიებს ბიზნესის განვითარების გეზი აღმოსავლეთ ევროპისკენ აქვთ აღებული. აქ კი საქართველო როგორც ქვეყანა საკმაოდ გამოკვეთილია. აქ არის კანონის უზენაესობა, დემოკრატია, მეგობრულად განწყობილი ხალხი და თუნდაც ბიზნესის გამარტივებულად დაწყების საფუძველი. აქ ყოფნის 3 წელმა დამანახა, რომ დაბალი შედეგიანობის რამდენიმე მიზეზი არის. და მაინც რომელია ყველაზე მთავარი მიზეზი? One of them. It's difficult to be diplomatic, but რთული ამაზე დიპლომატიური პასუხი გაგცეთ. ალბათ ეს მაინც მენტალიტეტის თვალსაზრისით არსებული განსხვავების ბრალია. იმისა თუ როგორ ვუდგებით ჩვენ ბიზნესის წარმოებას. მაგალითად ავსტრიული კომპანიებისთვის ძალიან რთულია საქართველოში დახურონ შეთანხმება პოტენციურ პარტნიორთან და მივიდნენ თუნდაც სამართლებრივ კონსენსუსამდე. ქართულ მხარეს გაცილებით მეტი მოთხოვნა აქვს საქმესთან მიმართებით. ვიდრე ამას ავსტრიული მხარე მოელოდება რომ შეასრულოს. ამით მე იმის თქმა არ მინდა რომ ის დიდი ავსტრიული კომპანიები, რომლებიც საქართველოშია წარმოდგენილი, რაიმე თვალსაზრისით შეზღუდულები არიან საქმიანობაში. უბრალოდ საქმე ის არის, რომ ავსტრიაში უმეტესწილად მცირე და საშუალო ბიზნესია განვითარებული და წარმოდგენილი. 10-დან 100-მდე თანამშრომლით დაკომპლექტებული. შესაბამისად, ასეთ კომპანიებს სჭირდებათ საქართველოში საიმედო პარტნიორი, რასაც გამოვარჩევდი პოზიტიურ ასპექტად, ეს არის დაბალი კორუფციის დონე. თქვენი შეფასება ასევე ძალიან საინტერესოა. რას ფიქრობთ საქართველოს საინვესტიციო გარემოზე? Investment climate and environment. Well, first, of course, I will support. მეც ვიზიარებ იმ მოსაზრებებს, რაც დააფიქსირეს ანტონიომ და არადმა. თურქეთის შემთხვევაში უპირატესობა ის გახლავთ, რომ საქართველოსთან ჩვენ სახმელეთო საზღვარი გვაქვს. სწორედ აღნიშნულმა საზღვარმა ვაჭრობის კუთხით თურქეთსა და საქართველოს მნიშვნელოვანი სარგებელი მოუტანა ბოლო 27 წლის განმავლობაში. რაც შეეხება კონკრეტულად საქართველოს, აქ შეიძლება ინფლაციის დონე მოიმატოს ან შემცირდეს, შესაძლოა სამუშაო ძალა არ აკმაყოფილებდეს მოთხოვნებს. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი არის
ის, აქვს თუ არა ქვეყანას ეფექტური მექანიზმები და სწორი ანალიზის უნარი იმისთვის, რომ ეს პრობლემები გადაჭრას. იცით მე ამას რას ვეძახი? თავის ტკივილის ინდექსს. იცით რამდენი საქმე ვიცი, რომელიც გადაწყვეტილების მოლოდინშია ბოლო 5 წელია. იცით რამდენი ინვესტორი და მეწარმე ვიცი, რომელმაც თუნდაც გადაწყვეტილება მიიღო საკუთარ საქმეზე, მაგრამ თანხის ამოღებას ვერ ახერხებს. თითქმის 2 წელია. თქვენ ამ შემთხვევაში საუბრობთ მთავრობის თუ სასამართლო ხელისუფლების მხრიდან ხარვეზებზე. ფიქრობ ორივეზეა საუბარი. აქ ორივე ხელისუფლების გარკვეულწილად სისუსტეებზია საუბარი, თუმცა ხშირად ბიზნესთან კომუნიკაციის დროს მათ იმაშიც ვამტყუნებ, რომ პროდუქციის რეალიზებამდე წინასწარ არ იღებენ თანხას. მაგალითები მნიშვნელოვანია. იცით, თუ ადამიანები შეძლებენ უპრობლემოდ ვაჭრობას, ეს აუცილებლად გადაიზრდება ინვესტიციაში. ინვესტორს სჭირდება დაინახოს შემდეგი რამ. როგორია რეექსპორტის, ისევე როგორც ექსპორტის პოტენციალი, ბაზრის ზრდის პოტენციალი, როგორ მუშაობს საცალო გაყიდვები, საგადასახადო სისტემა. მთლიანობაში ჩემი აზრით ვაჭრობა ინვესტიციების საწინდარია. სიმართლე რომ გითხრათ, ბოლო 5-6 წლის განმავლობაში იყო ბევრი ისეთი თურქი ინვესტორი, რომელსაც ჰქონდა მცდელობა შემოსულიყო საქართველოს ბაზარზე. თუმცა უშედეგოდ, რაც პირადად ჩემთვის ძალიან გულდასაწყვეტი ფაქტია. თავის ტკივილის ინდექსი ვახსენეთ და აღნიშნავ, რომ სხვა განვითარებად ქვეყნებთან შედარებით საქართველოში აღნიშნული ინდექსი დაბალია, რაც ცხადია ძალიან კარგია. ასევე კარგია ის, რომ საქართველოს თურქეთს აქვს დიალოგის მექანიზმი და ხშირად ტოპ მმართველების ჩარევის გარეშეც უამრავი საკითხი მშვიდობიანად წყდება, ხშირად სწორედ დიპლომატიურ დონეზე. ალბათ დამეთანხმებით, რომ საქართველოს სჭირდება ელექტროენერგია, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ყოველწლიურად ელექტროენერგიაზე მოთხოვნა იმატებს. და არიან კომპანიებიც, რომლებიც მსხვილი და საშუალო სიმძლავრის პროექტებს ახორციელებენ. ასეთია მაგალითად თუნდაც ნენსკრა ჰიდრო, ხადური ჰესი და ასე შემდეგ. თქვენი მოსაზრებით, რა როლს თამაშობს ენერგოსექტორი საქართველოს ეკონომიკურ განვითარებაში? ფაქტია, რომ ამ დრომდე საქართველოში ნავთობისა და ბუნებრივი აირის რესურსები არ აღმოუჩენიათ. აღნიშნული ორი კი თავის მხრივ მნიშვნელოვანია საქართველოს როგორც სატრანზიტო ქვეყნის განვითარებისთვის. ამას გარდა ქვეყანაში არსებობს ენერგია, რომლის წარმოებაც საქართველოს შეუძლია. და ამის ხარჯზე თქვენ ენერგოკომუნის ნაწილიც ხართ. ისევე როგორც გაქვთ საშუალება იყოთ უფრო მოქნილები. პირადად მე უფრო საშუალო ზომის ჰესების მჯერა და მათში ვხედავ პოტენციალს საქართველოში. იქიდან გამომდინარე, რომ ისევე როგორც სხვა ქვეყნებში დიდ ჰესებს აქვთ პრობლემები. იმ პრობლემებში თქვენ სოციალურ პრობლემებს გულისხმობთ? მათ შორის სოციალურსაც. დიდი ჰესების შემთხვევაში უფრო დიდია საჭიროება. საზოგადოებას აუხსნა, რომ ისინი ამ პროექტის სანაცვლოდ მიიღებენ დივიდენდს. ნებისმიერი გადმოსახედიდან ალბათ მეთანხმებით, რომ კაშხალი კაშხალია და მისი არსებობა ცხადია ცვლის ზოგად სურათს. თუ აღნიშნული ჰესი უმაღლესი ტექნოლოგიებით იქნება აშენებული და გარემოზე ზემოქმედება მინიმუმამდე იქნება დაყვანილი, ამავდროულად პროექტის შემსრულებლები ნათლად განმარტავენ და დაასაბუთებენ, რომ ამ ჰესის არსებობა ადგილობრივ განვითარებას შეუწყობს ხელს და სოციალური პროექტებიც მაქსიმალურად იქნება შესრულებული, მაშინ ცხადია ეს ცვლის სურათს. წინააღმდეგ შემთხვევაში რასაკვირველია დაბრკოლება ყოველთვის იქნება. მთავრობაც, ინვესტორიც და ფინანსური ინსტიტუტიც. თუ ის მონაწილეობს ამ პროექტში, უნდა იყოს მაქსიმალურად დაინტერესებული სოციალური ასპექტებით, რადგან ერთია ფურცელზე გაწერილი გეგმა და ვადები, ხოლო მეორე საკითხია ის რეალობა რაც არის. არაერთი მაგალითი გვაქვს იმ წინააღმდეგობებისა და დაპირისპირებებისა, რაც საქართველოში სხვადასხვა, მათ შორის ზემოთ ჩამოთვლილი ჰესების მშენებლობას მოჰყვა. მათ შორის ინვესტორების დიდ ნაწილს მას შემდეგაც არ ელება პრობლემა, როცა უკვე დახარჯული აქვს არაერთი თუნდაც მილიონი დოლარი იმისთვის, რომ პროექტი განახორციელოს ნებართვის მიღების შემდეგ. შეგიძლიათ გითხრათ, რა შეტყობინებას ვუგზავნით ჩვენ ასეთ ინვესტორებს? ერთი ხელით ვეპატიჟებით ქვეყანაში, ხოლო მეორე მხრივ ვერ ვუზრუნველყოფთ მათთვის უსაფრთხო და მშვიდობიანი მუშაობისთვის აუცილებელ გარემოს. თქვენი აზრით არსებობს ოქროს შუალედი? წყალი ბუნებრივი რესურსია, ამიტომ ცხადია გარკვეული პოლიტიკის არსებობა აუცილებელია ამ კუთხით. მთავრობა და კომპანია ერთობლივად უნდა მუშაობდეს სოციალური ჩართულობის პოლიტიკის შემუშავებაზე. ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით არის იმის საჭიროება, რომ მოусმინონ ხალხს, ადგილობრივებს და იმუშაონ ძალიან აქტიურად მათ დარწმუნებაზე. მთავარია, რომ ეს ადამიანები პროცესის უშუალო მონაწილეებად აქციონ. სწორედ ასე მოვიქეცით ჩვენ ავსტრიაში და სხვათა შორის ის, რამაც ძალიან დიდი შედეგი გამოიღო ჩვენთან, იყო დეცენტრალიზება. ფიქრობ ეს გაამართლებს თქვენთანაც. თუ ადამიანებს ექნებათ განცდა, რომ ყველაფერი თბილისში წყდება და იგეგმება, ცხადია მათ ექნებათ წინააღმდეგობა. საჭიროა დეცენტრალიზება და რეგიონების როლის გაძლიერება. ასეა ტურიზმის სექტორშიც.
მთავრობამ და კომპანიამ უფრო მეტი დრო უნდა დახარჯოს მოსახლეობასთან კომუნიკაციაში და მათთვის ახსნაში. And to explain to these people that არა მარტო ახსნაში, არამედ მათთვის კონკრეტული დივიდენდების შეთავაზებაში. First, there is no like this golden formula which works. პირველ რიგში არ არსებობს ოქროს წესი, რომელიც ყველგან ერთნაირად მოქმედებს. არსებობს სოფლები, რომლის მცხოვრებლებსაც არ სურთ არანაირი სარგებლის მიღება და არ ყიდიან, ასე რომ ვთქვათ, არანაირ ფასად იმ ბუნებას, რომელიც მათ წინაპრებისგან ერგოთ. ვერც ერთი პროექტი ვერ იქნება წარმატებული და განხორციელებადი ხალხის ჩართულობის გარეშე. სწორედ ამიტომ არის უმნიშვნელოვანესი სწორი დაგეგმვა და მოლაპარაკებების სწორად წარმართვა. ხანდახან ისეც ხდება, რომ წინააღმდეგობას პოლიტიკური სართული აქვს და ეს არა მარტო საქართველოშია ასე. ძალიან მნიშვნელოვანია განისაზღვროს თუ რა რაოდენობის ელექტროენერგიას საჭიროებს ქვეყანა. შემდეგ კი მოხდეს მისი დისტრიბუცია. მას ჯიბეში ხომ ვერ ჩაიდებ. ასევე აუცილებელია მოხდეს ელექტროენერგიის სწორი განაწილება და რაც მთავარია, არსებობდეს მიკროჰესები, რომლებიც ლოკალურად თუნდაც ისეთ ლოკაციებს მოამარაგებს, როგორიცაა ხევსურეთი. You can have one, two of these big plans, but ცხადია, ქვეყანაში უნდა იყოს ერთი ან ორი დიდი ჰესი, თუმცა მაინც აუცილებელია, რომ არსებობდეს მცირე და საშუალო სიმძლავრის ჰესები, რათა ქვეყანამ მოიზიდოს ინვესტორები. რასაკვირველია, აღნიშნული ინვესტორის მოზიდვის სურვილი უნდა არსებობდეს და ძალისხმევას არ უნდა იშურებდეთ ამაში. რომ შევაჯამო, საქართველოში ენერგეტიკის კუთხით დიდი ინტერესია, თუმცა მანამდე ვიდრე აქ რაიმე პროექტის განხორციელებას დაიწყებს. ძალიან სკრუპულოზური და მძიმე სამუშაოებია ჩასატარებელი. შესაფასებელია რეალური შესაძლებლობები, რაც სხვათა შორის არც ისე ბევრია. What about Austria's საინტერესოა, როგორი იყო ავსტრიის გამოცდილება ენერგეტიკის სფეროს განვითარებაში. ენერგეტიკის სექტორი ჩვენ ძალიან კმაყოფილი ვართ, რადგან პირდაპირ ინვესტიციების 1/13 სწორედ ამ სექტორზე მოდის. ქვეყანა ერთი მხრივ აქტიურია ჰესების მშენებლობის თვალსაზრისით, ხოლო მეორე მხრივ შესაბამისი ტურბინების მიწოდების კუთხით. სხვათა შორის არაგზეც გვაქვს საშუალო სიმძლავრის ჰესი აშენებული, რომელიც ტურისტული კუთხითაც საინტერესო ლოკაციაა. ტურიზმი ახსენეთ და ამ საკითხზეც მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. სოფლიოში უფრო და უფრო იყიდებს ფეხს ენერგოტურიზმი, როგორც ინდუსტრიული ტურიზმის ერთ-ერთი ნიშა. ტურიზმის სექტორის მდგრადობისთვის ამ მიმართულებას უფრო და უფრო ხშირად ავითარებენ ქვეყნები. თქვენ ქვეყნებში როგორი გამოცდილება ამ თვალსაზრისით? ავსტრიაში გვაქვს რამდენიმე ისეთი ჰესი, რომლის კაშხლის მიმდებარე ტერიტორიაც ტურისტულად ძალიან საინტერესო და მიმზიდველია. აღმოსავლეთ ავსტრიაში არის ქალაქი, რომელშიც ენერგო პროექტებია განხორციელებული და მათ დასათვალიერებლად ხშირად ჩამოდის არნოლდ შვარცნეგერი, რომელსაც თავის მხრივ უამრავი ტურისტი მოხვება, როგორც ჰესის, ისე თავად მსახიობის ნახვის მიზნით. რაც შეეხება საქართველოს, მე თუ მკითხავთ, ის მსოფლიოში ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანაა ტურისტული შესაძლებლობების თვალსაზრისით. at least from the potential. Let me say a couple of things. The first is very frank. იქ სადაც შესაძლებლობებია, არის რისკებიც. თუმცა მთავარია, რომ ტურიზმის განვითარება ერთი მიმართულების მეორესთვის მსხვერპლად შეწირვის გზით არ მოხდეს. ასევე სინქრონულად უნდა ვითარდებოდეს ინფრასტრუქტურა. ტურისტი რომ იქირავებს სასტუმროს, პირობითად მესტიაში იქამდე მისასვლელი გზა უნდა იყოს კარგი, რომ ორივეზე არ დაკარგოს შთაბეჭდილება. სამწუხაროა ისიც, რომ მაგალითად თუ ეწვავით რაჭას, იქ ძალიან ცოტა სასტუმროა, შესაბამისად დარჩენა რთულია. If you go to Racha, there are very few hotels available.
გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. PSP-ში აქცია ვინის ფაფებზე დაბრუნდა. შეიძინეთ 100%-ით ნატურალურ რძეზე დამზადებული ვინის 2 ფაფა და მიიღეთ მესამე საჩუქრად. ასევე საუკეთესო ფასი ვინის რძეზე. მხოლოდ 12 ლარად და 80 თეთრად. ჰიპის 2 ფაფის შეძენისას მიიღეთ კიდევ 2 ფაფა საჩუქრად. ჰიპის 2 პაუჩის შეძენისას მესამე საჩუქრად. დასაჩუქრით ნუტრილაკის ნებისმიერი პროდუქტის შეძენისას და მიიღეთ ორცხობილა, როცა გავიზრდები. PSP ყველაფერი საუკეთესო ბავშვებს. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენი? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჩი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის საკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენ გელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი, 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე. საგზურების ღირებულება 1000 ლარიდან. პირდაპირი რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლიონი, ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. Cakes. Cake, start. Cake, start. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენი რძე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. კალცემინი ადონსი აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლების სიმტკიცეს. კალცემინი ადონსი თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Bayer. კარტლისის მომხმარებლებს აქვთ შესაძლებლობა მიიღონ პროდუქცია 6-თვიანი 0%-იანი განვადებით. ხელმისაწვდომი სესხის თანხა 500,000 ლარამდე. ბაზის ბანკის თანამშრომლები მოგემსახურებიან თქვენთან ადგილზე მოსვლით. აგროსესხი მოქმედებს პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე. კარტლისი არის კომპანია, რომელიც ყოველთვის ზრუნავს თავის მომხმარებელზე.
ყველაფერი საუკეთესო ბავშვებს. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. კარდიოქირურგი ავთანდილ ცინცაძე, მე-11 ქართველი მთამსვლელი, რომელმაც დედამიწის უმაღლეს მწვერვალზე, ევერესტზე, 8848 მეტრის სიმაღლეზე დადგა ფეხი. მთამსვლელთა გაერთიანებული ფედერაციის ექიმი პრეზიდენტის მწვერვალებისკენ მიმავალი მიზნები ჩვენს ექსკლუზიურ ინტერვიუში. რაგბი ბავშვობიდან. როგორ სწავლობენ შერკინებას და რას ნიშნავს პატარა მორაგბეებისთვის ქართველების საამაყო სპორტი. რაგბი არის ბრძოლა, ძმობა, გუნდურობა, ერთგულება, ერთი ოჯახი. წიგნი, რომელიც ერთიანად გიპყრობს. გერმანიაში მოღვაწე ავტორის რომანი მერვე სიცოცხლე ბრილკას უკვე ქართველი მკითხველისთვისაც ხელმისაწვდომია. პირველამდე ნინო ხარატიშვილი ჩვენს კითხვებს ჰამბურგიდან პასუხობს. ახალი სია. ძველი კითხვის ნიშნებით სავსე წარსულის მქონე პირებიდან სიაში აღარ არის ორი. მიხეილ ჩინჩალაძე, დიმიტრი გრიტიშვილი. რა შეიცვალა ამით? დიდი იმედი მაქვს, რომ კეთილგონიერება ეყოფა იუსტიციის საბჭოს და პარლამენტს მეორედ არ დააყენებს ისეთი მძიმე პოლიტიკური და მორალური არჩევანის წინაშე, რომელმაც პრაქტიკულად მართველი პარტია თითქმის მიიყვანა დაშლის პირა. არის რიგი სახელი და გვარი ამ სიაში, რომელიც თავისთავად პროცესს საინტერესოს ხდის, მაგრამ არ ვფიქრობ, რომ ეს ხდის პროცესს საინტერესოს, ზოგადად მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის თვალსაზრისით. რა შეიძლება იყოს ხელისუფლების გეგმა B? ვინ ჩანს 154 კაციან სიაში მიმზიდველად ქართული ოცნებისთვის? ულოდნელი იყო მოქმედი გენერალური პროკურორის ნახვა ამ სიაში. რა პროცესი მიდის? შეიძლება თუ არა ხელისუფლებამ უარი თქვას სასამართლოს კონტროლზე? ნებისმიერ მსურველს, მათ შორის შავად ადუმაძეს აქვს უფლება მიიღოს მონაწილეობა, მაგრამ მთავარია რომ საზოგადოებამ დაინახოს, რომ ნებისმიერი ადამიანის შერჩევა ასეთ მნიშვნელოვან პოსტზე ხდება გამჭვირვალედ. ხალხის პოლიტიკაში დღეს. უზენაესი სასამართლოს უვადო მოსამართლეების თემა. ქართული დემოკრატიის უვადო დილემა. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ბექაბაციკაძესთან ერთად ვაგრძელებთ საქმიანობის ეთერს. პირველიდან 6 ივლისის ჩათვლით თბილისის ტექნოპარკში ჩატარდება Liadix Change-ის, რომელიც არის გლობალური ინიციატივა და განკუთვნილი არის სხვადასხვა სფეროში დასაქმებული ახალგაზრდებისათვის. 40-მდე ახალგაზრდას ექნება შესაძლებლობა იყოს მონაწილე პირველ ეტაპზე, თუმცა მეორეში Simulexis 120 ადამიანის ჩართვის შესაძლებლობა ჩნდება. ფლეჩერის სამართლისა და დიპლომატიის სკოლის არარეზიდენტი მკვლევარი Liadix-ის დამფუძნებელი ზვიად აძიმბაია მოგოყვება ახლა უფრო მეტ სამ გლობალურ ინიციატივაზე, რომელიც სტუდიაში უკვე შემოგვიერთდა. მოგესალმები. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი ჯერ გითხარი, რას წარმოადგენს Liadix Change და რა შესაძლებლობა არის ახალგაზრდებისათვის. დიდი მადლობა. Liadix Change არის როგორც უკვე აღნიშნეთ გლობალური ინიციატივა, ასევე leadership accelerator, რომელიც ახალგაზრდა ლიდერებს და საშუალო რგოლზე მყოფ პროფესიონალებს, მათ შორის უსაფრთხოების, მმართველობის, მედიის, თუნდაც და მათ შორის კერძო სექტორის და თანამედროვე ტექნოლოგიების სფეროში აძლევს იმ შესაძლებლობას, რომ კარიერული გადასვლის შესაძლებლობას აძლევს საკუთარ ინსტიტუტებში, საკუთარ ორგანიზაციებში. ეს ყველაფერი ხდება მათთვის კონკრეტული უნარჩვევების მიცემით, რომელსაც როგორც ფლეჩერის დიპლომატიის სკოლა, ასევე სხვა ტექნოლოგიური კომპანიები, მათ შორის Cisco, თუნდაც Harvard-ის კენედის სკოლა, NATO-დან ჩვენი სტუმრები და ინსტრუქტორები დაეხმარებიან ამ ყველაფერში მათ. ვინ ასე ვთქვით, ვინ უნდა მოხვდეს ამ ღონისძიებაზე
და მათთვის ასე ვთქვათ იქიდან რას წამოიღებენ. თქვენ საუბრობთ რომ საშუალო რგოლის ან ცოტა მაღალი რგოლის მენეჯერებს დაეხმარება კარიერულ ზრდაში და საფეხურზე ასწორებს რა ტიპის უნარჩვევების შეძენა შეუძლიათ მათ ამ ღონისძიებას. ნუ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ რასაც ისინი ისწავლიან უпростоრად გამოცდიან ამ პროექტის განმავლობაში არის კრიზისების მართვა. კრიზისების მართვა არა მხოლოდ რომელიმე ერთი სააგენტოს ან სამთავრობო ერთეულის მიერ, არამედ რასაც ქვია interagency, უწყებათა შორისი სახელმწიფო დონეზე, მაგრამ კერძო სექტორის ჩართულობით, სამოქალაქო საზოგადოების და მედიის ჩართულობით იქნება ეგრეთ წოდებული control room-ი, საიდანაც იქნება მოდელირებული კრიზისის მართვა, რომელსაც უკვე ფლეჩერის დიპლომატიის სკოლა, დიპლომატიის და სამართლის სკოლა აკეთებს უკვე 40 წელია და ჩვენ ძალიან გვიხარია რომ სიმულექსი პირველად კეთდება რომელიმე სხვა ქვეყანაში და სხვა ქვეყანა საქართველოს არის. როგორ მოხდა ის საქართველოში რა სამუშაოები ჩატარდა ამისათვის და მე ვახსენე რომ პირველიდან 6 ივლისის ჩათვლით იქნება და თქვენ ახსენეთ სწორედ ის კრიზისული სიტუაცია. მოდით მაშინ მოგვიყევით გარდა იმისა როგორ აღმოჩნდნენ საქართველოში, საერთოდ რატომ გადაწყდა რომ გარეთ გამოსულიყვნენ გარდა ფლეჩერის უნივერსიტეტსა, საქართველოში მოსულიყვნენ და რას მოიცავს მთელი ეს 6 დღიანი ფაქტობრივად შეკრება ამ ადამიანების და ერთგვარი ტრეინინგი შეიძლება ასე ვთქვა. ხო, ეს უფრო ჩვენ მას leadership accelerator-ს ვეძახით, უფრო მეტია ვიდრე ტრეინინგი, ტიპიური ტრეინინგი. პირველ რიგში მე ვარ თვითონ ფლეჩერის სამართლის დიპლომატიის სკოლის წარმომადგენელი, მისი არარეზიდენტ მკვლევარი და მის კურსდამთავრებული. შესაბამისად ჩვენი მეგობრები, რომლებიც საქართველოში არის ნომის და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტი და გაეროს ასოციაცია საქართველოს, ამ ხალხის გარეშე ვერ გაკეთდებოდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ადგილობრივ დონეზე წარმოუდგენლად დიდ დახმარებას გვიწევენ, ისინი მთავარი პარტნიორები არიან lead exchanges. ამ პრაქტიკულად ჩვენი დაფუძნებული არის lead exchanges სხვა დროს არ ჩატარებულა. პირველი ძალიან დიდი და ძალიან სასიამოვნო ექსპერიმენტი არის ჩვენთვის. და ფლეჩერის სკოლა ძალიან დაინტერესებული არის საკუთარი უსაფრთხოების ცოდნის და ეგრეთ წოდებული know-how-ს ექსპორტირებით, როგორც ისიც პირველი დიპლომატიის სკოლა არის შეერთებულ შტატებში და ყველაზე ძველი და ჩვენ გვინდა რომ ზუსტად ის ძალიან ღირებული ცოდნა რაც ფლეჩერის სკოლაში, თუნდაც ჰარვარდის კენედის სკოლაში, ან ტექნოლოგიების კომპანიებში ინახება, გაუწევთ ქართველებს და არა მხოლოდ ქართველებს, გვინდა ქართველ მონაწილეებს მივცეთ შესაძლებლობა საქართველოს გაიაზრონ და გამოსცადონ გლობალურ კონტექსტში. შესაბამისად სიმულექსი და lead exchange მთლიანად ამას ემსახურება და რომ დავასრულოთ პრინციპში ამაზე lead exchange-ის პირველი ნაწილი 3-4 დღე იქნება ძალიან მაღალი დონის მასტერ კლასები, რომელსაც როგორც ფლეჩერის სკოლიდან, ჰარვარდის კენედის სკოლიდან, სხვა ტექნოლოგიური კომპანიებიდან გაუძღვებიან ძალიან მაღალი დონის პროფესორები, ექსპერტები და ინსტრუქტორები და შემდგომ უკვე პროექტის კულმინაციის ფარგლებში იქნება სიმულექსი, სადაც ყველა მონაწილე პლუს როგორც თქვენ ახსენეთ 70-დან 80 მონაწილემდე მიიღებს კრიზისული სიტუაციის მართვაში. რეალური ეს კრიზისული სიტუაციები, ანუ რა არის ხოლმე ზოგადად რას ფიქრობთ, რა ხაზით მიდის ეს კრიზისების განვითარება, რეალურია თუ პირიქით რაღაც არარეალური კრიზისია მოგონილი სიმულექსი? კი, ეს აბსოლუტურად რეალობასთან მიახლოებული კრიზისული სიტუაცია, იმედი გვაქვს ჩვენ მსგავსი კრიზისული სიტუაცია არ მოხდება რეალურ ცხოვრებაში, იმიტომ რომ მოდელირებულს ამიტომ ეძახით პრინციპში, მოდელირებული, იმიტომ რომ ეს ძალიან გახშირებული პრაქტიკა არის შეერთებულ შტატებში ან დასავლურ ჩვენს პარტნიორ დასავლურ ქვეყნებში, როდესაც სახელმწიფოები თამაშობენ ამა თუ იმ კრიზისულ სიტუაციას წინასწარ საკუთარი გათვლებიდან გამომდინარე. შესაბამისად, ამ ეტაპზე ჩვენ იქნება შავი ზღვის უსაფრთხოებაზე კონცენტრირებული, სადაც საქართველოს შეერთებულ შტატები, ნატო, რუსეთი, თურქეთი იქნებიან საკმაოდ ცენტრალური თამაშები და საქართველოს იქნება ერთგვარი გრავიტაციის ცენტრი ამ კრიზისული სიტუაციის. ისეთ კრიზისული სიტუაცია იქნება, სადაც ჩართულ მონაწილეებს, მათ შორის იქნებიან საქართველოს ახალგაზრდა პროფესიონალები და შუარგოლის გადაწყვეტილების მიმღებები სახელმწიფო ინსტიტუტებიდან და არასახელმწიფო ინსტიტუტებიდან და მათ გვინდა მივცეთ სწორედ იმის გააზრების შესაძლებლობა და გამოცდილების შესაძლებლობა, როგორ გამოიყურება 21 საუკუნის კრიზისი და როგორ შეიძლება კრიზისის სიტუაციის პერიოდში ნავიგაცია ამა თუ იმ სირთულეებში. ძირითადი თემები, რაზეც კეთდება ხოლმე, რა არის და ამ შემთხვევაში წელს რა იქნება საქართველოში?
ხო, ლიდექსი მთლიანად რამდენიმე ბლოკად არის დაყოფილი. პირველი არის კარგი მმართველობა და ტექნოლოგიები, ანუ ტექნოლოგიების როლი კარგ მმართველობაში. მეორე არის მოლაპარაკებები, რომელსაც ჰარვარდის კენედის სკოლა ექსკლუზიურად გაუძღვება და მესამე არის უსაფრთხოება, რომელსაც ფლეჩერის სკოლა ექსკლუზიურად გაუძღვება. უსაფრთხოების კონტექსტში არის ზუსტად სიმულექსი, პრინციპში ყველა ერთად კომბინირებულად არის სიმულექსში თავმოყრილი, იმიტომ რომ სიმულექსი არის ამის პრაქტიკაში გამოსდა. სიმულექსში იქნება შავი ზღვის გავამხელ ჩვენი მაყურებლისთვის, ესე ზოგადად შავი ზღვის უსაფრთხოებაზე, ანუ კრიზისული სიტუაცია, მოდელირებული კრიზისული სიტუაცია იქნება შავ ზღვაში, სადაც მთავარ მონაწილეებს ნატო, შეერთებულ შტატებს, თურქეთს, რუსეთს, საქართველოს, რა თქმა უნდა, ექნებათ, ასე ვთქვათ, საკუთარი როლი და გუნდებიც ეგრე იქნება დაყოფილი, რომ სახელმწიფოები და ორგანიზაციები კონკრეტიკა შეგვიძლია ამაზე ვთქვათ, აი რას უკავშირდება ეს სიმულაცია? მოზომილი კონკრეტიკა შეგვიძლია, ჩვენი სენატის პირველი დაწესება შექმნილია ფლეჩერის სკოლაში. მას ამერიკელი პოლკოვნიკი გაუძღვება, რომელიც არის ამერიკის საჰაერო ძალებიდან და ფლეჩერში ამავდროულად ერთ-ერთი National Security Fellow, როგორც იტყვიან. კრიზისული სიტუაცია იქნება შემდეგი დაახლოებით 2-დან 3 წლამდე ეს იქნება. ანუ ამ ყველაფრის ხიბლი არის ის, რომ დღევანდელ სათამაშოდ მომავლის პერიოდში 2021 წელი იქნება კრიზისული სიტუაციის სცენარში და შესაბამისად იმ კონტექსტიდან გამომდინარე, რაც დღეს არის და რაც ჩვენი აზრით შესაძლებელი იქნება 2021 წელს ამ მოცემულობას თქვენ აძლევთ თუ მონაწილეები 2021 წლისათვის იმ არსებულ მოცემულობასაც თავად განსაზღვრავენ, მათ შორის დღევანდელი თქვათ რეალობების გათვალისწინებით და შესაძლო პროგნოზებით თუ თქვენ აძლევთ აი მაგალითად 2021 წლის 5 ოქტომბერს ეს რეალობა გვაქვს დღეს და რაღაცა კრიზისები მომხდარ განსაზღვრა ეს არის სცენარის ნაწილი? არა, ჩვენ ვაძლევთ ყველაფერს. პრინციპში პირველი 3 მოძრაობა არის სცენარში ეგრეთ წოდებული კრიზისების ამოქმედებად და ჩვენ ვაძლევთ ძირითად ჩარჩოს რის გარშემო უნდა იოპერირონ, თუმცა ძალიან ბევრი მოქნილობა არის, სადაც შეიძლება ამოცანა საერთო არის თუ ამოცანის საუკეთესო შედეგი არის მათთვის მისაღწევი? მათთვის მისაღწევი პრინციპში არაფერი არის, ჩვენთვის მთავარი ამოცანა არის პროცესი, რომ ამ ადამიანებმა პრინციპში ჩვენ არც ნეგატიური გაგებით და არც პოზიტიური გაგებით არ გვინდა რაღაც ბოლო შედეგისკენ მივუსწრაფოთ, იმიტომ რომ 24 საათიანი სიმულაცია და ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანია პროცესის მართვა, ვიდრე რომელიმე კონკრეტული შედეგის მიღწევა, იმიტომ რომ შედეგი დიდწილად დამოკიდებულია თუ როგორ ითამაშებენ მონაწილეები და ჩვენ გვინდა ქართველმა მონაწილეებმა, რომელიც ეროვნული უსაფრთხოების სფეროში მუშაობენ, რუსეთის მხრიდან დაინახონ საქართველოს მიმართ თუნდაც აგრესია როგორ გამოიყურება, რომ უფრო კარგი წარმოდგენა ჰქონდეთ აგრესიის პასუხის. 40 წლიანი პრაქტიკის გათვალისწინებით, რას მისცემს ეს საქართველოს კონკრეტულად, მით უმეტეს იმ თემატიკაზე, იმ თარიღზე, რომელიც ნამდვილად მნიშვნელოვანი არის საქართველოს ბევრი მიზეზის ჩავის ხვით საკვატორიდან გამომდინარე, რას მისცემს იმ ადამიანებს, ვინც იქნება მონაწილეობდა უსაფრთხოების ნადეჟში. ეს სცენარები შეიძლება იყოს სახელმწიფოსთვისაც საინტერესო, თუნდაც მომავალში განსახილველად დასამუშავებლად პლუსების და მინუსების დასანახად და ასე შემდეგ. აბსოლუტურად. ამ სცენარებს უფრო მეც გეტყვით, მთავარი უსაფრთხოების ორგანიზაციები, როგორც არის ცენტრალური დაზვერვის სააგენტო, ან FBI, ან სხვა მსგავსი მაღალი პროფილის ორგანიზაციები, შეერთებულ შტატების სახელმწიფო სააგენტოები, მათ წარმოადგენენ ძალიან ხშირად თამაშობენ, მათ შორის ფლეჩერის სკოლაში, როცა ისინი კურსებს გადიან. შესაბამისად, მათ მზადყოფნას, მათ უკეთ გაგებას, მათ პრაქტიკულ წარმოდგენას და ოპერირების შესაძლებლობას, უკეთესი ოპერირების შესაძლებლობას, სწორედ მსგავსი სიმულაციური სცენები იძლევა. საქართველოსთვის მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე მხრივ არის მნიშვნელოვანი. პირველი იმისთვის, რომ თვითონ ჩაერთონ სახელმწიფო სააგენტოების წარმომადგენლები უпростоოდ არაბიუროკრატიული კერძო და სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებთან თანამშრომლობაში, თუ როგორ გამოიყურება ეს, თუ რა გავაუმჯობესოთ კრიზისის სიტუაციებში არის ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ფიდბექის მიცემის რამდენიმე მნიშვნელოვანი ეტაპი და ასევე გვაქვს მედიის როლი, ანუ
ერთ-ერთი იქნება მაგალითად კრიზისი ხდება რომელიმე ცალკე აღებულ რეგიონში, ამ შემთხვევაში შავ ზღვაში და ჩვენ გვექნება გლობალური მედიის კომპონენტი, ანუ მედია აკეთებს ჩვეულებრივ ანონსებს, როგორც თქვენ გააკეთებთ, მაგალითად დილის ეთერში ან საღამოს ეთერში იქნება სპეციალური გამოშვებები, რომელსაც პროფესიონალი ჟურნალისტები გაუძღვებიან, რომელიც არაფერთ არ განსხვავდება იქნება ტექნიკურად და BBC-ის რეპორტაჟებისგან. ამ 6 დღის განმავლობაში ტექნოპარკში ვიცხოვრობთ მომავლით და თან ძალიან საინტერესო სცენარი. 2021-ში ოზღოში ანატოლის სპორტის უნდა იყოს წესი და ისიც მონაწილე იქნება ალბათ. ეს იქნება ნამდვილად როგორც მივხვდი, რომელიც ანატოლის სპორტი იქნება სცენარის ერთ-ერთი ნაწილი ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ მისი უსაფრთხოების ზონასთან დაახლოებით მისი გეოეკონომიკური და გეოპოლიტიკური მდებარეობით ანატოლის სპორტი ყველა შემთხვევაში იქნება სცენარის ნაწილი უკვე არის. ჩვენ უზრუნველყავით რომ ეს ასე ყოფილიყო და ძალიან ჩვენ უკვე თანამშრომლობთ ანატოლის კონსორციუმთან, TBC ბანკთან და ჩვენს მეგობრებთან იქ რომ იმათ საკუთარი ექსპერტიზა გაგვიზიარონ და ამავდროულად ჩაერთონ თვითონ კრიზისის მართვაში და ძალიან დიდი მადლობა ყველას ვისაც საქართველოს უნივერსიტეტი ფონდი კრისტალი არიან ჩვენი ასევე მხარდამჭერები და სპონსორები ძალიან პასუხისმგებლიანი ხალხი და ამავდროულად დიდი მადლობა ამერიკელ ხალხს ამერიკის საელჩოს რომელმაც დახმარება გაგვიწია შვედებთან და ნორვეგიელებთან ერთად იმიტომ რომ სხვანაირად ეს ყველაფერი ვერ მოხდებოდა რომ გაგვიზიარეთ ამბები დაახლოებით 1 თვეში 1-დან 6 ივნისის ჩათვლით ძალიან საინტერესო დღეები იქნება და დარწმუნებული ვარ რომ შედეგებიც არანაკლებ საინტერესო უნდა იყოს ჩვენთვის. ზვიადაძიბაია ლედექსის დამფუძნებელი ფელდშერ სამართლისა და დიპლომატიის სკოლის არარეზიდენტი მკვლევარი იყო საქმიანი დილის სტუდიაში. ერთგვარად დიპლომატიური თემით ვაგრძელებთ საქმიანი დილის ეთერს. როგორ ხედავენ ჩვენი ეკონომიკის აწმყოს და მომავალს ჩვენს ქვეყანაში მოვლენილი პარტნიორი ქვეყნების ელჩები, რას ფიქრობს სამი ქვეყნის ელჩი საქართველოს მთავრობის ეკონომიკურ პოლიტიკაზე და ზოგადად ქვეყნის კურსზე. სწორედ ამ თემით BMG დაინტერესდა იტალიის, თურქეთის და ავსტრიის ელჩებთან საუბრის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ნაწილი უნდა შემოგთავაზოთ საქმიანი დილის ეთერში. მე ასეთი შეკითხვა მექნება თქვენთან. რამდენად თანმიმდევრულია თქვენი აზრით და ჯეროვანი მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკა და ხომ არ იქნება პრობლემები გადაწყვეტილების მიღების პროცესში? კიდევ განმეორდები in vino veritas და შევეცდები დავიცვა ბალანსი დიპლომატიასა და გულწრფელ მეგობრობას შორის. ბევრი რამ კეთდება საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესებისთვის და ხორციელდება შესაბამისი მნიშვნელოვანი რეფორმებიც. თუმცა კიდევ აუცილებელია რომ გაკეთდეს ის, რაც არ არის ზედაპირზე და არის მომიჯნავე საჭიროება, ასე რომ ვთქვათ. ახლა თავი უნდა მოუყაროთ ყველა იმ თეორიულ შესაძლებლობასა და პოტენციალს, რომელიც ქვეყანაშია და პრაქტიკულ შეთავაზებად უნდა ჩამოყალიბდეს X ინვესტორისთვის. მეგობრული ბიზნეს გარემო ან თუნდაც იაფი მუშახელი ცხადია მნიშვნელოვანია, თუმცა ეს არ არის ის უპირატესობები, რომლებიც განსხვავებას იძლევა სხვა ქვეყნებთან მიმართებით. მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ მთავრობა ფოკუსირდეს სწორედ იმ რამდენიმე სექტორზე, რომელიც იქნება ექსკლუზიური და განასხვავებს საქართველოს სხვა ქვეყნებისგან. როგორ ფიქრობთ, ქვეყანას ყავს თუ არა გადაწყვეტილების მიმღები მენეჯერები, გულისხმობ ეკონომიკური პოლიტიკის მიმართულებით? შეიძლება ცოტათი დემაგოგიას მიმართო? თქვენ გულისხმობთ ტოპ მენეჯერებს და მმართველებს. მე ამ კითხვაზე პასუხის გაცემას დავიწყებდი სულ ქვემოთ არ გოლიდან. ვაჭრობა და ზოგადად ეკონომიკა არ ვითარდება მხოლოდ გადაწყვეტილებების მიმღები ადამიანების ხარჯზე. აქ მთავარია მეწარმეობა, რომელიც საინვესტიციო გარემოსა და ეკონომიკას აძლევს დინამიკას. მოდით ვაღიაროთ, რომ გადაწყვეტილებების მიღებაზე თუ საუბრობთ, ამ კუთხით ყველა ქვეყანაშია ჩავარდნისა და აღმავლობის პერიოდები. სიმართლე რომ ითქვას, თქვენი მთავრობა ხანდახან ძალიან გამჭვირვალეა, თუმცა ისიც მესმის, რატომ უჩნდებათ მოქალაქეებს გარკვეული კითხვები მათი ეკონომიკური პოლიტიკის მიმართულებით. მაგალითად, ჩემთვის ეკონომიკაზე თუ საუბრობთ, ბევრი რამ ლილოს ბაზრობიდან იწყება და სხვათა შორის აღნიშნული ბაზრობა ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია ქვეყნისთვის. იცით, მე ვფიქრობ, რომ საქართველოში თაობათა კონფლიქტია. ჩვენ მუდმივად გვიწევს საქართველოში იმ პრობლემასთან შეჭიდება, რასაც გადაწყვეტილების მიუღებლობა და გადაწყვეტილების მიმღები ადამიანების ნაკლებობა ჰქვია. სწორედ ეს წარმოადგენს ყველაზე დიდ დამაბრკოლებელ ფაქტორს საქართველოში ბიზნესის კეთებაზე, როცა მიდგება საქმე. გამოყოფდი პრობლემას სახელმწიფო შესყიდვებთან დაკავშირებით, რადგან აქ ჩვენ ხშირად ვაწყდებით გამჭვირვალობის არარსებობას გადაწყვეტილებების მიღებისას. შესყიდვებთან მიმართებით მხოლოდ გამჭვირვალობაში არ არის საქმე, არამედ საყურადღებოა ის კრიტერიუმებიც, რომლის მიხედვითაც ხდება შერჩევა.
იწევა. ასეთია მაგალითად ხარჯების დინამიკა და ის რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ფასის სიმცირე არ არის. აი მაგალითად, როდესაც აშენებთ მაგისტრალს ან ხიდს, თანხა შეგიძლია გაანაწილო ორი მიმართულებით. მშენებლობის ეტაპზე დახარჯო ნაკლები, თუმცა შემდგომ ნაგებობის შენარჩუნებისა და რენოვაციისთვის დახარჯო გაცილებით მეტი და მეორე გზა, როდესაც გადაწყვეტ რომ მოაწყო უფრო მდგრადი ინფრასტრუქტურა, რომელიც გაძლებს უფრო დიდ ხანს. ზოგადად გადაწყვეტილების მიმღებებიც მთავრობაში და ფინანსური ინსტიტუტების ბენეფიციარების ყოველთვის ცდილობენ დაგვანახონ, რომ მათ კიდევ უფრო მეტის და უკეთესი ხარისხის დადება შეუძლიათ ოღონდ იმავე ფასად. ჩვენ ვიცით, რომ ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის უმეტეს შემთხვევაში უცხოურ გამოცდილ კომპანიებს გირაობს სახელმწიფო. ახლა უნდა იზრუნოთ იმაზე, რომ მათ გვერდით ისეთმა ქართველმა პარტნიორებმა იმუშაონ, რომლებსაც აქვთ მათგან სწავლის პირობები და უნარები. თუ ყოველთვის იგივე მეთოდით მიუდგებით შესყიდვებს და შერჩევის პროცესს, რა გამოვა, რომ ყოველთვის ერთსა და იმავე ჯგუფს არგებთ ამ გადაწყვეტილებით. არის თუ არა აქტუალური კითხვა, რა მიმართულებით ვითარდება საქართველო? თუ ეს შეკითხვა არც არსებობს და ეს ყველაფერი ნათელია თქვენთვის. საქართველო მიდის ევროპისკენ და ის ვითარდება, თუმცა ზოგადად ქვეყანა არსად არ მიდის და დამერწმუნეთ ის მშვენიერ ადგილზეა ისედაც. ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ სწორედ საქართველო არის ჩვენი მეზობელი ქვეყანა. ეს ქვეყანა აუცილებლად განაგრძობს განვითარებ ინკლუზიურ ზრდას, სერვისების დახვეწასა და შემდეგ თაობას აუცილებლად ექნება იმის საფუძველი, რომ მათ მშობლებზე უკეთი ცხოვრონ. თქვენ ეთანხმებით ქალბატონ ფატმას. ალბათ ყველაზე საუკეთესო გზა საქართველოს შემთხვევაში არის დემოკრატიისა და დემოკრატიული ღირებულებების განვითარების გზა კანონის უზენაესობაზე დაყრდნობით. სადაც არ უნდა წავიდეს ქვეყანა, ეს სწორი გზა იქნება, რადგან ისევ დემოკრატიულ პრინციპებს ეფუძნება. საქართველოს ნავთობი დემოკრატია, განვითარებას რაც შეეხება ის უნდა იყოს ინკლუზიური. ჩემმა კოლეგებმა აღნიშნეს, რომ საქართველო უნდა დარჩეს იქ, სადაც არის, რასაც გარკვეულწილად ვიზიარებ, თუმცა ტემპის დაგდებას ნამდვილად არ ვუსურვებ. პირიქით, ზრდა უნდა დაჩქარდეს და ის გეზიც უნდა იყოს შენარჩუნებული, რაც ამჟამად აქვს ქვეყანას. სულ ბოლოს ის მინდა ვთქვა, რომ ყველა აქ მსხვდომს. ჩვენ ელჩებს ძალიან გვიყვარს და გვადარდებს საქართველოდან, თუნდაც მაშინ, როდესაც ვართ კრიტიკულები მხოლოდ იმიტომ, რომ ქვეყნის განვითარება შევუწყოთ ხელი და დავეხმაროთ, რითიც შეგვიძლია. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g. ჯანმრთელი ვენების აქცია PSP-ში. შეხვდით გაზაფხულისა და ზაფხულის სეზონს მომზადებული. შეიძინეთ PSP-ში 1 კოლოფი ტურბო მიკრონჯი და მიიღეთ ტურბოგელი საჩუქრად. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. ეს სკუპია ვანილის ნაყინი, შოკოლადის გრანულებით. სკუპი გოგოებისთვის და ბიჭებისთვის. სკუპი განსაკუთრებულია. მისი ჭიქის ქვედა ნაწილში სათამაშო და კოზი გელოდებათ. სკუპი ნაყინი სათამაშოთი. შეხვდით ორეოს. სიახლე ორეო თენს. სითხელე ხას უსვამს გემოს. სლოტ კლუბების ქსელი 3-7-იანი გთავაზობთ საუკეთესო აპარატებს. ყველაზე მაღალ 20%-იან кэшბექს კლუბის VIP წევრებისთვის. ყოველ სამშაბათს და პარასკევს იმართება 7-იანების ტურნირი. ყოველ 4 შაბათს თამაშდება ფულადი პრიზები, 7 ახალი ავტომობილი და სუპერ პრიზი Toyota Prado. სრული საპრიზო ფონდი შეადგენს 1,221,000 ლარს.
სლოტ კლუბების ქსელი 3-7-იანი. მოგწინდა? ტიროლი. აღავთოვანებს გემოთი. რამდენხან შეიძლება გაგრძელდეს სიგრილის გემო? 60 წუთი, მთელი 60 წუთი. დახტის სიახლეს, ტიროლის 60 წუთი. ახალი ხანგრძლივი სიგრილე. დღეს იმდენი საქმეა. ახლა ფაღარათი ძალიან უძოა. მიიღეთ იმოდიუმი. იმოდიუმის სულ 2 კაფსულა ხელს უწყობს ფაღარათის შეწყვეტას. იმოდიუმი. სულ 2 კაფსულა ფაღარათის დროს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდით იმოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Glovo, მიტანის სერვისის აპლიკაცია. ხინკალი ამბურგერი მოგინდა? შეუკვეთე Globos. რამე დაგჭირდა სუპერმარკეტიდან. შეუკვეთე Globos. დილით საუზმე მოგინდა? შეუკვეთე Globos. ლუდი შემოგაკლდათ? შეუკვეთე Globos და განაგრძე გართობა. ჩამოტვირთე Globos აპლიკაცია. შეუკვეთე რაც გინდა და წუთებში მოგიდანთ. Glovo, შენ უკვეთა, ჩვენ მოგვაქვს. აღმოაჩინე ნამცხვარი მილკას ჯადოსნური სამყარო. დახვდი სიახლეს მილკას sensations. ნამცხვარი, რომელიც გაგაოცებს ჯადოსნურად. გააცხელე მიკროტალღურ ღუმელში და მოიხიბლები ნამცხვრის მილკას sensations ნაზი მდნარი შოკოლადის შიგთავსით. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. მხოლოდ PSP-ში პამპერსის ბავშვის საფენების სპეცფასად მხოლოდ 25 ლარად და 95 თეთრად, კამბებეს ბავშვის საფენები 12 ლარად და 50 თეთრად. ასევე საუკეთესო ფასები კამბებეს ბავშვის საფენებსა და ტრუსებზე, ფაინის საფენებზე, მოლფიქსის ბავშვთა საფენებსა და ტრუსებზე, ლიბეროს ბავშვთა საფენებზე, კომილის ბავშვის საფენებსა და ჰაგის კლასიკის ბავშვის საფენებზე. PSP, ყველაფერი საუკეთესო ბავშვებს. კარდიოქირურგი ავთანდილ ცინცაძე, მე-11 ქართველი მთამსვლელი, რომელმაც დედამიწის უმაღლეს მწვერვალზე, ევერესტზე, 8848 მეტრის სიმაღლეზე დადგა ფეხი. მთამსვლელთა გაერთიანებული ფედერაციის ექიმი პრეზიდენტის მწვერვალებისკენ მიმავალი მიზნები ჩვენს ექსკლუზიურ ინტერვიუში. რაგბი ბავშვობიდან. როგორ სწავლობენ შერკინებას და რას ნიშნავს პატარა მორაგბეებისთვის ქართველების საამაყო სპორტი. რაგბი არის ბრძოლა, ძმობა, გუნდურობა, ერთგულება, ერთი ოჯახი. წიგნი, რომელიც ერთიანად გიპყრობს. გერმანიაში მოღვაწე ავტორის რომანი მერვე სიცოცხლე ბრილკას უკვე ქართველი მკითხველისთვისაც ხელმისაწვდომია. პირველამდე ნინო ხარატიშვილი ჩვენს კითხვებს ჰამბურგიდან ახალი სია. ძველი კითხვის ნიშნებით სავსე წარსულის მქონე პირებიდან სიაში აღარ არის ორი. მიხეილ ჩინჩალაძე, დიმიტრი გრიტიშვილი. რა შეიცვალა ამით? დიდი იმედი მაქვს, რომ კეთილგონიერება ეყოფა იუსტიციის საბჭოს და პარლამენტს მეორედ არ დააყენებს ისეთი მძიმე პოლიტიკური და მორალური არჩევანის წინაშე, რომელმაც პრაქტიკულად მართველი პარტია
თითქმის მიიყვანა დაშლის პირა. არის რიგი სახელი და გვარი ამ სიაში, რომელიც თავისთავად პროცესს საინტერესოს ხდის, მაგრამ არ ვფიქრობ, რომ ეს ხდის პროცესს საინტერესო ზოგადად მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის თვალსაზრისით. რა შეიძლება იყოს ხელისუფლების გეგმა B? ვინ ჩანს 144 კაციან სიაში მიმზიდველად ქართული ოცნებისთვის? ულოდნელი იყო მოქმედი გენერალური პროკურორის ნახვა ამ სიაში. რა პროცესი მიდის? შეიძლება თუ არა ხელისუფლებამ უარი თქვას სასამართლოს კონტროლზე? ნებისმიერ სურვილს მათ შორის შავა თადუმაძეს აქვს უფლება მიიღოს მონაწილეობა, მაგრამ თავარია რომ საზოგადოებამ დაინახოს, რომ ნებისმიერი ადამიანის შერჩევა ასეთ მნიშვნელოვან პოსტზე ხდება გამჭვირვალედ. ხალხის პოლიტიკაში დღეს უზენაესი სასამართლოს უბადო მოსამართლეების თემა. ქართული დემოკრატიის უბადო დილემა. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. მედიკამენტების ფასები მატულობს, ამას გრძნობს ყველა და არც შორიდან არის რთულად მისახვედრი, უფრო კონკრეტიკისთვის კი საერთაშორისო კონკურენციოს ბარომეტრის მე-12 ტალღის მიხედვით ამბულატორიულ მომსახურებასა და მედიკამენტებზე დანახარჯებში წამყვანი წილი მოსახლეობის ჯიბიდან გადახდებს უჭირავს. სამედიცინო სერვისებსა და მედიკამენტებზე ფასების ზრდას ბარომეტრის რესპონდენტების უმეტესობა მე-5 ტალღიდან მოყოლებული აღნიშნავს. თემაზე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად ლევას ულაბერიძე, საერთაშორისო კონკურენციოს მკვლევარია ჩვენი სტუმარი ლომშტო მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. დასაწყისში მე-12 ტალღის შედეგები რომ აღვნიშნოთ, მოკლედ ეს ზრდის ტემპი არის თუ არა დაჩქარებული, რაც შეეხება მედიკამენტებს და ამბულატორიულ მომსახურებას, სადაც მოსახლეობის ჯიბიდან გადახდები არის ყველაზე მეტი განსხვავებით სხვა მომსახურებისგან. კი ბატონო, პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ, რომ მომიწვიეთ და ბარომეტრს ესე აქტიურად აშუქებთ. ბარომეტრის მე-12 ტალღა კონცენტრირებული არის პირველ ჯანდაცვაზე საკითხის აქტუალობიდან გამომდინარე, სწორედ ბრძანეთ რომ ეს არის ის დარგი პირველადი ჯანდაცვა, სადაც მოსახლეობას ჯიბიდან გადახდებით უწევს მნიშვნელოვანი წილის დაფარვა სამედიცინო სერვისის მიღების დროს და ჩვენ შევხედეთ დანახარჯებს, როგორც თქვენ ახსენეთ და ვნახეთ, რომ სახელმწიფო სექტორს თუ ავიღებთ ზოგადად სახელმწიფოს მიერ გაღებულ თანხებს ზოგადად ჯანდაცვაზე, თანაბრობა პირველ ჯანდაცვასა და ჰოსპიტალურ სექტორს შორის თანხების ზრდის სახელმწიფოს თანხების ზრდის არათანაბარი, ასე ვთქვათ, ანუ მხოლოდ მე-4 იხარჯება პირველად ჯანდაცვაზე და 2/3 ჰოსპიტალურ მომსახურებაზე. კარგია რომ აღვნიშნოთ კარგი ტენდენციაც, რომელიც გახლავთ ის, რომ ნელ-ნელა იზრდება სახელმწიფოს წილი ამბულატორიასა და ჰოსპიტალურ მომსახურებაზე, თუმცა კვლავ ჰოსპიტალური მომსახურება არის, ასე ვთქვათ, უფრო პრიორიტეტული, ვიდრე პირველადი ჯანდაცვა. ანუ ეს რამე მიღებული პრაქტიკა ზოგადად თუ პირიქით არის მიღებული პრაქტიკა შეიძლება ითქვას არის იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც არც თუ ისე კარგად არიან ჯანდაცვის სისტემების განვითარების მიმართულებით, მაგრამ განვითარებულ ქვეყნებში ეს ტენდენცია ესეთი არ არის. ანუ ცუდი პრაქტიკა. კი ბატონო, რაც შეეხება ზრდის ტემპს, რაც მე ვახსენე, ანუ მას შემდეგ რაც ბარომეტრები ტარდება და აკეთებ კვლევას, ზრდის ტემპი როგორია მედიკამენტების ფასების და ამბულატორიული მომსახურების. დიახ. მაგნაწილს მედიკამენტების ფასებს ჩვენ ვუყურებდით სხვა კვლევების ფარგლებშიც, ეს არის მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის კვლევა, რომელიც 2012-16 წლებში ჩატარდა ბოლო 2 ტალღა, წინა წლებშიც არის ჩატარებული და იქ ვნახეთ ჩვენ, რომ ფასები მატულობს, ფასების მატების ტენდენცია ასევე ჩვენ შევადარეთ საქსტატის მონაცემებს, რომ ასე ვთქვათ, გაგვემყარებინა ბარომეტრის და სხვა კვლევების მონაცემები, ოფიციალური სტატისტიკის მონაცემებით და იქაც გამოჩნდა, რომ ფასები მედიკამენტებზე მატულობს. მიზეზებს შორის შეგვიძლია თუ არა დავასახელოთ
სახელოთ გარდა თქვა სავალუტო ცვლილებისა რაიმე სხვა გარე ფაქტორები, რომელმაც შეიძლება იმოქმედოს მედიკამენტების ჯამრღირებულებაზე და საერთო დანახარზე ეს მნიშვნელოვნად აისახება, როგორც ზოგადად ჯანმრთელობისათვის დახარჯულ თქვა ნაწილში, ასევე მედიკამენტებისათვის თანხის ნაწილში. მოგახსენებთ ამის შესახებაც, ანუ ბარომეტრის მე-11 ტალღა იყო ფარმაცევტულ სექტორზე ფოკუსირებული. ჩვენ იქ მოვიკვლიეთ დარგის სპეციალისტებს შორის მიზეზები თუ რა განაპირობებს ფარმაცევტული სექტორის სავალალო მდგომარეობას, ანუ მოსახლეობისთვის ჩვენს ქვეყანაში და როგორც სპეციალისტები აღნიშნავენ, აქ გამოიკვეთა რამდენიმე ფაქტორი, რაც სექტორს არც თუ ისე წარმატებულად მიიჩნევს მოსახლეობისთვის გულისხმობ კვლავ. ეს იყო პოლიპრაგმაზია და სამედიცინო მედიკამენტებზე ფასების ზრდა და აქ გახდათ ასევე კონკურენტუნარიანი, არაკონკურენტუნარიანი გარემო ბაზარზე. საერთო დანახარჯის თქვა მოცულობას ზრდიდეს, თუმცა ცალკეული მედიკამენტების ფასების ზრდაც ფიქსირდება, ეს კიდევ ცალკე მიმართულება. კი ბატონო, აი მაგასთან დაკავშირებით კავშირში იყო არაკონკურენტუნარიანი გარემო ბაზარზე. აქ იგულისხმება ის, რომ ფარმაცევტული სექტორი დღესდღეობით არის ოლიგოპოლიური ხასიათის საქართველოში, ან ბაზარზე სულ გვხვდება 3-4 წამყვანი ფარმაცევტული კომპანია, რომელიც ასე ვთქვათ აწესებს ფასებს ბაზარზე. აი ამ შემთხვევაში ის კომპონენტი, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვაში გაჩნდა მედიკამენტების დაფინანსებით, თუ არსებობს შეფარდება გაკეთებული ამ კომპონენტის გაჩენის შემდეგ მედიკამენტებზე უკვე უშუალოდ ადამიანების მიერ დანახარჯი რა წილობრივად არის შემცირებული ან გაზრდილი ან თუ დააბალანსა რაიმე ფორმით სადაზღვეო კომპონენტის შესვლა მედიკამენტებში, კომპონენტის შესვლასთან ფასებიც გაიზარდა და აი ამ ნაწილში რა მოხდა, დაეწია თუ არა ვთქვათ დაზღვევა იმას, რომ ფასების მატების პარალელურად რამე შეღავათი მიეცა მომხმარებლებს. სამწუხაროდ ჯერ არ არის დიდი დრო გასული, ეს პროგრამა დაიწყო 2017 წელს, შესაბამისად სხვა სტატისტიკური მონაცემები, რომლებიც მოგცემს იმის საშუალებას, რომ შევატაროთ აი დანახარჯები დაკომპენსირდა თუ არა, ან მოსახლეობას შეუმსუბუქდა თუ არა ტვირთი ფინანსური მედიკამენტებზე, ჯერჯერობით ამის გაკეთების საშუალება ჩვენ არ გვაქვს, იმიტომ რომ ველოდებით ჯანდაცვის ეროვნულ ანგარიშებს, რომელიც ბოლო 2017 წლის არის ჯერჯერობით ხალხისათვის. თუმცა როცა დაიწყო, მალევე შეიცვალა და ახლა 1 წელიწადში ხო იქ საუბარი იყო, რომ ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტებისთვის იყო გამოყოფილი რაღაც თანხა 13 მილიონზე მეტი იყო, რომის აფიქსებაც ვერ მოხდა, შესაბამისად შემდეგ დაემატა თავიდან 50 მედიკამენტზე იყო, მე 250-ია თუ 500 ზუსტად არ მახსოვს უბრალოდ ახლა არ მინდა რომ იმ შეცდომაში შევიდეს, ანუ იდეაში დასაწყისში როდესაც გაცხადდა, რომ მხოლოდ ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტებისთვის იქნებოდა ეს პროგრამა განკუთვნილი, არის თუ არა ეს სწორი, ანუ რა მიმართებით შეუძლია სახელმწიფოს, რომ ახაც ხარჯავს თქვა 13 მილიონს დახარჯოს ეფექტურად, ანუ რა სქემა არსებობს ამ. მოგახსენებთ ამის შესახებაც, გაცხადებული ინიციატივა პროგრამა მედიკამენტების სუბსიდირების, რა თქმა უნდა, არის ძალიან კარგი ინიციატივა და ქრონიკული პაციენტების მოცვა ამ პროგრამით პაციენტების, რომლებსაც აქვს ქრონიკული დაავადებები, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის დაავადყოფებები, რომლებიც თითქმის სიცოცხლის ბოლომდე მიყვება ადამიანებს და შესაბამისად მათი დანახარჯი მედიკამენტებზე ამ დაავადებების სამკურნალოდ არის, ასე ვთქვათ, მუდმივი ცხოვრების ბოლომდე. შესაბამისად კარგი, ასე ვთქვათ, მიზნობრივი ჯგუფი, რომელიც შეარჩია სახელმწიფომ იყო ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი არჩევანი, თუმცა რაც შეეხება დანახარჯებს 13 მილიონის ბოლომდე ათვისებას, აქ გარკვეული ტიპის ხარვეზები გამოიკვეთა, რომელიც ჩვენთვის დღესდღეობით სიღრმისეულად შესწავლილი არ არის, ანუ ჩვენ ვერ მოვახერხეთ ამის შესწავლა ბარომეტრის ფორმატიდან გამომდინარე, ანუ პროგრამაზე 2017-18 წლის განმავლობაში, წლინახევრის განმავლობაში, იმიტომ რომ 17-ის შუაში დაიწყო ეს პროგრამა, სულ გამოყოფილი იყო 13 მილიონი და აქედან მხოლოდ 10 მილიონის ათვისება მოხდა. მაშინ, როდესაც ვიცით, რომ საქართველოში ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტები ძალიან ბევრია და მედიკამენტების ჩამონათვალი, რაც იყო მითითებული პროგრამაში, წესით ბოლომდე უნდა ათვისებულიყო. ანუ ის თანხები, რაც მიუთითა სახელმწიფომ და
დაგეგმა დასაწყისში პროგრამის ფარგლებში წესით ბოლომდე უნდა ათვისებულიყო. აქ სხვადასხვა პრობლემასთან შესაძლოა გქონდეს კავშირი, ერთ-ერთი შეიძლება იყოს ინფორმაციის ნაკლებობა თვითონ მოსახლეობაში, რომ არსებობს ასეთი პროგრამა და მათ შეუძლიათ ამ პროგრამით სარგებლობა. ჯამში რამდენი პროცენტი მოდის ჯიბიდან გადახდილი მედიკამენტების დაფინანსებაზე, სწორედ მედიკამენტების წილი საერთო ჯანდაცვის ნაწილში? მთლიან ჯანდაცვის დანახარჯი მედიკამენტებზე დანახარჯი იყო 36%, რაც ძალიან დიდი წილი არის, ანუ წამყვანი იყო ეს 2016-17 წლის მონაცემები არის, თუმცა რაც შეეხება შინამეურნეობების დანახარჯებს, ანუ მოსახლეობა, როდესაც ჯიბიდან იხდის ჯანდაცვაზე დანახარჯს, აი მთელს ჯანდაცვის დანახარჯი დაახლოებით 2/3 მედიკამენტებზე მოდის და განსაკუთრებით მძიმე იყო ეს მედიკამენტების დანახარჯი უმწეო მოსახლეობისთვის, რომელთა დაახლოებით 90% მსგავსი დანახარჯის გამო კატასტროფულ დანახარჯამდე მიდიოდა. 60%-ზე მეტი, დიახ. აქ დინამიკა თუ შეგვიძლია დავინახოთ, თქვენ ახსენეთ, რომ იყო წინა სხვა კვლევები, რომელიც რაღაცა ფორმით გვაძლევდა ერთგვარ სტატისტიკურ მონაცემს. როგორი იყო დინამიკა ამ წლების განმავლობაში? დინამიკა მინდა გითხრათ, რომ ნელ-ნელა ანუ მცირდება ჯიბიდან გადახდების წილი, თუმცა კვლავ წამყვანი არის 2/3 და კვლავ მაღალია. არ გვაქვს ჯერჯერობით ჩვენ აქ ვერ ვხედავთ ისეთ ტენდენციებს, როგორცაც ვხედავთ ჰოსპიტალურ მომსახურებაზე სახელმწიფო სექტორის წილის ზრდაში და ჯიბიდან გადახდების შემცირებაში. ანუ იქ უფრო კარგი ტენდენცია იკვეთება, მაგრამ მედიკამენტების ნაწილში ეს ტენდენცია არ არის. ზოგადად საყოველთაო ჯანდაცვის და საყოველთაო დაზღვევის პროგრამაზე ვსაუბრობთ ხოლმე, ანუ წინასწარი კვლევების სიმცირე იყო აღნიშნული. აი ამ ნაწილში რამდენად გააჩინა იგივე საყოველთაო დაზღვევამ, თუ შეგვიძლია ყოველ შემთხვევაში ასეთი ანალიზის გაკეთება არსებული მონაცემებით, ჩვევა, რომ პროფილაქტიკური მედიცინა იყოს უფრო მეტად პრიორიტეტული, ვიდრე თქვათ უკვე ავადმყოფობის მკურნალობა, რაც ბეროდ უჯდება როგორც ადამიანს, ისევე სახელმწიფოს ნებისმიერი თქვათ დაზღვევის ფორმის არსებობის შემთხვევაში. მოგახსენებთ ამის შესახებაც, ესეთი კვლევა სამწუხაროდ ჯერჯერობით არ ჩატარებულა საქართველოში, თუმცა ამ ყველაფერზე მარტივად შეგვიძლია პასუხი გავცეთ ესეთი ინდიკატორით, რომელიც უყურებს პირველად ჯანდაცვის სერვის ცენტრებში მოსახლეობის მიმართვიანობას, რომელიც მას შემდეგ რაც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ამოქმედა, მხოლოდ 30%-ით არის გაზრდილი, ანუ 2,3 იყო მოსახლეობის ვიზიტების რაოდენობა წლის განმავლობაში ამბულატორიული მომსახურების ცენტრებში და ეს გაიზარდა 3 ვიზიტამდე წელიწადში 2017 წლისთვის. ანუ მხოლოდ 30%-იანი მატება გვაქვს მაშინ, როდესაც კვლავ შევადარებთ ამ მონაცემს ჰოსპიტალური სერვისების მოხმარებას, სადაც მნიშვნელოვნად არის გაზრდილი როგორც გეგმიური ჰოსპიტალიზაციების გამოყენება, ჰოსპიტალური მომსახურების გამოყენება, ასევე გადაუდებელი. 30%-ზე მეტად ყოველ შემთხვევაში. თქვენ ამდენჯერ მეახსენეთ, რომ 30%-ით მაგალითად გადაუდებელი. ქვეყნებში, როდესაც მსგავსი ტიპის სამედიცინო სერვისებზე მიდის საქმე, დანახარჯები ამბულატორიულ მკურნალობასა და ჰოსპიტალურ შორის არის რაღაც გათანაბრებული, ჩვენთან არის დიდი სხვაობა, ხო? ამ პროცესში გარდა სახელმწიფოსი, რა როლი აქვს თავად კერძო სექტორს? ანუ ამბულატორიებს, სამედიცინო დაწესებულებს, რომლებიც ჩართულები არიან მათ შორის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ან არ არიან ჩართულები, ანუ რამდენად დიდი როლი აქვს კერძო სექტორს განვითარების პროცესში? კერძო სექტორს ძალიან დიდი როლი აქვს და განსაკუთრებით ისეთ შემთხვევაში, როგორი ბაზარიც დღეს საქართველოში გვაქვს, ანუ თითქმის 90-95% სამედიცინო სერვისის მიმწოდებლები კერძო პროვაიდერები არიან, შესაბამისად მათთან ურთიერთობა, მოტივაციების შექმნა კერძო სექტორში, რომ მიაწოდონ ის სერვისები, რომელიც ჯანდაცვის სისტემის განვითარებისთვის მნიშვნელოვანი არის, ძალიან ასე ვთქვათ აქტუალური თემა არის. დღესდღეობით ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ჰოსპიტალური სერვისების მიმართულებით კერძო სექტორი უფრო მეტს აკეთებს, ვიდრე ამბულატორიული სექტორის მიმართულებით, ამბულატორიული სერვისების განვითარების მიმართულებით და აქ ანუ აუცილებელია მოხდეს რაღაც კონსენსუსის მიღწევა, მრგვალი მაგიდის ირგვლივ სხვადასხვა დაინტერესებული მხარეების შეკრება, არსებული გამოწვევების შესახებ მსჯელობა და შემდეგ უკვე იმ სამომავლო გეგმების დასახვა, რომელიც ჯანდაცვის სექტორს და სისტემას უფრო ეფექტურს გახდის ქვეყანაში.
რომ შემდეგი ბარომეტრისათვის შეიძლება ახალი კომპონენტები გააჩინოთ იმისათვის, რომ თუნდაც უკვე დასახელებული რამდენიმე მიმართულების ნაწილში იყოს მეტი პასუხი რიგ თემებზე. კი ბატონო, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ ვიყოთ აქტუალურები, ვიმსჯელოთ იმ საკითხებზე, რომელიც მწვავე არის და გამოწვევები არის ჯანდაცვის სექტორისთვის, რადგან ბარომეტრი მხოლოდ ბოლო ტენდენციების მიხედვით, ბოლო ტალღების მიხედვით აღარ ეყრდნობა მხოლოდ სპეციალისტების მოსაზრებებს, ჩვენ გვჭირდება მონაცემები სახელმწიფო სამსახურებიდან, ეს არის სტატისტიკური მონაცემები, რომლებსაც გამოვიყენებთ ანალიზისთვის და ვფიქრობ, რომ 2020 წლისთვის, ან შემდეგ ამ წლის ბოლოსთვის უკვე გვექნება დაგროვებული მონაცემები, რომლებიც უფრო ღრმა ანალიზის გაკეთების საშუალებას მოგცემს. ყოველთვის საინტერესო არის ის ანალიზი, რომელსაც კურაციოს ბარომეტრი გთავაზობს და ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციებს მოიცავს. ჩვენ გავუზიარებთ მაყურებელს, ხო, ჩვენის მხრივ ეგ დაპირება შეგვიძლია რომ გავაკეთოთ წარმატებები კონკურენციოს და საინტერესო კვლევები. მადლობა ლევან სულაბერიძე, საერთაშორისო ფონდი კურაციოს კვლევარი იყო ჩვენი სტუმარი. განვაგრძობთ საქმიან დილას, უკვე ტრადიციულად ჩამოყალიბებული რუბრიკა გრძელდება და კიდევ ერთი არქელი ოჯახის ისტორიას გაგაცნობთ. ამჯერად ჩვენი ჟურნალისტი სალომე ჭიპაშვილი არქივი იღობს ეს სტუმრა, სადაც ქუთაისის ტორპედოს ფეხბურთელი მეხუთე წელია თავის ოჯახთან ერთად ცხოვრობს. ფეხბურთთან პირველი შეხება 10 წლის ასაკში ჰქონდა. ფეხბურთი მამამ შეაყვარა. ეს სიყვარული იმდენად ძლიერი აღმოჩნდა, რომ ფეხბურთი ცხოვრების მეგზურად აირჩია. იყო პირველი წარმატება, წარუმატებლობაც. სხვადასხვა საფეხბურთო კლუბები გამოიცვალა, ყველგან გუნდის ღირსებას კარში მდგომი იცავდა. ამჟამად 23 წლიანი გამოცდილებით მაქსიმე ქვილითაია ქუთაისის ტორპედოს მეკარეა. ქუთაისის ტორპედოსთან ერთად მრავალი ტიტული მოვიპოვეთ ამ ბოლო წლებში. საქართველოს ჩემპიონობა, დავით ყიფიანის სახელობის თასი და ორჯერ სუპერთასი. ორჯერ ფინალში ვიყავით კიდე და ესეთი წარმატებული წელი მქონდა ბოლო წლებში. ვცდილობ, რომ ეს ჩემი კარიერული სვლა, ჩემს შვილებსაც გაუზიარო და ჩემი შვილები ჩემზე უკეთესები უნდა იყვნენ. ასთავარია. მაქსიმე ძირითად დროს ქუთაისში ატარებს, კვირაში 5 დღე. თუმცა როგორც კი თავისუფალი დრო გამოუჩნდება, ცდილობს თბილისში ჩამოვიდეს და მთელი დრო ოჯახს დაუთმოს. როგორც თვითონ ამბობს, რთულია სპორტსმენის ცხოვრება, თუმცა ცდილობს ყურადღება ყოველს თანაბრად გადაუნაწილოს. ქუთაისის ტორპედოს მეკარე მეუღლესთან და ორ შვილთან ერთად თბილისში, არქიდიგომში უკვე 5 წელია ცხოვრობს. ფინის არჩევამდე საკმაოდ რთული და ხანგრძლივი პროცესი გამოიარეს, მაგრამ შედეგი ამად ნამდვილად ღირდა. ბევრი კრიტერიუმია გასათვალისწინებელი და ძალიან დიდხანს ვეძებდით. 9 წელი ერთადაც პრაქტიკულად 4 წელი ვინას ჩვენ ვეძებდით და მე ისევ არქიზე გავაჩერეთ არჩევანი. სახელი მოხვეჭილი აქვს, უფრო საიმედოა. არქისთან თანამშრომლობა რისკს არ უკავშირდება. ეს არის კომპანია, რომელიც მხოლოდ ფინას არ გთავაზობთ. ეს არის ერთი დიდი ოჯახი, რომელიც ცდილობს ფინის არჩევის პროცესი მაქსიმალურად კომფორტული და სასიამოვნო გახადოს. რაც გადმოვედით იმის შემდეგ ჩაბარდა კორპუსი, მაგრამ ამის შემდეგ მუდმივად არც ერთი დღესასწაული არ გასულა ისე რომ არ მოგვილოცონ. აი ამას მართლა გულწრფელად ვამბობ, რომ გარდა იმისა, რომ აკეთებენ იმას, რასაც გპირდებიან, კორპუსი ჩაბარების შემდეგ ამ კორპუსში კიდევ ძალიან ბევრი რამე გაკეთდა. შეფუთეს გარედან, თბოიზოლაცია გაუკეთეს და ძალიან კომფორტულია ეს, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ პრობლემები არის ვიცი ბევრ კორპუსში მაგ კუთხით და მე კმაყოფილი ვარ ამ კომპანიისთან თანამშრომლობით. ქვილითაიების ოჯახის დიასახლისი და ახლა უკვე არქელების დიდი ოჯახის წევრი თიკო არსენიძე საკუთარ გამოცდილებას მომავალ არქელებსაც უზიარებს. სტაბილურობის შეგრძნება ექნებათ ყოველთვის და ყოველთვის ექნებათ რაც არ უნდა დაჭერდეს ჩვენ კორპუსს, ყოველთვის ისე ხდება, რომ არასდროს არავინ არ გზარდება არაფრის გაკეთებას. თუ კი ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია იმ ადამიანებისთვის, ვინც აპირებს ფინის შეძენას, მაშინ ვურჩევ. მე გრძნობ, რომ ვარ არქის ოჯახის წევრი და მართლა ოჯახში როგორც უნდა იყოს, არქის ოჯახში ხდება ნამდვილად ისე.
არქი წამყვანი დეველოპერული კომპანიაა საქართველოში, რომელიც 2006 წელს დაარსდა და უკვე 13 წლიან გამოცდილებას ითვლის. კომპანიას 10,000-ზე მეტი არქელი ყავს, რომლებზეც ზრუნვა არქის გუნდის თითოეული წევრის ყოველდღიური საფიქრალია. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. გუგლ შემოდგებროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულშემატკივრობთ ერთმანეთს. რადგან გჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი, ზედაზენი, ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი, აბარა. მოემზადე ზაფხულისთვის. გამოიწერე სასურველი ნივთები ამერიკიდან მალეოს დახმარებით და ისარგებლე უფასო საკურიერო სერვისით. შოპინგი მალეოსთან ერთად უკეთესია. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. შევხვდით ორეოს. სიახლე ორეო თენს. სითხელე ხას უსვამს გემოს. აირჩი
შეემაგთის ახალი პაკეტი მარტივი 5 და მიიღეს სრული მობილური მომსახურება. ულიმიტო საუბარი მაგთის ქსელში, ულიმიტო SMS-ი და 1000 მეგაბაიტი მობილური ინტერნეტი. მარტივი 5, მარტივი კომუნიკაცია. მაგთი ხარისხია. მოგწინდა? ტიროლი. აღავთო ვანებს გემოთი. რამდენხან შეიძლება გაგრძელდეს სიგრილის გემო? 60 წუთი, მთელი 60 წუთი. ტახტის სიახლეს, ტიროლის 60 წუთი. ახალი ხანგრძლივი სიგრილე. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ში. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. აღმოაჩინე ნამცხვარი მილკას ჯადოსნური სამყარო. დახვდი სიახლეს მილკას Sensations. ნამცხვარი, რომელიც გაგაოცებს ჯადოსნურად. გააცხელე მიკროტალღურ ღუმელში და მოიხიბლები ნამცხვრის მილკა Sensations ნაზი მდნარი შოკოლადის შიგთავსით. მოემზადე ცხელი ზაფხულისთვის ბეკოსთან ერთად. შეიძინე ბეკოს მაცივარი Everfresh ტექნოლოგიით. შეიგრძენი ნამდვილი ხარისხი და მიიღე საუკეთესო საჩუქარი. სმარტფონი, ისიამოვნე ზაფხულით და დასაჩუქრდი. ბეკო. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. უნიკალური ბუნება, ფირუზის ფერისხვა და 300 კილომეტრზე გადაჭიმული ხავერდოვანი ქვიშის სანაპიროები. ჰალკიდიკი, ადგილი, სადაც თავს ნამდვილ ღმერთად იგრძნობთ. სასტუმროები, როგორც ოჯახური, ასევე რომანტიული დასვენებისთვის. 21 მაისიდან პირდაპირი რეისები თბილისიდან ავიაკომპანია ელინეარით. საგზურების ღირებულება 600 ლარიდან. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი, მხოლოდ თქვენთვის. კარდიოქირურგი ავთანდილ ცინცაძე, მე-11 ქართველი მთამსვლელი, რომელმაც დედამიწის უმაღლეს მწვერვალზე, ევერესტზე, 8848 მეტრის სიმაღლეზე დადგა ფეხი. მთამსვლელთა გაერთიანებული ფედერაციის ექიმი პრეზიდენტის მწვერვალებისკენ მიმავალი მიზნები ჩვენს ექსკლუზიურ ინტერვიუში. რაგბი ბავშვობიდან. როგორ სწავლობენ შერკინებას და რას ნიშნავს პატარა მორაგბეებისთვის ქართველების საამაყო სპორტი. რაგბი არის ბრძოლა, ძმობა, გუნდურობა, ერთგულება, ერთი ოჯახი. წიგნი, რომელიც ერთიანად გიპრობს. გერმანიაში მოღვაწე ავტორის რომანი მერვე სიცოცხლე ბრილკას უკვე ქართველი მკითხველისთვისაც ხელმისაწვდომია. პირველამდე ნინო ხარატიშვილი ჩვენს კითხვებს ჰამბურგიდან პასუხობს. ახალი სია. ძველი კითხვის ნიშნებით სავსე წარსულის მქონე პირებიდან სიაში აღარ არის ორი. მიხეილ ჩინჩალაძე, დიმიტრი გრიტიშვილი. რა შეიცვალა ამით? დიდი იმედი მაქვს, რომ კეთილგონიერება ეყოფა იუსტიციის საბჭოს და პარლამენტს მეორედ არ დააყენებს ისეთი მძიმე პოლიტიკური და მორალური არჩევანის წინაშე, რომელმაც პრაქტიკულად მართველი პარტია თითქმის მიიყვანა დაშლის პირად. არის რიგი სახელი და გვარი ამ სიაში, რომელიც თავისთავად პროცესს საინტერესოს ხდის, მაგრამ არ ვფიქრობ, რომ ეს ხდის პროცესს საინტერესოს ზოგადად მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის თვალსაზრისით. რა შეიძლება იყოს ხელისუფლების გეგმა B? ვინ ჩანს 154 კაციან სიაში მიმზიდველად ქართული ოცნებისთვის? ულუდნელი იყო მოქმედი გენერალური პროკურორის ნახვა ამ სიაში. რა პროცესი მიდის? შეიძლება თუ არა ხელისუფლებამ უარი თქვას სასამართლოს კონტროლზე? ნებისმიერ მსურველს, მათ შორის
შალვა თადუმაძეს აქვს უფლება მიიღოს მონაწილეობა, მაგრამ თავარია რომ საზოგადოებამ დაინახოს, რომ ნებისმიერი ადამიანის შერჩევა ასეთ მნიშვნელოვან პოსტზე ხდება გამჭვირვალედ. ხალხის პოლიტიკაში დღეს უზენაესი სასამართლოს უვადო მოსამართლეების თემა. ქართული დემოკრატიის უვადო დილემა. პარტიების სათხოვნელად მოვედი. ძალიან ნანობი ყველაფერს, რაც გაგიკეთე. იმედგაცრუებული ქალი, რთული არჩევანის ზღვარზე. ყველაფრის თავიდან დაწყების შანსი. არ დავუშვებ, რომ ბედნიერები იყვნენ. თუ ხაფანგი, მიშველეთ. კვლავ ჯოჯოხეთში შესატყუებლა. ისევ ის მარკო ხარ. არ შეცვლილ ხარ. ბრძოლა ბედნიერებისთვის გრძელდება. ურჩევნიათ მიფრთხილდნენ. ყველაზე საინტერესო. ამჯერად რა გააკეთე? იწყება ახლა. შენ ჩემი შეცდომა ხარ. ნუ მიმატოვებ. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით. დღის 3 საათზე TV პირველის ეთერში. ისე მიყვარხარ ჩემო სამშობლო, ამაზად ვარ რომ შენთვის სიცოცხლე დავთმოდა, თუ კი ვინმე შემოგესევა, პირობას გაცალე ვარაფერს დავათამო. სამშობლო დიადო, სამშობლო ძლიერო, სამშობლო ნადანაჯო, ჩემო სამშობლო, სამშობლო დიადო, სამშობლო ძლიერო, სამშობლო ნადანაჯო, ჩემო სამშობლო. TV პირველი თანამგზავრზე სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი საქართველოში და მსოფლიოში. ავტორბოლა მიხეილ წულუკიძესთან ერთად TV პირველზე. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. პოტენციური ინვესტორების მოძიება, მათთან კომუნიკაცია და საჭირო ინფორმაციით უზრუნველყოფა ეს არის მიზანი, რომელიც ინვესტიციების ხელშეწყობის სააგენტომ MJPAM დაისახა. სააგენტოს ოფიციალური პრეზენტაცია რამდენიმე დღის წინ შედგა და ორგანიზაცია საქართველოს თავისუფალი ინდუსტრიული ზონების მხარდაჭერასაც გეგმავს. დეტალები ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში.
სასტუმრო Billboard თბილისში ინვესტიციების ხელშეწყობის სააგენტოს JPAS ოფიციალური პრეზენტაცია შედგა. Როგორც სააგენტოს წარმომადგენლები ამბობენ, JPAS მიზანია ქვეყანაში როგორც პოტენციური, ასევე უკვე არსებული ინვესტორების მხარდაჭერა და მათთვის ინდივიდუალური შეთავაზებების გაკეთება. Ამ მიმართულებით ისინი კერძო სექტორის წარმომადგენლებს უკეთესად გააცნობენ საქართველოს საინვესტიციო შესაძლებლობებს, რაც ქვეყანას როგორც ერთგვარი ბიზნეს ცენტრის სტატუსის მოპოვებაში დაეხმარება. საქართველოში არაერთი საინტერესო სტარტაპი იქმნება. ასევე არსებობს ძალიან ბევრი პროექტი, რომლითაც შესაძლებელია უცხოელი ინვესტორების დაინტერესება. ჩვენი მიზანია ქვეყანაში ხელი შევუწყოთ პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვას. ასევე გეგმავთ მხარი დაუჭიროთ მომსახურების ექსპორტს და ქართული კომპანიების ცნობადობის გაზრდას, რაც ქვეყნის როგორც სტრატეგიული ბიზნეს პარტნიორის სტატუსს გააძლიერებს. სააგენტოს ოფიციალურ პრეზენტაციაზე მსოფლიო ბიზნეს ანგელოზების საინვესტიციო ფორუმის თავმჯდომარეც იმყოფებოდა, რომელმაც განსაკუთრებული ყურადღება საქართველოს სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებაზე საუბარს დაუთმო. ჩვენი აზრით, საქართველოს დაინტერესებულ ადამიანებს სამეწარმეო განვითარების კუთხით დიდ შესაძლებლობებს თავაზობს. უფრო მეტიც, შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს აღმოსავლეთ ევროპაში ამ კუთხით ერთ-ერთი საუკეთესოა. სურვილი გვაქვს აქტიურად ვითანამშრომლოთ ქართულ სტარტაპებთან და მათ გლობალური ბაზრებიდან ინვესტორების მოძიებაში დავეხმაროთ. ქვეყანაში თავისუფალი ინდუსტრიული ზონების განვითარების შემაფერხებელ ფაქტორებზე უკვე წლებია საუბრობენ. თიზების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამ კუთხით არსებული კანონმდებლობა ზონების განვითარებას აფერხებს. ისედაც ლიბერალურმა საგადასახადო სისტემამ, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა, თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებს გარკვეული უპირატესობები ჩამოართვა. თუმცა როგორც მსოფლიოს თავისუფალი და სპეციალური ეკონომიკური ზონების ფედერაციის პრეზიდენტი ამბობს, მიუხედავად არსებული გამოწვევებისა, საქართველოს თიზების განვითარების კუთხით დიდი პოტენციალი აქვს, რაშიც სტრატეგიული ადგილმდებარეობაც ხელს უწყობს. პარლამენტთან ჩვენ ვაგრძელებთ ეკონომიკის და დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტთან აქტიურ მუშაობას, რომ კიდევ ერთხელ ეს პრობლემები, რომელიც არის გათვალისწინებული ჩვენი კანონით, დაიხვეწოს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეს კანონი იქნა მიღებული 2008 წელს, დღეს გვაქვს 2019 წელი, შესაბამისად დღის წესრიგში უკვე აქტიურად დგას, რომ შევიდეს ის მინიმალური ცვლილებები, რითაც უფრო ჩვენ ზონას უფრო ვთქვათ მიმზიდველად გავხდით უცხოელი ინვესტორებისთვის. საქართველოს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. შესაბამისად, კერძო სექტორს სჭირდება აქტიური მხარდაჭერა, რათა მათი ბიზნესი თანამედროვე ტექნოლოგიების პარალელურად განვითარდეს. სოფლიოში ძალიან ბევრი ინვესტორია, რომელიც საკუთარი კაპიტალის დასაბანდებლად სწორ ადგილს ეძებს. ეს შანსი კი ქვეყანამ უნდა გამოიყენოს. მსოფლიოს თავისუფალი და სპეციალური ეკონომიკური ზონების ფედერაციამ საქართველოში არსებულ თიზებთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმიც გააფორმა, რომელიც თიზების განვითარების ხელშეწყობისკენ იქნება მიმართული. მემორანდუმი FEMOZA-ს მიერ აღნიშნული ზონების ინფორმაციულ-ტექნიკურ მხარდაჭერას ითვალისწინებს. გუშინ რაჭას პრემიერ-მინისტრი სტუმრობდა, მამუკა ბახტაძემ შემოიარა რამდენიმე სახელმწიფო პროგრამების და პროექტების ფარგლებში გახსნილი საწარმოები, საომავლო გეგმებზეც ბევრი ისაუბრა და ბევრი პირობაც დადო. დილის ეთერში ნაწილ-ნაწილ ამ განცხადებებზე უკვე გესაუბრა თანა და რეალურად რა ხდება რეგიონში, რა საჭიროებებია და გეგმები აქვს, რა გეგმები აქვს ადგილობრივ მმართველობას, ამაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. არჩილ ჯაფარიძე, სახელმწიფო რწმუნებული რაჭა ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში არის ჩვენი დილის სტუმარი. დილომშვიდობ ბატონო არჩილ, მადლობა რომ ხართ ჩვენს გადაცემაში. მოდი კონკრეტულად დავიწყოთ პირდაპირ პრინციპში შაორის განვითარების გეგმით. რა პერიოდს ასე ვთქვათ უყურებს ეს გეგმა, როდესაც საუბრობთ შაორის განაშენიანებაზე, ტურისტულ ინფრასტრუქტურაზე და არის თუ არა კონკრეტული ინვესტორები, ვის დასახელებას დღეს თქვენ შეგიძლიათ? იესალმები ტელემაყურებელს დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. 2018 წელს განხორციელდა ამბროლაურისა და ონის მუნიციპალიტეტების სივრცითი ტერიტორიული დაგეგმის მოწყობის გეგმა. 10 დღის უკან მოეწყო საჯარო განხილვა ამბროლაურის მუნიციპალიტეტის, შაორის, ნიკორწმინდის, ჭრებალოს, სოფელ წრესის განვითარების გეგმა. მოსახლეობამ ძალიან დიდი კმაყოფილება გამოხატა აღნიშნული პროექტის განხორციელების მიმართ. იგეგმება ძალიან საინტერესო ტურისტული ობიექტების შექმნა, კერძოდ შაორის მიმართულებით ძალიან სერიოზული გამოხმაურება აქვს და არის მზადყოფნა ინვესტორების მხრიდან, რომ როდესაც რეგულაციის გეგმას დაამტკიცებს ადგილობრივი საკრებულო კონკრეტული წინადადებებით შემოვიდნენ. ესე ძალიან საინტერესოა ის ფაქტიც, რომ ამბროლაურის მუნიციპალიტეტს გააჩნია
სამთო-სათხილამურო ტურიზმის განვითარების სერიოზული პერსპექტივა, კერძოდ ჭუთხაროს მთის მიმდებარე ტერიტორიაზე 1700 ჰექტარზე არის გაშლილი სათხილამურო ტრასის განვითარების შესაძლებლობა. გამომდინარე აქედან არის დიდი მოლოდინი, რომ ინვესტორები სერიოზულ ინვესტიციებს განახორციელებენ. ამ ყველაფრისათვის იყო საჭირო წინასწარი გეგმის შემუშავება, რა ვადას უყურებს გეგმის შემუშავება და რა ვადას უყურებს მთელი ამ ინფრასტრუქტურის მოწყობა. რომელ წელს იღებს რაჭა სამიზნეც, აიმისოდ რომ ყველა ეს ვთქვათ კომპონენტი იყოს გაერთიანებული რეგიონში. მათ შორის იქნება ეს სამთო-სათხილამურო ნაწილი, საზაფხულო კურორტისათვის კიდევ უფრო მეტი დატვირთულება. გუშინ პრემიერი ამბობდა, რომ უფრო მეტი საოჯახო სასტუმრო არის რაჭაში გახსნილი, თუმცა ეს არასაკმარისია. თქვენ დაახლოებით რამდენი წლიან გეგმაზე საუბრობთ ახლა? მოგახსენებთ კონკრეტულად ონის რაიონში ტურისტული ზონების კურორტ შოვისა და უწერის განვითარებასთან დაკავშირებით შოვში ყაზახურმა ჯგუფმა კომპანია სიმეტრიამ დაიწყო მიმართულებით მუშაობა, მიმდინარეობს არქიტექტურული და არქიტექტურული ნაწილის დამუშავება. მომავალი წლის გაზაფხულიდან უკვე ყაზახური ჯგუფი $60 მილიონი ინვესტიციას განახორციელებს. ეს რამოდენიმე წლის მანძილზე განახორციელება, დაახლოებით 3-4 წელიწადი დაჭირდება ამ ყველაფერს. ესევე 5 წლიანი გეგმა არის უწერის კურორტის განვითარებისათვის, $5 მილიონის ინვესტიცია განახორციელდება. ასევე საინტერესო წინადადებები არის შაორის მიმდებარე ტერიტორიაზე სასტუმრო კომპლექსების განვითარებისათვის. უკვე შემოსული არის საქმიანი წინადადებები, თუმცა როდესაც ეს რეგულაციის გეგმა ოფიციალურად დამტკიცდება სამშობლოს მიერ, წინადადებების სიმრავლეს ბატონო არჩილ, ადგილობრივი ინვესტორები არიან, ვინც მოგმართავთ, თუ არიან უცხოელი ინვესტორები, ვისაც სურს რომ ინვესტიცია განახორციელოს რაჭაში და მაგათი ჩაორის ნაწილში და სათხილამურო კურორტის მოწყობის კუთხით არის თუ სხვა, ანუ იქ ადგილობრივებს უნდა თუ პირიქით არის უცხოელების დაინტერესებაც. არის როგორც ადგილობრივების, ესევე უცხოელების დაინტერესება. ოფიციალური დოკუმენტი ამჯერად შემოსული არის ფრანგულ-ქართული ერთობლივი კომპანიის მიერ და მიმდინარე დღეებში ველოდებით უკვე შემოთავაზებებს როგორც ქართული, ასევე უცხოური კომპანიების მიერ. ბატონო არჩილ, ინვესტორები როდესაც მოგმართავენ, მე წეგან კითხეთ ერთიან გეგმაზე და ხედვაზე, ყველა თავის პროექტს ალბათ ფიქრობს რომ გააკეთოს, მაგრამ თქვენ ალბათ გაქვთ რაღაც წარმოდგენა იმაზე, როგორ უნდა განვითარდეს, რა ტიპის უნდა იყოს ამ შემთხვევაში როგორც საკურორტო ზონა, როგორი თქვათ ინფრასტრუქტურა უნდა გაკეთდეს, რა ტიპის სასტუმროები უნდა იყოს. აი ეს ხედვა რა დოკუმენტში მოექცევა და როგორ მოექცევა, როდის მოექცევა, რომ ჩვენ ვიცოდეთ და ინვესტორებმაც იცოდნენ, რაზე შეიძლება კონდეთ გათვლა. როგორც წეგან მოგახსენეთ, ეს არის ოფიციალური დოკუმენტი, რომელზეც 1 წლის განმავლობაში მუშაობდნენ ძალიან გამოცდილი კომპანიები, ამბროლაუში გეოგრაფიკი, ონში არტ სტუდიო. აღნიშნულ დოკუმენტში კაცრად არის გაწერილი რეგულაციები, არის ადგილები შერჩეული. რეგულაციების ქვეშ მოექცევა სამშენებლო ნაწილი. ანუ ჩვენ გვექნება შანსი, როგორც შაორის, ესევე შოვისა და უწერის შემთხვევაში, ურბანულად, არქიტექტურულად ძალიან სწორად განვითარდეს ეს ტურისტული ობიექტები. ანუ კონკრეტიზაცია არის, აქ ყველა დეტალი არის გაწეული. შერჩეული არის სარეკრეაციო ადგილები, სამშენებლო ადგილები. ანუ მკაცრი რეგულაციის პირობებში მოხდება შეთავაზება და ჩვენ გასაგებია სახელმწიფოს მხრიდან რა ინფრასტრუქტურაზე იქნება პასუხისმგებლობა აღებული და ძალიან მოკლედ უნდა გვიპასუხოთ, დაახლოებით 1 წუთში უნდა ჩავატიოთ პასუხი, მათ შორის აეროპორტთან დაკავშირებით. ამაზე თუ არსებობს უკვე კონკრეტული გადაწყვეტა. და ბულვარიც იქნება მოვასწროთ, რომელიც კრიხულაზე კეთდება, რა ეტაპზეა ეს სამუშაოები.
სახელმწიფოს მხრიდან ძალიან სერიოზული მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება ჩვენს რეგიონში. კერძოდ, საჩქერერაკის დამაკავშირებელი გზის მშენებლობა, ზემო-ქვემო სვანეთის შემაერთებელი ლენტეხი რაზდილის მიმართულებით, ესევე მრავალძლის დამაკავშირებელი გზის მშენებლობა, სოფელ ღებთან მისასვლელი, ხვამლის მთასთან. იცით თქვენ რომ მიმდინარეობს და რამოდენიმე დღეში დასრულდება ნიკორწმინდის ტაძრის მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაცია. იგეგმება ქალაქონში მუზეუმის მხარეთმცოდნეობის მუზეუმის მშენებლობა. აეროპორტი იცით რომ სრული დატვირთვით მუშაობს. ზაფხულის სეზონთან დაკავშირებით კიდე დაემატება ფრენების რაოდენობა. ანუ ინფრასტრუქტურული მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები სწორედ ტურიზმის განვითარების ხელშესაწყობად ვითარდება ჩვენს რეგიონში. მხოლოდ საგზაო ინფრასტრუქტურის კუთხით რეგიონში 160 მილიონი ლარის გასაგებია. დიდი მადლობა. ჩვენ აუცილებლად კიდევ არაერთხელ დაუბრუნდებით რაჭას. არჩილ ჯაფარიძე, სახელმწიფო მოწმობლე რაჭა-ლეჩხუმის და ქვემო სვანეთში იყო საქმიანი დილის სტუმარი. მადლობა მას გაცემაში მონაწილეობისათვის. ამით საქმიან ეთერს ვასრულებთ. ასეთი იყო დღევანდელი დილა. ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს. ბედნიერ დღეს გისურვებთ და არ უნდა გამოგრჩეთ საქმის კურსის ეთერები, რა თქმა უნდა. გადაცემის სპონსორია ნოვა. ორასამდე სახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ახალი სია. ძველი კითხვის ნიშნებით სავსე წარსულის მქონე პირებიდან სიაში აღარ არის ორი. მიხეილ ჩინჩალაძე, დიმიტრი გრიტიშვილი. რა შეიცვალა ამით? დიდი იმედი მაქვს რომ